მოგესალმებით. მივესალმები ამ სტრეს საზოგადოებას, ჩვენს ტელემაყურებლებს. გახსნილად ვაცხადებ განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის საქმეთა კომიტეტის სხდომას. დღის წესრიგით გათვალისწინებული 4 საკითხი გვაქვს. დღის წესრიგს გაგაცნობთ. Პირველი, ეს არის საქართველოს მთავრობის მიერ რატიფიცირებისათვის წარმოდგენილი 2022 წლის 30 მარტის საქართველოსა და რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკს შორის სასესხო შეთანხმების ნომერ 1 ცვლილების წერილის შეთანხმება. Მეორე საკითხი არის საქართველოს პარლამენტის წევრის რომან გოცირიძის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონების პროექტები საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის შესახებ, საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე და მეცნიერების ტექნოლოგიებისა და მათი განვითარების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე განხილვა პირველი მოსმენით. მესამე გვაქვს თემატური მოკვლევა მოზარდებსა და ახალგაზრდებში აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულების პრევენციისა და გამოჯანმრთელების პოლიტიკა, გამოწვევები და გაუმჯობესების შესაძლებლობები ანგარიშის წარმოდგენა. Და მეოთხე გვაქვს კომიტეტთან არსებული საკონსტიტუციო საბჭოების შემადგენლობის დაზუსტება. Მინდა საკონსტიტუციო სამეცნიერო საბჭოს წევრებს მადლობა გადაგიხადოთ. დღეს 15 წევრი გვესწრება, ვინც წინასწარ დარეგისტრირდა. Ასევე ჩვენ გვაქვს 6 ადამიანის განაცხადი, რაც იმაზე მეტყველებს, რომ ინტერესი ამ მიმართულებით ჩართულობაზე და მუშაობაზე არის აშკარად მზარდი და ჩვენ ამას მივესალმებით, განსაკუთრებით მივესალმებით მონაწილეობას და დასწრებას თვითონ სხდომებზე, თქვენს აქტიურ მონაწილეობას, ისევე როგორც თემატურ მოკვლევებში ჩართულობას, რაც განაპირობებს ამ თემატური მოკვლევების მაღალ ხარისხ სტანდარტს და რაც მთავარია ინკლუზიურობის პროცესს. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. დღის წესრიგთან დაკავშირებით შენიშვნები თუ არ არის, კენჭის ყრაზე ვაყენებ, ვინა მომხრე რომ წარმოდგენილი დღის წესრიგით ვიმუშაოთ. კი ბატონო, მიღებულია დღის წესრიგი. Გადავიდეთ პირველ საკითხზე. ეს არის საქართველოს მთავრობის მიერ რატიფიცირებისათვის წარმოდგენილი 2022 წლის 30 მარტის საქართველოსა და რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკშორის სასესხო შეთანხმების ნომერ 1 ცვლილების წერილი შეთანხმება, ამის განხილვა. მოხსენებელი გახლავთ განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრის მოადგილე ბატონი ნოდარ პაპუკაშვილი. გთხოვთ ბატონ ნოდარ. მოგესალმებით. რატიფიცირებისთვის წარმოგიდგენთ 2022 წლის 30 მარტის საქართველოს რეკონსტრუქციის და განვითარების საერთაშორისო ბანკს შორის და საქართველოს შორის სასესხო შეთანხმების ცვლილების წერილის შეთანხმებას. აღნიშნული საკითხი წარმოდგენილი შეთანხმება ითვალისწინებს საქართველოს მთავრობასა და მსოფლიო ბანკშორის დადებული ხელშეკრულების საფუძველზე ზოგადი განათლების და უმაღლესი განათლების სფეროებში გათვალისწინებული რეფორმის განსახორციელებლად დადგენილ ვადების ცვლილებას და მათი დაახლოებით სხვადასხვა პერიოდის მიხედვით 1 წლით გადავადებას. შეკითხვები თუ არის? მარიამ. მოგესალმებით, დიდი მადლობა. თუ შეიძლება რომ განგვიმარტოთ მიზეზი რა არის ამ ცვლილებას. კი ბატონო, ეს რამდენიმე ასპექტში თვალისწინებს. აღნიშნული აქ არის საუბარი ზოგადი განათლების ახალი მოდელის დაფინანსების ახალი მოდელის შექმნაზე, შემდგომში ამ დაფინანსების ახალი მოდელის იმპლემენტაციაზე. სკოლებში ასევე საუბარია უმაღლესი განათლების უსდებში ახალი რეგულაციის შემუშავებასთან დაკავშირებით ჩარიცხვის წესში, ესენი არის რეფორმირების პროცესში ეს საკითხი. მიდის ინტენსიური მუშაობა ამასთან დაკავშირებით და ჩვენი გათვლებით საჭირო 1 წელი კიდევ გადავიდეს, რათა სრულყოფილად პროცესი შედგეს. სხვა შეკითხვები? დამაზუსტებელი შეკითხვები? მადლობთ, საკითხი განხილულია. მეორე საკითხი. საქართველოს პარლამენტის წევრის რომან გოცირიძის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონების პროექტი საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის შესახებ, საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე და მეცნიერების ტექნოლოგიებისა და მათი განვითარების შესახებ, საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე განხილვის პირველი მოსმენით. ბატონ რომან, თქვენ როგორც კანონის ინიციატორს გთხოვთ, რომ მაქსიმუმ 10 წუთში წარმოგვიდგინოთ თქვენი ხედვა წარმოდგენილ კანონპროექტთან დაკავშირებით, თავისი არგუმენტაციით და შემდგომში უკვე კითხვა-პასუხის რეჟიმში და დისკუსიის რეჟიმში გავაგრძელებთ მსჯელობას. გთხოვთ. მოგესალმებით. Მინდა დავიწყო იმით, თუ საიდან გაჩნდა ამ კანონის შექმნის იდეა.
დღეს გადის ჩემს მიერ ინიცირებული სამი კამო პროექტი. ერთი ამ კომიტეტზე 1 საათში 12-12 საათს დაიწყება საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე და მე 4 კანონისგან შემდგარი ასე თუ შეიძლება ასე თქვა ინიციატივებია. მეოთხე რომელიც ეხებოდა საზოგადოებრივ მაუწყებელს ის მას მიიღო პარლამენტმა. Ანუ სამი კანონი ეხება სემექს მარეგულირებელ კომისიას და საზოგადოებრივ მაუწყებლებს, რომელთა დაფინანსება მიბმული არის მშპ-ზე, იმ ამ ორი შემთხვევაში. ბატონო, მან ძალიან გთხოვთ, საკითხზე გავაკეთოთ აქცენტი. Სხვა კომიტეტებზე, როდესაც იქნება ის კანონპროექტები, იქ ვიმსჯელოთ და აქ ვიმსჯელოთ მეცნიერებათა აკადემიის შესახებ კანონმდებლობაში რაცულებების. ძალიან დიდი თხოვნა. დასაკებია 30 წამში ვამთავრებ ამას და ანუ ყველა ეს სამი კანონი ეხება, ის სამი კანონი ეხება ფაქტობრივად ბიუჯეტის ძარცვას. სხვანაირად ვერ უწოდებთ ამათ. Და კიდევ კარგი, თქვენი დახმარებით და ოპოზიციისა და უპრეცედენტო ფაქტი მოხდა, ოპოზიციისა და უმრავლესობის ერთობლივი კანონპროექტი იქნა მიღებული მაუწყებელთან დაკავშირებით და მარტო ამ სამწელწადში 30 მილიონი ლარი დაუზოგეთ ქვეყანას. Და სემექსში და ემაში რა ხდება, ამაზე 1 საათში ვიტყვი. Რაც შეეხება მეცნიერება აკადემიასთან დაკავშირებით, რომლის წლიური ბიუჯეტი არის 5 მილიონი ლარი, შეიძლება ეს ბიუჯეტიდან გამომდივარ მე ჯერჯერობით. ეს არ არის იმ მასშტაბის ხარჯები, რომელიც შეიძლება იმ სიტყვებით დავახასიათოთ, როგორც აი ამ სამ უწყებასთან დაკავშირებით იყო ნახსენები, მაგრამ აქ საკითხი სხვა რამეში მდგომარეობს. თავად მეცნიერებათა აკადემიის დატოვება ამ მდგომარეობაში, ანუ არავინ ყურადღებას არ აქცევს. მედის ყოველწლიურად 4-5 მილიონი ბიუჯეტი და ბოლო 10 წელიწადში თორავსები 38 მილიონი დაიხარჯა. არის ორგანიზაცია, რომელიც ღებულობს ბიუჯეტიდან ფულს, ოღონდ არ ქმნის პროდუქტს. მეცნიერებათა აკადემიის საკითხის წინ წამოწევის მთავარი, ასე ვთქვათ, მიზანი არის დავიწყოთ საუბარი ქვეყანაში მეცნიერების მომავალზე. როგორი მეცნიერება გვინდა, საიდან დაფინანსდეს, სახელმწიფო რა წვლილი უნდა მიიღოს, ბიზნესმა რა წვლილი, რომელი არის ის დარგები მეცნიერებისა, რომლის აწევა, ასე ვთქვათ, შეუძლია ქვეყანას და ჩვენი ყაიდის ქვეყანას. ამიტომ არავის არ აქვს მეცნიერებათა აკადემიის წევრებისადმი რაიმე პრეტენზია. იქ არის ღირსეული საპატივცემულო ხალხი და მე მგონია, რომ 1600 ლარი, რომელსაც იღებენ ანაზღაურებას, როგორც აკადემიის წევრების, ესე ცოტაა, არავინ მათ, ასე ვთქვათ, აკადემიის როგორც წარსულში თუ მომავალში მეცნიერებაში ჩადებული წვლილისათვის სტიპენდია არ ქვია თუ რაც ქვია, კომპენსაცია, ანაზღაურება ხელფასი არ არის ეს. ამაზე არ არის საქმე. საქმე იმაში მდგომარეობს, რომ არსებობს აკადემია ინფორმით, რომელიც იყო ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში, რომელსაც 100 მილიონები დაფინანსება ჰქონდა, მრავალი ათეული სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტები, რომლებიც დღეს ცალკე არიან. აკადემია იყო ფაქტობრივად მაშინ მეცნიერების სამინისტრო. დგას ახლა ის შენობა, იქ ნაწილს აქირავებენ, პირველ თუ მეორე სართულს, იქ ბანკია, რაღაც მაღაზიებია, იქიდან რაღაც ცოტა შემოსავალი შემოდის. მერე მას აქვს თავისი ბიუროკრატია, განყოფილებები, უფროსობა, მომსახურება, რაღაც ხარჯები, მიდის ბიუჯეტიდან, ყავს დიდი აპარატი. მაგრამ რაც მას კანონით ევალება, ჩვენი კანონით, ამ ფუნქციას იგი ვერ ასრულებს. ახლა მე მინდა არგუმენტებად ნებისმიერი ჩვენი კანონპროექტი, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ ინიციატივებას, ყოველთვის ეს არის ჯერ ერთი ჩვენი კვლევის შედეგი, ჩვენი აპარატის ძალებით. თუ ჩვენი ძალები საკმარისი არ არის, მაშინ მივმართავთ პარლამენტის კვლევით ცენტრს, რომელიც ჩამოყალიბდა ძალიან პროფესიულ ორგანიზაციად და ბევრი კანონპროექტების დასაბუთებაში ისინი გვეხმარებიან ჩვენ და კიდევ ერთხელ უნდა გადავხადო მე მათ მადლობა. გავაკეთეთ ანალიზი. აი ეს არის საკმაოდ დიდი კვლევა ნოემბრის თვეში. გვაინტერესებდა, ნუ თუ ჩვენი აკადემია ამ მდგომარეობაში, ანუ არ კეთდება საქმე და ავტომატურად ბიუჯეტიდან რაღაც, ასე ვთქვათ, სტატუსის გამო ფინანსდება, იქნებ გარდამავალ პერიოდში ყველას ასე უჭირს. და ჩვენ გთხოვეთ, რომ გაეკეთებინა ასეთი ანალიზი.
საბჭოთა ყაიდის მეცნიერებათა აკადემიები აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების გამოცდილებას იმოხილვა. Არის ელექტრონული ფორმით, თქვენ შეგიძლიათ კვლევიცენტში აიღოთ, შეგიძლიათ ყველას დაგირიგოთ, მე ამას თქვენ გიტოვებთ აი ამას. Რომელი ქვეყნის მაგალითები განვიხილეთ? ჩვენნაირები, ეს ოდიშეს მეორეა, ესტონეთი, ლატვია, ლიტვა, მოლდოვა, პოლონეთი, რუმინეთი, ჩეხეთი, უნგრეთი, ხორვატია. Როგორ ფინანსდება, რას აკეთებენ, ვინ აკონტროლებს, რა სტრუქტურა, ასე თქვა, ბრწყინვალე კვლევა ჩამოგვიყალიბა. არ დაუკმაყოფილდით ამით. Mereu viața e tot așa, mereu romogiu, când am găsit germanii, sunt safrangeti, sunt academii, sunt magalti, romelți, orasiți, elița, diarse, bobs. Absolut, asta e statul de bieki, ca academie. Academii, se vreau, gata, e kitih tipul, sic, America și NGO, atunci e la bază, e tot așa, e care e statul, si. Da, academie, absolut, ați schvadani și uleba, vidre, da, ușa, zogiet, cu canește, vidre, sa cartul. Și mai zgava gzele, te scole, bebi, da, umatet, ეს ოსტაბჭოთა ქვეყნებია და რაღაცას ასე თქვა თავიდან იწყებენ. Მოდი, პატარა ქვეყნები, სადაც მეცნიერება ემდონეზე არაა განვითარებული, მაგრამ მაინც რაღაცით გვაქვს ჩვენ რომ საიტყე უნდა მივისწრაფოდეთ, ასე თქვა. ავსტრიის მეცნიერებათა აკადემია, პორტუგალია, ფინეთი და მეორე ორი კლასიკური ვთქვით, გერმანია და საფრანგეთი. აი, მთელი აკადემიის ასე თქვა სისტემის მუშაობა შევისწავლეთ. Amai odată ce am trăvit săcarțulos tauropas. Raga a câtă săcarțulos canonii din gamom dinare da canon se clar tăvui câtă tot adrom am văzut niati tot e dal patan săc malisiam ram canonii roți tăvui câtă tot rai vale ba ce am smiestire ba academias tu când ai na xaltru masac zaliam beuri amotzana im pulis sanastu trasat beujeti masuctis. Raga a câtă metki atitlis gan mavlobashi săcarțulos smiestire ba academian. Da ager miviget ჩამონათვალი ჩვენ 2014 წლიდან 2023 წლამდე აკადემიამ რაღაც დოკუმენტები გაუგზავნა თავრობას, ძირითადად ეს არის წინადადებები და რეკომენდაციები. აი მაგალითად ასეთი წინადადება სულ ბოლო რაც იყო 17.10.2023 საქართველოს გენოფონდის შემსწავლელი ცენტრის ჩამოყალიბების შესახებ. აი გენოფონდი უნდა შევისწავლო და მიმართა აკადემიამ და ყოჩაღრა. მიმართა, კარგი იდეა, მაგრამ აკადემიის ვალდებულება სულ სხვა რამეა. სადამ თქვენ ნახავთ კანონში. ესე იგი 2019 წლიდან, აი მაგალითად 2017 წლის შემდეგ 17 წლის შემდეგ 6 წლის განმავლობაში მეცნიერებათა აკადემიამ შრომ ნაშრომები კი არა ან დასკვნები ეკონომიკურ განვითარებაზე როგორც საქართველოში ასევე უცხოეთში რაც მოითხოვება მხოლოდ 7 წერილი გააგზავნა მთავრობაში. მაგალითად 2017 წლის მერე თბილისში ვაზისა და ღვინის მუზეუმის დაარსების შესახებ. აი მოუვიდა აკადემიას იდეა და გააგზავნა და კი ბატონო. Და ბოლოს შემდეგ 2019 წლიდან არაფერი არ გაუგზავნია და მე 2019-დან 2023-ში გააგზავნა საქართველოს ისტორია მე-20 საუკუნე პროექტის შესახებ, არ შეიძლება ციგნია. აი ეს არის დოკუმენტების ჩამონათვალი, ანუ ანგარიშგება აკადემიის საქმიანობისა თავრობის წინაშე რომელიც ამავე დროს ჩვენი კანონით არის თავრობის რჩეველი. Რა მიზანი აქვს აი ამ კანონ პროექტის მიღებას? მეცნიერებათა აკადემია, რომელიც გენერატორი უნდა იყოს იდეების და მეცნიერების, ასე ვთქვათ, განვითარებისა, აი ასეთი უჩინარი, ქრონიკული სტატუსით, ფაქტობრივად ის ამავე დროს გვევლინება უკვე მეცნიერების განვითარების მუხრუჭად. და არა მხოლოდ იმათ, რომ ბიუჯეტიდან ფულს იღებენ, ისე რომ პროდუქციას არ აქმნიან. მეცნიერებათა დავამთავრებ ახლა მალე. მეცნიერებათა აკადემიის ცალკეული წევრები ეწევიან ნაყოფიერ მუშაობას, გამოსცემენ წიგნებს. მაგალითად უნივერსიტეტში პროფესორი, რომელსაც აქვს გამოცემული 5, ან შეიძლება 10 წიგნი და ბევრს ვისნობ ასეც, ან ინსტიტუტებში აკეთებენ საქმეს. ამავე დროს ისინი არიან მეცნიერებათა აკადემიის წევრები. ამიტომ მეცნიერებათა აკადემია ხანდახან მათ ასე თქვათ, დამოუკიდებელ მუშაობას ასაღებს მეცნიერებათა
academiis, angarișii, rogor, sacul tarisac mi-a robit ședex. Nateli Romihos, ai magatat Elon Musk, Musk, Gahta, Americis, Mesnie Rebata, Academiis, Cevri. Da, Americis, Mesnie Rebata, Academiam, Rom, Gamuacher, Nos, angarișii, misiuni, mușau, bisa, dat cu asum, Americis, Mesnie Rebata, Academiam, Cosmo și Gaușua, Hutiata, Sitanam, Xauri, dam Telsum, Soplius, aset cu atât, mă am să horeva internetit. Rașua și ea, Mesnie Rebata, Academia, Elon Muskis, aset cu atât, necțin el lui tehnicul, Risachmian, nu, Batan Capșești. Susta ta și ea. Romele că sunt universitet și un profesor mat, la resurse vice, el va să acutea resurse vice, el va grante bit. Ragați și un mașe, cum n-am mers, iar academie, mi-e angare și ce am oțers. Că zel și ea, ai, academic o să vii, mi-e gata, uli, activ o bebi. E smat, e activ o bebi. Da, e sata se exa silari, e halati procedit, ca e zarda, da, alali, o să se tot, matze. Aravin măgata, alali, ce să se tot. Sabolul geam și ce am oblu, ca un proiect, ah, ce am degin și narzi. Samit li zgan maroba și araperii suleba. Romare cosmere comentarii și cu ian romare s-a dat sau că mai ține rebet academia s-a îngreben, araperi s-a îngreben. Samit li zgan maroba și ceva status quo. Samit li aris dididro rom vipicot mesni rebata academiis reformaze. Maciorii zganat lebis s-a ministrat și artul lobit. Maciorii cu ani comentarii și artul lobit, atunci tu s-a girat comisia ți-a schișeu cunat. Samit li zgan maroba și araperii suleba. Samit li șemdec, am ca un proiect, mihetit. Drevandel Academiis Ceureps, romel țării s-a mozdat amde. Matvisa tara periculă, ba canonie, arsevops, canon, cu cum vedeți la arac, mat es, asta e tot cat. Și am anas gaureba, romel țării, tasruas, la ramdia, titlu academicoze, un arciun debat și tot scris bolomde. Anu, amat, tres arsevops, araperi, arehebat. Amis sami îți lichem de gupe, ori ata s-o-ți da șuidiță li dar. Sahem țipo biugeti dan da finanțeba, ikneba miznobrivim, holot, academiis, drevandelice urebi satvis. Holo sami îți lichem de academiis, ahalice urebi, armii reben, sa biugeti da finanțeba. Academie bi, se vei rogor să aies ceamotul lim, sofliu și arsebul, pe la academie bi, მიიღებენ უნდა ეცადონ მიიღონ შემოსავლის ავტონომიური წყაროები. Ეს არ ნიშნავს რომ ბიუჯეტიდან ფულს არ მიიღებენ, მაგრამ ეს უნდა იყოს მიზნობრივი. Თუ ბიუჯეტი შეგიკვეთავს აკადემიას, მაგალითად ან მეწყერთან დაკავშირებულ საკითხებს, ან რაღაც ეკონომიკურს და ასე შემდეგ, ეს არ ნიშნავს რომ ბიუჯეტიდან ფულს არ მიიღებ. Ან როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციები ათეულ მილიონობით გრანტს ღებულობენ მესება და აკადემიას რა უჭირს რომ მიიღოს კონკურსებში მოაწევა და ერთი გრანტი მიიღოს და პატარა არასამთავრობო ორგანიზაცია შეეჯიბროს ან იურიდიული ასპექტ კუთხით ან სხვა კუთხით ა უამრავი საგრანტო პროგრამებია მთელ მსოფლიოში მაგრამ არა მათ აკმაყოფილებთ აი ეს ბიუჯეტიდან მიიღე ფული Da, finanțe, ისხარჯები, რომელიც იქ აკადემიის ბიუროკრატიას მომხმარდება და მორჩა, ანუ სტიმულიც კი არ არის. Რომ აკადემიამ დაფინანსების ახალი წყაროები მოიზიდოს. Ანუ დაფინანსების ახალი წყარო ნიშნავს არემ ფულს არ ქჩუქნის, საქმის გაკეთებას, მათ შორის გრანტებით. Და ნელ-ნელა აკადემია უნდა დაემსგავსოს დასავლური ყაიდის ავტორიტეტულ ორგანიზაციას. Სადაც აკადემიის წევრობა იქნება საპატიო და აკადემიის წევრობა არ იქნება აი ამ საბჭოთა გადმონაშთის საბჭოთა ყაიდის ორგანიზაციის მსგავსი რომლის ერთადერთი ამოცანა არის ბიუჯეტისგან მიღებული მწირი რესურსების მეც არ ვამბობ მწირი რესურსების განაწილება და აი ასე 20 წლის განმავლობაში როგორც ეს არის მომავალი 20 წლის განმავლობაში ციქნება ასე თუ რაღაცა ამ მემართულებით არ გაკეთდა და ამ მემართულებით გაკეთება ნიშნავს რომ აკადემიის რეორგანიზებას და ვიფიქროთ იქნებ განსხვავებული მოდელი გაქვთდა რეორგანიზაციის პროცესში როგორც აკადემიის ასევე პარლამენტის და განათლების სამინისტროს როლის ასე ვთქვათ გამოკვეთაში მეცნიერების განვითარებაზე და მეცნიერების განვითარების მოდელებზე, ასე თქვა, ფიქრის აღძრვა. აი ეს არის ამ კანონპროექტის ამოცანა. Მადლობთ.
Adlob, Baton Roman, Sanam, Chuen, Congratul, Kithop, Asuhis, Regim, Zegada, Uidodet, Apoziție, Biscamut, Kmaze, Chuen, Dres, Guestrebian, Soplis, Meurne, Obis, Academis, Hemzuane, Luba, da, Meminde, Autohor, Mat, da, Pixiron, Sakutari, Poziția, Armut, Gen, Anu, Proiectan, Marte, Bashi, Shemgom, și Meminde, Aparatis, Armut, Gen, Baton, Notar, Bežita, Shus, Tho, Rom, Kaguatsnos, Moklet, Izdiri tadi mimartule pe binat, mecnire bata eronul mai academia, mceri lobit armogui dgina, agnișul canon proiectan, dacă au șirebit, da, șem drum și ucoga de old kit hopa suhis regim se. Ați mă opravit, zita, des buget e hutim milion da, șem de ese, eheba, mesnirata, mesnirata, domnul da vazu tot. Mera se hlave sa obrez, pala perieteva, mesnire bata eronul academia, cel za 5 milioane ani bugeti, Magram, pretenția guaki ima să tu atum. Asta e viva, doar un mart. Sustat amito Marian, Mosuli, Sopis Meurnebis Academie, Schemzgon Lebi, Rom Taus, poziția de Apixir, Radganat, Sopis Meurnebis Academie, Sace Heba, Iskam Proiecti, Romel Stuenda, Insiret. Hutic uti reglamentit, Rom Tuen. A hutic uti imtom, Rom Mohsenebel Zemet, Ziritat Sakit Hebzeruga, o getod accent, David Tuenis Nebartuit. Adloba, dacă la cât cei mai tare masale vreo gătșe nu văd îți mara, văd mese șoale mari câteva. Mă unde aici gătșo, am avut să spun. Tu știi, băs, să cu tare tăuți somțar mod ginot. Eu al Ghiviți a parize, academist președinti, da, țar mod gen ce mi academist monșoare băs cu tare. Mă gândeam pro storic neboda. Marte voli. No, an comisii istorii, an parlament istorii, sa cac, treci motani de proiecti. Obzani mulu conștiu academia și cat sunt mulu conștiu academia și mușoabas. Mi-a examă vesari elementar, la ce mi-a cate boli, ca s-ar mă gândi, s-ar mă gândi, s-ar mă gândi. Dar abate ca ce ugeri de bodi, ce ugeri cacit hevze, rați auțile belia, no, martați Kanchilul Knes, Hemantel Stomas. Iată istoria, smogică, vidmetcă, colamundă, ciudes. Esara, repirul în Stelvol, Academie, gadeu, colo, miliard regim și. Asta e batonii români cu tavos. Oriața, ce este tic, a fost obținut, Academia de Ars, a urmă, da, cimnețel, s-a tasat, a urmă, da, cimnețel. Și în Hrușul, își perioadă ce este Academia Gaucta, tata s-a tot humus de acces, adga, Academia tăuși struli moțulobit. Anu, el prez gaukta. Meore ego, acuia, adgenis mere, oriata șvițels, cam uite canonim. Academia șvița, ori Academia se hebla, ci et canon șvițat, moxie nebuli. Atom român a timp zan, sa sa et canon șvițat. Etat grehebe, sa ki trebuie tu. Am canonis mihel, ci am dat taurobis ceveli, ce e agrarul să gătrebși? Răs nici aos agrarul să gătrebși. Anu, ce e guac, la toată zâne, institutul de agrarat. Ce e guvale pe coordinația, cu elas sametsnieru, organizații, muhedevat, bici dacă nu e barebis. Maciolis, umagre sa stărebis, și șemavali, cu leuții institutebis. Anu, e coordinația, moițans, la gol să gătrebis ganhilos, Reșetic, că vizi Ganhilo asta, și în Mosad, că vizi Adgrian, Tauro Bașiț, da? Hemțumani lui Bașiț. Ne mă uitam, iar documente vin. Raz Gaket Academia Bolohane. Și s-a eti oricăs n-am ușevar. Anu, Gere, pe luat n-a tocat, că în Ganhilo nu-i guac, s-a cartelos, soplis mior neobis, gamitarebis strategie. Romanism, Mirebulie, s-a hemțumani. E sari, Tavari, Lehanovar, Ceulevi, Ceulevi, Taurubas, Raunda, Utra, Ceulevi, Ceulevi, da, recomandare. Aia care îți armodgeni, Ceulevi, da, recomandare, Taurubas, Taurubas. Meore, Sagetri.
Rogurgonia, tu când ești saprangeti, tu când scuzați la ce-am avut albatul romană, arhie bulobel. Tu când scarmudinet, scuzați la mitgumebia. Academicosi, tu când arhie bulos, atas as uzdat lars. E să arbi și șemosor. Nu ați scuzați șemosor, iar gălaci. Abați armudinet, mati helpase, vida, sa pensionează gaureba. Am idat uicot. Ce va drept, e tchare și o dolut, mi-o rim chareț. Tavare. Mi-o rim sa gitri. Ac. Rogul gresa chebat, mi-o rim, pat rom, aș rogul gresa chebat rom, e gibet cu at sau baria rom, academia are kenep, stave suprema mor. E gre mă da concret, o zrașia lui kenep, ratu al lui kenep, da, rogul al lui kenep. E se zoga da to, armușobe, da, la kete, vin, zarvin, se ti, ce pa sebe, zoga di, da, rapist mele. Ce ai ce vine să-l cazul? Tuton, asta că te vin. Anu, acarul negus, da, pe rispiu negus. Ac sau baria. E că am așa că ai greșit, că mă uite în nahu. Că dau că don, vi sau buza, mereți și șapte, șapte, tra, rapet în zebia, concret, o să zia sau baria, da, pe ce. Zogaciul, ara că te vin, da, vrea să fule, e stare zoga de arabis, pe lisa. Dar mi-e o rechide. Când un neatru, როგორც ბატონი რომანი ბძანებს, ეხლა თუ არ ექნება ანაზღაურება აკადემიისა, თუ იქნება სწრაფი აკადემიისაკენ, არ იქნება. მაინც დღეს მეცნიერები არის, დაფინანსება არ არის იმდენად საჭირო. ამაზე უნდა ვიშოთ დღეს და სხვა საკითხებს. კითხეთ 1120 ლარი აქვთ თვეში. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ რომ ადამიანი, რომელმაც ცხოვრება იშრომა, იწვალა, ბატონო ჩემო, და შეიძლება მეცნიერებს თავის ცხოვრება და შეება ამათ ასი ლარი. ეს ის რომ მოუხსნა ჩვენ ეხლა. და უთხრათ, შენ წადი და ეხლა ისო ჩვენ ღებულობთ გრანტებს. ჩვენ არასრულა ბძანა. ჩვენ მოგებული გვა გრანტები აკადემიას. მაგრამ ეს არის მიზნობრივი გარკვეული თემისათვის. არა მეცნიერების განვითარებისათვის, არამედ გარკვეული თემისათვის. პირი განსხვავება ამის შორის ამ გრანტ და ჩვენ გრანტების მოცულობა საქართველოს ძალიან ცივი. Ჩვენი ბიუჯეტი შეადგენს 1.350.000 ლარს. რა დაფინანსება? ეს არის ჰონორარები, არ გითხარი, სტუდენტიანები სანაზღვრება, წელკურები სანაზღვრება. ანუ რა სხვა რომელი თანხებია და სად მიემგზავრებაო? აბა ნახე, რა თანხები ჩაიხედე ჩვენ ბიუჯეტში, ჩაკასა წარმოდგენილი, მე შევხსებ ამ მასში განმარტებას. სად აფერ მიედინება? Pierichet, des megunalo, a cheamut am hardacera, ce e academia, vreau să aud că gamecuita, batul meu, mai gand să-l ca să ieda. Academia e sobră, am cut că sunt analizatori, mi s-a gândit. Mizgana, a ce n-ar luat de bolit. Ce gunam hardacera, e cheamut am, e ca ordia ta să iau sensul. Ce e academia, este viare, gada bine bune, otmoții, otmoza huti, e ca ora zi, ahal gazari, samoza și udica, țeliscați. Otmoții, e ca viare, e ca ახალი არ მოვა. თუ ტიტული არ მიეცი აკადემიას. თუ არაზღაურება არ მიეცი. თუ არ დაინტერესებს მეცნიერება ეს ადვილად არ მოდის. ბატონგი, თუ შეიძლება რომ რეზუმე გავაკეთოთ და ეხლა მოდის. რა თქმა უნდა ჩვენ კანონის წინააღმდეგი ვართ. მიგვაჩნია ეს კანონი მიზანმიმართულად მიმართულია ფარულად აკადემიის გაუქმებისაკენ მომავალში. ეს ჩვენ არ უნდა დაუშვათ. Tan საქართველოში ეროვნული აკადემია, სულ ორი აკადემია ეროვნული ჩვენ და მეორე აკადემია. ჩვენ უშევეძლებით იმ ქვეყნებს, სადაც ეს პრობლემა ადგას, მაგრამ თავი სხვა მაინტერესებს. ხომ შეიძლება დაინტერესება იყოს ან ახლა მომავალში და მოვიდეს ბატონო თავის ხალხთანაც და გამოვიდეს შეხვდეთ თქვენ და მეც ამას დაგიწევს, გაიცხოთ. არაფერი პრობლემა არ არის. იქნება დააწმუნდეთ რას ვაკეთებ და როგორ ვაკეთებ. Edi madlobam. Et daunta eti tsaim kholt et. Patronom. Chven chven karadgisnut, chven sakmianovatsats da zalen patrustsens parlamentis tsertsandebs. Aseti samkhriu imidgmo. Adamianis bedisad. Araferi logikuri arare. Alikadira parlamentis tkuis tserebs aseti saktis tsamotseba, romels dasabutsebis garashia tkuas meuqan tsesa istoria arafis tkmel. Madlobam. Edi madloba, tu șeba microfonii rog autișot da damstre sazogadoebas minda gtkhovot rom ikneb mobiluri telefonebi uhmo rezhimshi gadaviqvanot imton rom zalyan iktsevs quradgebas rodesats khmamagla iqebs telefoni rekvas.
Baton Otar Schobes, Dashuls, Parlamentis, Aparatis, Salmat, Gens, Baton Otar, Agerud, Abzandet, Tuara, Tuho. Armogui Ginot, Sakartolos, Eronuli, Metsnerbat, Eronuli, Academis, Poziția, Romelits, Mats, Erilobits, Armogui Ginot, Comitet, Tanmi, Martel Baș, Tot. Mokleșinars, Romogui Ginot. Armogui Ginot, Mokleșinars, impoziții, Romelits, Armogui Ginot, Sakartolos, Metsnerbat, Eronuma, Academia. Sakartolos, Metsnerbat, Eronuli, Academia, Sakartolos, Sakartolos, Anunșițul, Lebișet, Anistau, Baze. Da მეცნიერების ტექნოლოგიებისა და მათი განვითარების შესახებ საქართველოს კანონშიცვლილების შეტანის თაობაზე ინიცირებული კანონპროექტები აკადემიის აზრით არ შეესაბამება მოქმედ კანონმდებლობას, რადგან საბიუჯეტო დაფინანსების მოხსნა გამოიწვევს აკადემიის მილევად რეჟიმში გადასვლას და დროთა განმავლობაში მის ლიკვიდაციას, რის გამოც მათი მიღება დაუშვებლად მიგვაჩნია. Საქართველოს კონსტიტუციის მეშვიდე მუხლის პირველი პუნქტის ბ ქვეპუნქტით საქართველოს უმაღლეს სახელმწიფო ორგანოთა განმგებლობას განეკუთვნება კანონმდებლობა საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის შესახებ. Მეცნიერების ტექნოლოგიებისა და მათი განვითარების შესახებ საქართველოს კანონის მე-6 მუხლის თანახმად საქართველოში საჯარო სამართლის იურიდიული პირის სახით მოქმედებს მხოლოდ ორი მეცნიერებათა აკადემია. Საჯარო სამართლის იურიდიული პირი საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემია სრული ავტონომიური უფლებებით და სახელმწიფო დაფინანსებით და ბ საქართველოს სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა აკადემია ასევე სრული ავტონომიური უფლებებითა და სახელმწიფო დაფინანსებით. Აღნიშნული ორი აკადემიის საქმიანობას არეგულირებს საქართველოს კანონი მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის შესახებ, რომლის თანახმად ამ აკადემიების საქმიანობა მჭიდროდ არის ერთმანეთთან დაკავშირებული. Სახელმწიფოსაგან აკადემიას მისი არსებობის მთელი პერიოდი აქვს გადაცემული შენობა ნაგებობა, რომელიც მდებარეობს ქალაქის ცენტრში და გახლავთ ისტორიული ძეგლი, რის გამოც ხსენებულ შენობაში მისი ისტორიული და პრაქტიკული მნიშვნელობიდან გამომდინარე თვლით, რომ სწორედ საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემია უნდა იყოს განთავსებული. Მიუხედავად არსებული სიძნელეებისა საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის ექსპერტული ბოლო 10 წლის განმავლობაში აკადემიას არაერთი ექსპერტული შეფასება ჩაუტარებია საქართველოს უმაღლეს საგანმანათლებლო და კვლევითი დაწესებულებების სამეცნიერო მუშაობის ყოველთვიური ანგარიშების დაახლოებით 3727 პროექტზე. Როგორც საქართველოს მთავრობის მეცნიერულმა მრჩეველმა საქართველოს მეცნიერებათა აკადემიამ მთავრობას და პარლამენტს მიაწოდა 36 რეკომენდაცია ქვეყნის ეკონომიკური, სოციალური და კულტურული განვითარების სხვადასხვა აქტუალურ საკითხებზე. Აგრეთვე ინფორმაციები კანონპროექტის ინიციატორის მოთხოვნის საფუძველზე წარედგინა საქართველოს მთავრობას და საქართველოს მთავრობის საპარლამენტო მდივანს. აკადემიის საგამომცემლო რედაქციის სარედაქციო საბჭოს დადგენილებებით გამოქვეყნდა 141 მონოგრაფია და კრებული მეცნიერების სხვადასხვა სფეროებში. Საქართველოს კონსტიტუციის მეცნიერების ტექნოლოგიებისა და მათი განვითარების შესახებ საქართველოს კანონების, აგრეთვე საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად განსაზღვრულია, რომ მეცნიერებისა და ტექნოლოგიების განვითარება ქვეყნის ინტელექტუალური და სამეცნიერო პროგრესისა და კეთილდღეობის საწინდარია. Სამეცნიერო ტექნოლოგიური პროგრესი საზოგადოების განვითარების, კეთილდღეობის გაუმჯობესებისა და სულიერი აღმავლობის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია და ხელშემწყობ პირობებს უქმნის ქვეყნის ინტელექტუალურ შესაძლებლობათა გამოვლენას და ეკონომიკის წინსვლას. აკადემიის წევრებისათვის სამეცნიერო სტატუსის შაბამისი ანაზღაურების მიზანია უზრუნველყოს აღიარებული მეცნიერის აკადემიური თავისუფლება. Კანონპროექტის მიღებამდე და მიღების შემდეგ განსხვავებული დაფინანსების დაწესება აკადემიის წევრებისა და სტიპენდიანტებისათვის ფიქრობთ უსაფუძვლოა და ეწინააღმდეგება მოქმედ კანონმდებლობას, რადგან თანაბარი სტატუსის მქონე პირებს კონსტიტუციის მე-11 მუხლის შესაბამისად არ შეიძლება მიენიჭოთ განსხვავებული უფლებები და მოვალეობები, მით უმეტეს როდესაც ამ დიფერენციაციის ობიექტური და სრულყოფილი დასაბუთება არ არის წარმოდგენილი. ყოველივე ზემოთქმულიდან გამომდინარე ისტორიული და საზოგადოების ქვეყნების მაგალითების გათვალისწინებით მიგვაჩნია, რომ მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე და მეცნიერების ტექნოლოგიებისა და მათი განვითარების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე პარლამენტის წევრის რომან გოცირიძის მიერ ინიცირებული კანონპროექტი
მიუღებელია და დაუშვებელია, რადგან ეწინააღმდეგება ქვეყნის ინტერესებს, საქართველოს კონსტიტუციის მეხუთე, მეშვიდე და მეთერთმეტე მუხლებს, აგრეთვე მეცნიერების ტექნოლოგიებისა და მათი განვითარების შესახებ, საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის შესახებ და საჯარო სამართლის იურიდიული პირის შესახებ მოქმედ კანონებს. Adlob, ასევე ჩვენ მივიღეთ საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციიდან წერილი ამ პაკეტთან დაკავშირებით, რომელსაც ხელს აწერს მთავრობის საპარლამენტო მდივანი. ხომ არ გაქვთ ეს წერილი, რომ ამ წერილის ბაჩიაშვილი კი, რომ ამ წერილის ძირითადი მიმართულებებიც რომ გაგვაცნოთ? საკანონმდებლო ინიციატივის მიზანია სიპ საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიისა და სიპ საქართველოს სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა აკადემიის სახელმწიფოს მხრიდან დაფინანსების არსებული მოდელის იმგვარად გადახედვა, რამაც გარდამავალ პერიოდში ამ სამეცნიერო დაწესებულებათა აკადემიური და ადმინისტრაციული პერსონალის საბიუჯეტო დაფინანსების ეტაპობრივი კლება, ხოლო გრძელვადიან პერსპექტივაში მათი საჯარო დაფინანსებისაგან სრული დისტანცირება უნდა გამოიწვიოს, რასაც ინიციატორი ამ ორგანიზაციათა უფუნქციო დაწესებულებებად ქცევით ხსნის. ინიციატორის მიერ შემოთავაზებული რეგულირება გაანალიზებული უნდა იქნას კონსტიტუციის დადგენილი სტანდარტების ჭრილში, კერძოდ საქართველოს კონსტიტუციის მეხუთე მუხლი აწესებს სახელმწიფოს მხრიდან მეცნიერების განვითარებაზე ზრუნვის პროაქტიულ ვალდებულებას, ხოლო საქართველოს კონსტიტუციის მეშვიდე მუხლის თანახმად საქართველოს სახელმწიფო ორგანოთა განსაკუთრებულ გამგებლობას განეკუთვნება კანონმდებლობა მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის შესახებ. ამ ორი მუხლის სისტემური ანალიზი ცხადყოფს, რომ მეცნიერების განვითარებაზე ზრუნვის სახელმწიფოს კონსტიტუციური ბოჭვა მის მიერ სათანადო ფინანსური დანახარჯების გაწევასაც გულისხმობს და უმაღლესი სახელმწიფო ორგანოების მხრიდან აღნიშნული მოვალეობის შესრულება არასაჯარო ფინანსური წყაროებით ვერ იქნება უზრუნველყოფილი. სწორედ ამიტომ საქართველოს კონსტიტუციის ზემო აღნიშნული მოთხოვნების რეალიზაციას ემსახურება მეცნიერების ტექნოლოგიებისა და მათი განვითარების შესახებ საქართველოს კანონი, რომლის პრეამბულის თანახმად სახელმწიფო აღიარებს, რომ მეცნიერების დაფინანსების ზრდა მისი ვალდებულებაა, რაც სათანადო წესით აისახება სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ წლიურ კანონში. დიდი მადლობა. პრინციპში სამივე უწყება, რომელიც ამ სექტორზე არის ძირითადად პასუხისმგებელი, უშუალოდ ორი უწყება, რომელსაც ეხება ეს კანონპროექტი და მთავრობის ადმინისტრაცია, რომელიც მეცნიერების მიმართულებას კურირებს განათლების სამინისტროსთან ერთად, სამივე დასკვნა ჩვენ მოვისმინეთ და არის ნეგატიური და არ არის გაზიარებული ის პაკეტი, რომელიც ბატონ რომანის მიერ არის დაინიცირებული. ახლა სანამ გადავალთ კონკრეტულ კითხვებზე და პასუხებზე, პირველი რაც მინდა ვთქვა ზოგადად, რომ ძალიან კარგია ბატონ რომან იმას რომ აფიქსირებთ, რომ დღეს 4 თქვენი კანონპროექტი იხილება, იმიტომ რომ რაც მე ბოლო დროს მახსოვს, სულ არის წენა იმის თაობაზე, რომ თითქოს თქვენს მიერ დაინიცირებული კანონპროექტების განხილვა არ ხდება. სხვათა შორის საპროცედურო საკითხთა კომიტეტისგან პარლამენტის თავმჯდომარის მიერ გამოთხოვული იქნა ინფორმაცია, რომლითაც 2023 წლის მონაცემები მინდა გაგაცნოთ, 92 კანონპროექტი დაინიცირდა აქედან 8 ოპოზიციის მიერ, აქედან 8 გაწეული იქნა და 8 კანონპროექტი კანონად იქცა და პარლამენტმა მხარი დაუჭირა, რაც თითქმის 10%-ის მაჩვენებელია. ჩვენ შევისწავლეთ ევროპული სტატისტიკა და მინდა გითხრათ, რომ 5%-ზე მეტი ევროპულ მაჩვენებელში დღესაც კი ოპოზიციის მხრიდან დაინიცირებული კანონპროექტების მიღება რეალურად არ ხდება. ამიტომ ის პროცესები, რაც პარლამენტში მიმდინარეობს, არათუ ადეკვატურია იმ ევროპული პრაქტიკის და სტანდარტის, არამედ იმაზე უკეთესი არის. დღევანდელი თქვენი ნათქვამი ძალიან მიხარია, როდესაც ობიექტურად ხდება ფაქტების შეფასება და მიხარია, რომ ეს პროცესი მიმდინარეობს, იმიტომ რომ ეს არის ჩვეული დამახასიათებელი სტილი საპარლამენტო ცხოვრებას. ასევე 6-ოდე წლის წინ თქვენ ბრძანდებოდით ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკულად განწყობილი დეპუტატი, როდესაც ხდებოდა კვლევითი ცენტრის რეფორმირება ახალი რეგლამენტის მიხედვით.
მე მახსოვს ეს. მაშინ მე ვიყავი პარლამენტის აპარატის ხელმძღვანელი. Da, mahsus rogore cine a avut gebodit rom, sajaro samaci urdi irat chamu qalibe buli qoda, ara presponce mi mad uzodebdit am reformas. Mihari arom dres am mimartulebis profesionalism aghnishnaut, da me minda gitkhat rom me piradat zalyan khshirad viqeneb am tsentris gan gargoul informatsiis modziebas da qovltvis zalyan magali standardit da kharishit aris moçodebuli, amitom isits mihari arom am tsentrma tavis sakmianobit sapirispiro am ticat de tuhens poziția și ei toalet de amasat să ajară la pixel. Aha, la ce e ușoalt ca anul proiect. Tuhens de martut, meme, kneba, am de nimeni șeki toa. Șem drum, baton da uit silpimian m-am tohovat, tu sub surele biaris, da, am de nimeni sami. Respondentis kithvaze, shemdgomshi pasuxebi rom gaqvcet, shemdeg tu kidev ikneba, ak sheileba iqos rogorc კითხვები, ასევე მოსაზრებები, გაზიარებული უბრალოდ ჩემი თხოვნა იქნება, რომ ორ წუთზე მეტი რეგლამენტს არ გადავაჭარბოთ, კითხვა იქნება თუ მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით. Პირველი რაც ძალიან მაინტერესებს ბატონ რომან, ბოლოს როდის იყავით თქვენ მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში და როდის გაეცანით მათ საქმიანობას, ან საერთოდ თუ ხართ ნამყოფი მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში? Მე დარწმუნებული ვარ, რომ ხართ ნამყოფი, მაგრამ მაინც მაინტერესებს ბოლოს როდის იყავით და როდის გაეცანით მათ საქმიანობას. Მეორე, თქვენ წარმოადგენთ მთავრობის ადმინისტრაციიდან მიღებული პასუხი, თუ რა საკონსულტაციო საქმიანობა გაუწია მთავრობის ადმინისტრაციას, მაგრამ თქვენ თვითონვე აღნიშნავთ და კანონში ეს ჩაწერილი, რომ მთავრობის ადმინისტრაციას კი არ უწევს, მთლიანად მთავრობას უწევს კონსულტაციას. Თქვენ რომ გამოგეთხოვათ სხვადასხვა დარგობრივი სამინისტროებიდან ინფორმაცია, თუ რა სახის მხარდაჭერა გაუწია მეცნიერებათა ეროვნულმა აკადემიამ, გნებავთ სოფლის მეურნეობის აკადემიამ, შესაბამის უწყებებს სამინისტროებს, ცენტრალური თუ ადგილობრივი ხელისუფლების შესაბამის ორგანოებს, დამერწმუნეთ, რომ გაცილებით უფრო შთამბეჭდავ სტატისტიკას და კონკრეტულ წინადადებებს მიიღებდით იმ საქმიანობასთან დაკავშირებით, რასაც ისინი ეწევით. ბატონი ლადო კახაძე კომიტეტში არის უშუალოდ მეცნიერებათა მიმართულების კურატორი დეპუტატი და ბატონ ლადოსთან ერთად რამოდენიმე თვის წინ ჩვენ ვიმყოფებოდით მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში, სამწუხაროდ სოფლის მეურნეობათა აკადემიაში დღემდე ვერ მოახერხეთ მისვლა გადატვირთული განრიგის გამო, თუმცა ის პუბლიკაციები, რაც დღეს აქ იქნა ბატონ გივის და მისი გუნდის მიერ წარმოდგენილი, ამას ჩვენ ვიცნობთ, გაცნობილი ვართ და არაერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება, მათ შორის საერთაშორისო ხასიათის უმნიშვნელოვანეს კონფერენციები, რომელსაც ეს აკადემია ორგანიზებს ძალიან დიდი ჩართულობით, როგორც ევროპელი, ასევე ამერიკელი ექსპერტების მხრიდან. Minda gitkhrat, rom daakhloebit 2-3 saatiani ganxiluis saputzvelze, romelsats batoni Roin Metreveli tavis gundtan ertat maspinzlobnen isini, batoi Ramaskhorodze da batoi Lado Papava iqnen mastan ertat, chven detalurat gaviaret is mimdinare sakmianoba, is saqiroebebi, gamoqvevebi, romlis tsinashets metsnierebata eronuli akademia dgas, magram is mnishnolovani tsvleli, romelis am uzqebashi aks kveqnis წინსვლასა და ქვეყანაში მიმდინარე პროცესებში. იმიტომ რომ მეცნიერების კომპონენტი დღეს, რა თქმა უნდა, ყველა ვაღიარებთ, რომ 21 საუკუნე მეცნიერების მიღწევების გარეშე აბსოლუტურად არაფრის მომტანი არ არის. მეცნიერებაზე თუ არ გვაქვს ჩვენ აქცენტი გაკეთებული, ვამბობთ, რომ ჩვენ მომავალზე არ ვფიქრობთ. ამიტომ მე მინდა სრული პასუხისგებლობით დაგარწმუნოთ და მინდა გთხოვოთ თქვენ, რომ ესტუმროთ მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიას, დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი როინი სიამოვნებით გიმასპინძლებთ და გაგაცნობთ იმ საქმიანობას დეტალურად, რასაც აკადემია ახორციელებს, და მინდა გითხრათ, რომ ძალიან შთამბეჭდავია. ის, რაც თქვენ წარმოადგენთ, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ის ინფორმაცია, რაც მათი მხრიდან მთავრობის ადმინისტრაციისთვის იქნა გაზიარებული და მიწოდებული. Კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავ, რომ გაცილებით მეტი არის ის საქმიანობა, რომელსაც ისინი სხვადასხვა სამინისტროებისა თუ სხვადასხვა უწყებების მიმართ ახორციელებენ. Ამასთანავე მაინტერესებს, როდესაც ამბობთ, რომ არანაირი პროდუქტს არ იძლევა ეს უმნიშვნელოვანესი უწყება, მარტო ამ წერილის საფუძველზე პასუხობთ, გვეუბნებით თქვენ ამ განცხადებას? Მეორე კითხვა კიდევ რაც მექნება, ერთ-ერთი პუნქტი მოიაზრებს, რომ ეს შენობა უნდა ჩამოვართვათ და რაღაცა ალტერნატიული შენობა უნდა შევთავაზოთ. მეცნიერებათა აკადემია თავისი ფუნქციიდან, დანიშნულებიდან და ტრადიციებიდან გამომდინარე,
მემგონი რომ იმსახურებს იმ შენობაში ყოფნას, სადაც ისინი განთავსებული არიან. თუკი ჩვენ ვამბობთ რომ მეცნიერებაზე დგას ჩვენი მომავალი და ჩვენი განვითარება, ალბათ ქალაქის ცენტრში ამ ისტორიულ შენობაში მათთვის ამ ფართის დათმობა აბსოლუტურად ლოგიკურია და მიზანშეწონილიც არის. Რა პრინციპით უნდა ჩამოვართვათ ამ ადამიანებს ის ფართი და ის ინფრასტრუქტურა, რომელიც მათ გამგებლობაში არის. Და ზოგადად რომ ვთქვათ, მეცნიერებათა მომავალზე თქვენ რომ საუბრობთ და რასაც ამ კანონპროექტით თქვენი ხედვით გვთავაზობთ. Ანუ ამას ვიწყებთ შენობის წართმევით? ესე გამოდის? Ასევე მაინტერესებს, თქვენ ამბობთ რომ ძალიან კარგია რომ ეს დოკუმენტი წარმოადგენთ. მინდა გითხრათ რომ ჩვენს გვაქვს გარკვეული ინფორმაციები, განსაკუთრებით ხორვატია მაინტერესებდა ქონდათ თუ არა და ხორვატიის მოდელი მაქვს მე შესწავლილი, ისევე როგორც რამდენიმე ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნის. დაფინანსების კომპონენტში, სანამ ისინი გადავიდნენ გარკვეულ დამოუკიდებელ ეტაპზე, მათ გარკვეული ეტაპები გაიარეს. Თუ ხართ დაინტერესებული რა პროცესები მიმდინარეობს მეცნიერებათა, არა, თუ დაინტერესდით ჩვენს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში რა პროცესები მიმდინარეობს, როგორ ხდება ამ ყველაფრის უზრუნველყოფა და კიდევ ერთი და უმნიშვნელოვანესი, როგორ ინარჩუნებენ ეს ადამიანები იმ მეცნიერულ პოტენციალს, რომელიც ქვეყნისთვის არის უმნიშვნელოვანესი საგანძური, ადამიანური საგანძური. აი ამ პრინციპებიდან გამომდინარე მე მინდა რომ ჩემი პოზიცია პირდაპირ დაგიფიქსიროთ და გაგიზიაროთ, რომ დღეს ამ კანონპროექტის წამოწევა, რა თქმა უნდა, ეს თქვენი უფლებაა როგორც პარლამენტის წევრის, მაგრამ გარკვეულწილად არ გეწყინოთ, მაგრამ შეურაცხყოფელია პირდაპირ მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის და სოფლის მეურნეობის აკადემიისთვის და ზოგადად ქართული მეცნიერებისადმი. მე მინდა გთხოვოთ, რომ ჩემ კითხვებზე პასუხი გამცეთ ბოლოს, როდის იყავით, ან საერთოდ დამყოფი ხართ თუ არა მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში, გაქვთ თუ არა ინფორმაცია რასაკეთებენ იმის მიღმა, რაც ის წერილი წარმოადგენთ, შენობასთან დაკავშირებული საკითხი რამდენად ჯდება მეცნიერების მომავალზე საუბარში და ზოგადად თუ კი რაიმე კონკრეტული წინადადება გაქვთ. იცით როგორ გამოდის? Რომ კომიტეტი ამაზე არ ფიქრობს და არ ზრუნავს და თქვენ დღეს მობზანდით და გვეუბნებით, რომ აი თქვენ საერთოდ რასაკეთებთ ღმერთმა უწყის და ეს სფერო არც გაინტერესებთ და აგერ მე თქვენი კომიტეტის წევრი არ ვარ და მე აგერ ფიქრობ თქვენგან განსხვავებით. ბოდიშ, მაგრამ ესაც გარკვეულწილად, ესაც კი, ეს პირდაპირ გეტყვით, რომ კომიტეტის მთლიანი შემადგენლობის მიმართ ასევე შეურაცხყოფელად ჟღერს. გთხოვოთ ბატონ რომან და მე უკვე ბატონ დავითი და სხვა შეკითხვები. მოკლედ ერთმანეთისგან გავმიჯნოთ, ასე ვთქვათ, პოპულისტური დემაგოგიური ხასიათის ნაწილი და სამეცნიერო ნაწილი. ყოფილ ხარ თუ არა მეცნიერებათა აკადემიაში, ამ სიტუაციას არ დატვირთვა აქ. მეცნიერებათა აკადემიის შესახებ ინფორმაციის გამოთხოვას ხო მნიშვნელოვანი დატვირთვა აქვს, მაინტერესებს გაცნობი ხარ თუ არა მათ საქმიანობას. დიახ, მე მაშინ გეტყვით, რომ მე ვარ ნამყოფი ერთ დროს, მაგრამ დიდი ხანი არ ვარ ნამყოფი და თავისთავად ის ფაქტი, რომ მეცნიერებათა აკადემიაში არავინ არ დადის, ვინ არის ნამყოფი, რომ მედიხარ, რა უნდა გააკეთო იქ? მეცნიერებათა აკადემიაში რატომ უნდა მიხვიდე? რატომ? რაიმე დოკუმენტი უნდა წამოიღო? არა თუ საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის, ასე ვთქვათ, მუშაობა, მათი ანგარიშები, მათი თითეული წევრის აქტიურობა. და ესე ვამბობ, მეცნიერებათა აკადემია არის ორგანიზაცია, რომელიც არის ბიუროკრატიული დაწესებულება. მაგრამ იქ არსებული მისი წევრები 70-მდე აკადემიკოსი თავის სამეცნიერო მოღვაწეობას ეწევიან არამეცნიერებათა აკადემიის ჩარჩოებში, არამედ საკუთარ ინსტიტუტებში და უნივერსიტეტებში. და მათ მიერ გამოცემული წიგნები თუ მათ მიერ გატარებული, ასე ვთქვათ, საქმეები არავითარ, ასე ვთქვათ, კავშირში არ არის მეცნიერებათა აკადემიასთან. მეცნიერებათა აკადემია ეს არის მეცნიერებათა გაერთიანება. და ნახეთ სხვა ქვეყნის აკადემიები რასაკეთებენ. ეს ერთი საკითხი. ასე რომ შესწავლილი არის ბოლომდე არის შესწავლილი, მათ შორის თუ ხორვატია შევისწავლე და ნახევარი მსოფლიო საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის მუშაობის ან ანგარიშების შესწავლას რა უნდა.
Tore mi se vis adamiane biarianda sanam kloeviti centri sheiknoboda manamde mat profesional momsakhorebas viqebdi qoveltvis me chemi shenishna sva rames ekheboda ar iqo saqiro universitetis parglebshi universitetis metki parlamentis parglebshi akhali iurdiuli piris shekhna akhali iurdiuli piri akhali iurba byurokratia uamravi asetvat iurdiuli pirtan tamdevi autsilebeli asetvat aparatii șeknisa da, ase shemdeg chveni vrad iqo es tsentri yogon tsentri ar erkva kleviti departamenti erkva igive samushao sasuleba rats akhla da byurokratiulad gazdam gamoviciua misi byudzhetis gazda da 1 milioni aris am tsentris byudzheti miuxedavad amisa tken rom ar dageqot am 1 milion lars arts vaxsenebdime imto ra rasaqiroa parlamentis shekni akhali ase vtkat sakhentsipo datsesebulebis shekna Sake urdiul piris la statusit. Amas va protestevdime. Khom. Magra imitom ki ar aris ini. Isini imitom ki ar mushaoben kargad rom iurdiuli pirat gadaiktsnen. Aramet kargad imitom mushaoben rom kargis profesionalebi qavt. Da mashinats vakebdi 80% sashtato shemadgenlobis shetsvlilia minda gitkhvat. Kargit. Qol shemtkhvashi mati mati qlovebi kargia da madloba mat. Da tu ragatsa sheileba arastori shekhedvleba mkonda. Artimis aghiarebis meshinia rom tkoa rom am centisadmis skeptikuli ganqobileba shemetsvala amasas aghiareb me tugneba rat sheekheba mesnierebata sofis meurdes mesnierebata akademiasadmi ara gvak endem pretenzia esari patara organizatsia 1.300 biudzheti chagraven matas patashoris mati ase tvat anazgavreba aris 1100 lari kholo mesnierebata eronli akademiis 1600 iqo ekhlam gaezarda ცოტა. Აი მე მინდა დაგისვათ კითხვა და განსაკუთრებით ვინც ეს დასკვნა დაწერა მეცნიერებათა აკადემიიდან და მთავრობიდან. Რომელი ერთი რამ შეასრულა საქართველოს მეცნიერებათა აკადემიამ, რაც განსაზღვრულია კანონით და ავალდებულებს მათ. Პირველი მეცნიერებათა აკადემიის მიზნებია საქართველოში მეცნიერების განვითარების ხელშეწყობა მსოფლიო მეცნიერების მიღწევათა შესაბამისად, ეს ზოგადი პრეამბულა დავანებოთ ამას თავი, საქართველოში და უცხო ქვეყნებში მიმდინარე ეკონომიკური და სოციალური პროექტების მოსალოდნელი შედეგების შესახებ ხელისუფლების უმაღლესი ორგანოებისა და საზოგადოებისათვის რეკომენდაციების წარდგენა. Სად არის ეს რეკომენდაცია? გამოვითხოვე ბოლო 10 წლის განმავლობაში რომ აი ამ სოფლიოში მიმდინარე პოლიტიკური და სოციალური და 1000 ასე თქვა ცვლილებები და 1000 რამე ხდება ამის შესახებ რომელი დოკუმენტი მომზადდა? აჰ ვერ ნახე ამ წელწადში. აჰ საუბარია რომ რაღაცა ესე ინსტიტუტით ჩამოაყალიბეთ რაღაც წიგნი გამოეცით. მეორე თავისი წევრების ინტელექტუალური შესაძლებლობებისა და პროფესიონალიზმის დაყრდნობით საქართველოს მეცნიერებათა განვითარების ხელშეწყობა და საზოგადოებრივ ცხოვრებასა და საერთაშორისო ასპარეზზე მისი წარმოჩენა. Mie romes ca un protiat, m-am arțat romet din medicină, dacă de mi-a axo, da, vin mestre să cartul și sa iertă într-o marse bobs. Handa hanagat să mă siu jete pe sorga că te mint televizia și. Mesame, ce credet? Fundamentul ori da, gamuk enebiti, mesnirul kolebis helșet scoba. Ritișe uțco, i se vom hutim milioane, vi ujeti na hevariaris, academico se bis, anas gaureba. Meore nachevari aris bubuneba da biurokratia. Shenobamdec mival. Gasagebe baton Roman. Sakartveloshi mesnierebis ganvitarebis prognozireba da msoplio mesnierebis miqzevata shesabamistad sakhentsipo prioritetebis shesakheb tsiandebis shemushoeba. Sad ari es es pro erti prognozi mains gvachvenet an erti prioriteti dokumenti sad ari. Vinem tsigni rom gamoses imas ki ar vambo. Tu ar gaetsanit da tu ar arari ara me vici rogor gekadreba arari shemde rogor gekadreba amadrovlad sakartvelos me gaetsanit ra ara aks dasatsavi araperi chvengan metserebata eronul akademias me ekha chemi dro memalabaraket chven roma ari aba moitanet ragatsas khoda moitkhovet da miigebt მოითხოვეთ, არ გამოგითხოვიათ ეს ინფორმაცია. მე რაც გამოგითხოვე, აგერ მივიღე. არ გაცნობი ხართ ამ ინფორმაციას. საქართველოს მეცნიერთა ეროვნული აკადემია შესაბამისი კანონის თანახმად არის მთავრობის მეცნიერული მრჩეველი და ევალება მისთვის შესაბამისი რეკომენდაციების წარდგენა.
atâsi rame moxta, amotis le zgad ganmalobashi, economicași, socialuși, da, așa și amdeg. Vestnierebat academiz, academiaz, ramir tșevis, risro condes, unari. Rothschildebs, moițu, da, băisa, premier-ministri, Rothschildebs, compania, moițu, ia garibașulma, gada uhada ati milioni lari, imis gamorom, unda șehnuli, op, sakartuloși, finanțuri, habi. Tbilisi zgoaze unde aeșe nebina, tatamgenebi, sada țigneboda, sapondo birja, da gonioși. Sami țările miuțere. Erti ca galdis naglegi, da, do, am rot cel de ma. Sadaris, ati milioni, da, e gargati. Da, mașin, mesine bata academie, stom, am odena, finanțuri centri, șekrni, șesahe, concepția da, etc. Ati milioni, misa, rot cel de ma, da, orcă da, rot cel de bi. Ehla, amitom. Mă armindu, dadzabuli tonis, șemotana. Race, heba, șanoba. Șanoba, arazos copilul, mesnire, dacă automozat, i-am slăbit și jahdgao. E, zic, meșah, teta, sahli. Comunistele, așa nebuli, are stvilisi, gulji, romili, scăda sartuli, gache rebuli, banke, bzeda, magazie, bzeda, isi, mesnire, dacă de mis, șemosavals. E, mateba, caihos, culturi sa ministrum, gahsnan, muzeumi, rustaulist, prospect, iar unicaluri, adgili, Da, mesele bata academia, adecvatori, parti, gamu, uzur fructit, upasot, rogurs, sopris, nu, rogurs, mesele bata academia, sacus. Madami, comar gamu, mit, comar, sunt, raime pretenzia. Adecvatori, roba, coela peri. Ispom pe surișe, nu, ba, i crud gaz. Ra, aset, cu atât, șemosaval, zan, sikete, izleva, cu atât, s-a pus. Scoata și ori, s-a tine, aminte, ghitat. Erti scoli sa șeneba, atas, Bașuia în școli să șene va ceva 8 milioane lari. Aga, sunt cu tema amagram. 55 milioane lari dai harja pionerta să sahlis remontze. Ginahia de bistul Europol cuecanaşi muzeumşi, iqos skola, ahalgazdobis sasakhlekuia magas batalo. O ahalgazuri sasakhle muzeumşi, sadats ik Azerbaijanma damoqidebloba gamoaçqada, sakartvelo damoqidebloba gamoaçqada, istoriuli shenoba Teli cu ea, cum unda ce am odio de zomhetis. Adon Roman, da, unda gagați poate de timp, am rămas. Arată, am văzut. Ai zis, hoia, ușenet, bacetii, teme, zegada. Are ecologie, ura, subta adghila, sau ușenet, 2 milioane de zomhetis. Da, tu te te sfana era. Adon Roman. Alian, academie, ușenobat, am context și gandit. Alian, argat, chance. Ura, da, tu te. Queni, gamo, natcome, bidan, alian, argat, chance, queni, damu, că de buleba, mecniere, bismi martita, rogori, surui, le bigam. Mecniere, bismi gandvitare, bismi bucucebi. Chance, igiu, am șenobis, dar vreau să vă Mecniere, bismi gandvitare, vari, gada, udiu, itua pasuhebze, baton, daud, zilpimian, khod, baton, daud. Șemdek, baton, Georg Sosiașuli. Ძალიან ის არის რა ქვია ცოტა არ ვიცოდი მე ამის შესახებ და მე ჩემ თავისუფლებას მიცემ ახლა ორიოდე სიტყვა ვთქვა და ბატონ რომანსაც დაუსვა კითხები 46 წელია მე ამ სისტემის მუდმივი წევრი ვარ მუდმივი არ ყოფილა რომ მე სხვაგან მემუშაოს ამ სისტემის გარდა და ალბათ კოლეგებში შეიძლება ყველაზე სტაჟიანიც ვარ ამიტომ ბატონ რომან მე არ მგონია რომ არ ვიყო გათვითცნობიერებული მეცნიერებათა აკადემიასთან დაკავშირებულ საკითხებში. ეს იყო ყველაზე ავტორიტეტული, ეს იყო ყველაზე ქმედითი, ეს იყო ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უწყება იმ პერიოდიდან მოყოლებული. თქვენი ხელისუფლების დროს მოხდა ის, რაც მოხდა. Am უწყებას ხელფეხი დააჭრა წინა ხელისუფლებამ. Რას ნიშნავს? Ჩამოართვა ინსტიტუტები, გადაანაწილა და აი თქვენ წარმოვიდგინეთ ხელფეხი დაჭრილი გაცილებით უფრო მეტ საქმეს აკეთებდა იმის მერეც, ვიდრე ზოგიერთი იმ დროს დაარსებული სხვა სტრუქტურა. Და დღეს იმის მაგივრად იმაზე ვლაპარაკობდეთ, როგორ მოვახდინოთ ის ინტეგრაცია, როგორ აღვადგინოთ ის კავშირები, რაც აკადემიასა და თავსა და ხელებს შორისა იყო. 11 წელი არ იყო საკმარისი, ხო? არა, ხო და მაგას ვამბობ მე, ჩვენ დღეს ამაზე უნდა ჩვენ დღეს ბატონ რომან, მე ხო არ გაწყვეტინებდით რა? Მე ხლავ საერთოდ ზოგადადაც არ მიმაჩნია, რომ მე ვთქვათ რომელიმე კომიტეტზე კანონპროექტი შევიტანო.
an economica stânda ca și rebit, am finanțeptat, ce mi colega Hartda, sua specialiste ptanerta, tu când era gata ara că kit hotel, la mega mic virdar, o aiem ca un proiect, ce mi scuer dit, ahmo, a neptisero, ce mi pisera, mai mai înscă kit hat. Ici traharis, ehla meciu nebaru, mașin rat mohda, helpehi da aici ratu, ceasareț hat gamza dnen, ehla gadat, e ligaptro, sa controlul masra da adot șupci, anu rasuak etepte, la irate mazev sau obrupt, patron roman. Ne da get cu at get oditru, tau și ei ca o etmetki. Trees, cuen, diah, ukma opilovar meț. Trees, cuen, ukma unda sau obrupt, de timaze rogur mohde, mohdes maximaluri integrația da ahdgena in kaușire biserat, tak argameți în erbața academia, am culevit institute eftan. Marto am națil și kibaton. Mara nu, albat beuri scoaramia mi s-a hedi. Sair tot saubar, imaze raze dat stresciem saubrot, e sari se nu arbiți, zedmeti, moțdena da, anu, es arari se hla construcție uli sa getri. Mi tu metes, nu, șenubeps, escu sa tamași e hla, șenubebi, raga uhidot, raga uhidot, raze saubrot, ca anu și ecciau cerotro, imaz ca uhidot, șenuba. Hoda. Ara, nu, agar ikneba misio, nu, ehla, gasagebi. Ara, gadaetis ekonomikis amis 20-ceria. Kho, igive arari, gatsu. Aba, igive arari. Tesdomase nu shekhatqot. Gaqidva ara is ekhla. Baton Roman. Gadaetis. Baton Roman, ar momitsia mes iqva 1 tsutit. Ara, ara, kho, tqvils aramis ar shevatsi. Baton Roman. Baton Roman. Baton Roman, khonebis gaqidva unda vegatsas. Baton Roman, pasukhi gekhla, igive gaetsit ik, gatsu, ra ari es, ikneba gamatsadut ra 1 tsuts, gatsu. Da, ubrune economice. Pardon, da, tu ești mi-a dat hotărâm regulament, ce ai de eu ți-a găsit un hotărâm? Moglet, im kitwis, ara, im is garda, ro, mimaciniar, ro, argi, ne vodam, et kiro, am is ce sa heb, codno da, mi gesu apt, euro se vrea, ne pirada, euro zi, așa, mă sunt sami tu iacar, ja, unda sonda, ca că da, la barako, euro, rașu, așa, da, ar să-l procedez. Pardon, roman, momica se ha gapt, hile, bis vocem, am danger, tovet. Așa, așa, codno da, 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 e tot regulamentul. Biuros masele, zgaiți-ne. Baton Roman. Baton Roman. Intonație, ucoșe, visari, racui. Vera, tot ce am gamos la și maximal urat etic. Maxim. Biuros, biuros, un palaferia, da, unde e tot? Baton Roman, im spero și roța ragat să stert, romel și tu în ară, verge, verge, cu evit. Vihat să schithet met, e gmindo, da, obralut metco. Gana e. Tu s-a dat amitom tcuirom, talian și urat opeliat, cu acest proces inclinat. Hoda, magito gege, itrebi tehlak, it basabolok, itrai, gulahtilat mitharit, est, când moi picret, tu viracam ktrovat, tu viracam dagavalat. Madluba, baton Gheorghe Sosiașuile, șemde Calton Maria. Bogi salve, bine. Viracam ktrovat, tu viracam dagavalat. Baton Roman, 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 ce-mi tank opnisat? Kida vertelit, ui? Baton da, abara, abara, ratot cert, imasul da, ui, vererkovit, baton da, ui, hovat andagavalat. Baton da, tkven gai, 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 baton roman, ori, aram, gita, ori, vesk, tot, erti, tutit, baton, gai, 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 Minda, Pirocolisa, Vidre Davidske, de Saubars, Madlova Gadauhadu, Sakatulus Mecne, Rebat Eronul, Academia, da, Sakatulus Suplis Meurneobis, Mecne, Rebat Academia, Ikmovace, Hvatsmusil, Mecne, Rebs, Hocarmu Gidgenia, Razgaudzulum, Hvatsmus, Hvatsmus, Ganmalubaš, Ram Danger Dad, Gestuali, Matchenobebs, Rugaje Hidat, Mati Gamuk, Rismus Teluba, Ram Danger Kondat, Ulukmapure Datoves, Șemții rebași mă ulli halhi, gaki desmere iz nagebubi. Aici armul idgine, dram, gumare obași, arsebub, da cartuli mecni reba, da cartuli academie bi. Ucațavat, baton roman, me gismendit cu el. Ucațavat, gismendit cu el, gatsu. Dram, gumare obași, arsebub, da hoț armul idgine, da. Imis magiratul, dre sau baricum, ne zam, hoț armul si liada mea ne bis, da pa se baze. Ahali programe bi șeknaze, la paraki razi, aim dzueli, tchrațeliani. Ai am sașinele bis, metastaze bis, care au xedat da, sau bariam amșenul bis, cadat se maze, helpase bis, gaucut se maze. Vreau să îmi metastaze bis, mușa obdit. Ucatrăvat. Mă cu gata, cizăcit. Mă cu gata, cizăcit. Ucatrăvat.
უკაცრავად. დიახ, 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 რა დიახ. Ნაციონალების დროს არ ვიყავ, მე ვიყავი 2000 ნაციონალები იყვნენ ხელისუფლებაში, მაგრამ მე ვიყავი უკაცრავად რა. რომელ წელს იყავით? და მეტასტაზები თქვენ ზესურცელში არის. მეტასტაზები, მეტასტაზები მოიკითხეთ თქვენს. თქვენ ზესურცელში არის. დავასრულებ. კორუმპირებულ ზესურცელებში არის მეტასტაზები. ერთი წუთი. ერთი შეხედი ამას. ბატონო რომან, უკაცრავად. ბატონო რომან, მისმინეთ ერთი წუთი. ისე ნუ ავიძულებთ რომ მომხსენებლის გარეშე დარჩეს ხდომა. მოусმინეთ, მოგწონთ თუ არ მოგწონთ, კოლეგა და რეგლამენტი გავალდებულებთ რომ მოусმინოთ. შეიძლება არც ჩვენ მოგწონს რაღაცა, რასაც თქვენ გვეუბნებით, მაგრამ გისმენთ. ძალიან გთხოვთ, არ ჩართოთ მიკროფონი, სანამ სიტყვას არ მოგცემთ. საქმე იმაში, როდესაც ჩავხედი ამ კანონ პროექტს, მე თავიდან გამიკვირდა, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ადამიანს მოუვიდეს თავში იდეა, რომ შეუტიოს ერთ-ერთ უმთავრეს ინსტიტუციას, ქვეყნისას, აკადემიას, მეცნიერების, ხო? მაგრამ როდესაც წარმოდგენი ვნახე, მე აღარ გამკვირვებია ეხლა. აღარ დავიწყებ საუბარს იმაზე, ამ ინსტიტუციაში მყოფი ადამიანები რა როლს ასრულებენ, არა მარტო საქართველოსი არსებული სამეცნიერო სკოლების განვითარებაში, არამედ მსოფლიო სამეცნიერო აზროვნებაში. და გეტყვით რომ განმარტებით ბარათში ჯერ მე-16 მუხში რაც წერია პირდაპირ არის მილევად რეჟიმში გადაყვანა და მეორე რომელიც გაუქმებით დამთავრდება, ხოლო რაც შეეხება მე-17 მუხს ამ კანონ პროექტისას პირდაპირ არის როგორც გითხარით იმ შტურმის გაგრძელება, რომელიც არსებობდა 9 წლის განმავლობაში. და ჩაატარეთ გამოკითხვა ქართულ მეცნიერებში რა მდგომარეობაში არიან, ასე თქვენს გამო რა მდგომარეობაში არიან და განმარტებით ბარათში რა სწირთ მე. მიუხედავად კანონით დადგენილი ასეთი მნიშვნელოვანი ვალდებულებისა, მეცნიერთა ეროვნული აკადემია იქცა უფუნქციო დაწესებულებად. ეს არის შეურაცხყოფა არამხოლოდ მეცნიერებათა აკადემიის, აკადემიების, არამედ ეს არის შეურაცხყოფა ჩვენი სამეცნიერო საზოგადოების. იმიტომ რომ ბოლო აქტივობები, რომელიც გინახავთ, რაც ჩატარდა მეცნიერებათა აკადემიაში, ესახება გამოცემებს, საერთაშორისო იმპაქტფაქტორიანი ჟურნალების შექმნას, ესახება სიმპოზიუმების ორგანიზებას, ქართული მეცნიერების ჩართულობას საერთაშორისო აქტივობებში, რომელიც გინახავთ, დამისახელეთ. კითხვის სახითაც ამას მოგმართავთ. და მინდა გითხრათ, რომ თქვენს აი ამ განმარტებით ბარათში რასაც წერთ, უკაცრავად ერთი წუთი დავასრულებთ. თქვენ კანონში გიწერიათ, რომ კანონ პროექტში უბრალოდ გიწერიათ, რომ 2027 წლიდან აკადემიის აპარატის წარმომადგენლებს შეუწყდებათ ანაზღაურება. რა ბედიე წევათ იმ ადამიანებს, რომლებიც დღემდე ძალიან დიდი რუდუნებით მუშაობენ. ერთ მაგალითს მოვიყვან მარტო საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის მუამბის გამოცემა, მთელი სარედაქციო ჯგუფი და ეს ერთადერთი მრავალდარგოვანი ჟურნალია საქართველოში, რომელიც კოპუსის ბაზაშია ჩართული. აი ამ ჟურნალის კეთებას, რომელიც ესე მარტივად მიგაჩნიათ, რამხელა რესურსი ჭირდება, რამხელა ადამიანური რესურსი, რამხელა შრომა და იმ ადამიანებს თქვენ რას უპირებ და ეს მე ერთ-ერთი აქტივობა მოვიყვანე. სხვა დანარჩენი გამოცემები, აკადემიის მაცნე, სიმპოზიუმების დაორგანიზება და ასე შემდეგ. ამას რესურსი არ ჭირდება, ვინ გააკეთებს ამას? და მეორე, 2027 წლის 1 იანვრიდან თქვენი კანონ პროექტის თანახმად, როცა ამოქმედდება და ეს დარწმუნებულა ვერ ამოქმედდება და არ ამოქმედდება, ახალ წევრებს არ ექნებათ ანაზღაურება. როგორ მიგაჩნიათ არათანაბარ მდგომარეობაში ჩაყენება ძველი და ახალი წევრებისა? აი როგორ მიგაჩნიათ, რომ ძველი წევრის ექნება ანაზღაურება საბიუჯეტო სახსრებიდან და ახალ წევს აღარ ექნება? როგორ უნდა მოხდეს ამისი ასე ვთქვათ წარმოჩენა? ეს ხო არათანაბარ ჩაყენებას ნიშნავს ადამიანების. და კიდევ ერთი, რა სამეცნიერო საზომებით აფასებთ მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის საქმიანობას, როცა მას უფუნქციოს უწოდებთ? დიდი მადლობა. მადლობა ქალბატონ მარიამი და შემდეგ პასუხები ბატონ რომან, მე ისევ სხვა კითხვები იქნება. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ საქართველო თუ აქამდე მოვიდა და საქართველოს თუ მომავალი გააჩნია, ეს არის ინტელექტუალური რესურსი, რაზეც დგას ჩვენი ქვეყანა და ქართული ოცნების ხელისუფლება. ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკა თავა პრიორიტეტად დაასახელა. თუ ჩვენ არ გვაქვს ნავთობი და ოქრო, ჩვენი ინტელექტუალური რესურსი არის ყველაფერ ამის მამოძრავებელი. თქვენ ბატონო რომან წარმოადგენდით იმ რეჟიმის და იმ გუნდს, რომლებიც ჩარიცხილები, ჩარიცხილები კანონზე თქვენ გადაიყვანებთ.
თქვენ გადაიყვანეთ რეჟიმებში და დემაგოგიაში. კი, გიპასუხებთ ამენით მაშინ. ეს კანონი, გეტყვით, ეს კანონი არის იმ იდეოლოგიის გაგრძელება, რაც თქვენ გქონდათ, ჩასარეცხები, ჩარეცხილები და როგორც ჩანს მეცნიერებით ჩასარეცხად გამზადებულებად გინათ რომ გამოიყვანოთ. ამიტომ არის ეს რეჟიმის დაკავშირება ამ კანონთან. ის რომ თქვენ ვერ მიიყვანეთ ეს საქმე თავის დროზე ბოლოში, ამ საქმეს არც ახლა არ მიგაყვანინებთ ბოლოში, იმიტომ რომ ეს კანონი არის პირდაპირ მიმართული იმისათვის, რომ მეცნიერება იყოს ისევ იმაზე შემოდებული, რაზეც თქვენ მანამდე გქონდათ. ის რომ თუ თქვენ რაიმე კითხვა ან ინტერესი გაქვთ გასაძლიერებლად მეცნიერების და სამეცნიერო პოტენციალის რაც ქვეყანას გააჩნია, მაგისათვის შეიძლება სხვა ფორმით, სხვანაირი ინსტრუმენტებით, იმისათვის რომ გაძლიერდეს, დაფასდეს მეცნიერება და მეცნიერებათა აკადემიის საქმიანობა იყოს ეფექტიანი, ამისათვის სხვანაირი საკანონმდებლო ინიციატივა უნდა დაგეყენებინათ. რაც შეეხება თვითონ ეფექტიანობაზე არსებობდა კითხვები და რა თქმა უნდა საზოგადოებას რომ კონდეს უფრო მეტი წარმოდგენა რომ მეცნიერებათა აკადემია რა საქმიანობს, როგორ კიდე უფრო უკეთესად როგორ უნდა წარმოვაჩინოთ და როგორ უნდა გავაძლიეროთ, ამისათვის გთავაზობთ ესეთ რამეს 37 რეგლამენტის 37 მუხლით ჩვენ გვაქვს საშუალება იმის რომ ჩვენ ანგარიშვალდებულ ორგანოებს უსმენთ ყოველწლიურად. მეცნიერებათა აკადემიის შესახებ კანონი არ ითვალისწინებ მეცნიერებათა აკადემიის წარდგენას პარლამენტში, თუმცა იგივე მუხლი 37 მუხლი და ჩანაწერი რეგლამენტში გვაძლევს იმის საშუალებას რომ საქმიანობა შევისწავლოთ და ისევე როგორც სხვა უწყებებს უსმენთ, გავაკეთოთ მოსმენა ამ უწყების, სადაც წარმოგვიდგენენ და ვისაუბრებთ იმაზე უფრო მეტად როგორ უნდა გაძლიერდეს მეცნიერება და უფრო მეტად როგორ უნდა მოხდეს საქართველოს პოტენციალის გამოყენება. უბრალოდ ერთი შემოთავაზება ამასთან ერთად უნდა იყოს ისიც, რომ ოპოზიცია მოსმენებს საზედამხედველო ფუნქციის მანდატის ფორმატში უნდა ესწრებოდეს. წინა კომიტეტის ხდომაზე ზოგზოგიერთები გვახსენებდნენ, რომ თურმე საზედამხედველო ფუნქციაც გვაქვს და დაესწროს ოპოზიციას მსგავსი ტიპის მოსმენებს, დაასვას კრიტიკული კითხვები და ჩაერთოს იმ დისკუსიაში, რასაც ჩვენ ძირითადად მართველი და ზოგზოგიერთი ოპოზიციის წარმომადგენლები ესწრებიან ხოლმე. აი ამ ფორმატს გთავაზობთ რომ მოვისმინოთ. მადლობა ქალბატონ მარიამ, აბსოლუტურად გაზიარებული არის თქვენი წინადადება, აპარატს მე ვთხოვ რომ მოინიშნოს ეს საკითხი და საგაზაფხულო სესიის ბოლომდე ჩვენ ისე გავაკეთოთ, რომ ერთ დღეს გავაკეთოთ, როგორც აგერბზანდება სოფლის მეურნეობის აკადემიის ხელმძღვანელობა და ვთხოვოთ მათ რომ წარმოადგინონ გაწეული საქმიანობის ბოლო 1-2 წლის საქმიანობის ანგარიში, ისევე როგორც და სამომავლო გეგმები, ისევე როგორც მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიას ანალოგიურად თხოვოთ და პარლამენტის კომიტეტი ძალიან კარგი პლატფორმა იქნება იმისთვის, რომ კიდევ უფრო ფართედ წარმოვაჩინოთ საზოგადოების წინაშე გაწეული საქმიანობა, რომ აი ის მოსაზრებები და გამოთქმები, რომელსაც ჩვენ ახლა კოლეგისგან ვისმენთ, რომელიც აბსოლუტურად გადაუმოწმებელია და არანაირ ფაქტობრივ მონაცემებს არ ითვალისწინებს, შესაბამისად არ იყოს საფუძველი გარკვეული სპეკულაციებისა. ბატონ რომან, გთხოვთ უპასუხოთ დასმულ შეკითხვებს და შემდეგ წყება შეკითხვებზე გადავალთ. მე წარმოადგენ კანონ პროექტი, რომელიც შეიძლება მიუღებელი ყოფილიყო, ოღონდ ეს იყო ძალიან აკადემიური და სამართლებრივი ფორმით. მე არავითარი არგუმენტი არ მომიყვანია, რომ იქ ჩარეცხილები და იქ სხვა წყლიანენ. რესურს ცენტრის დირექტორი გორში. ნაციონალური მოძრაობის დროს, რომელიც განათლების სისტემის ნაწილი იყო. კითხვიდები და ამბობთ რომ იმ პერიოდში თურმე მეტასტაზები იყო მოდებულიო, თურმე ყველგან მეტასტაზები იყო მოდებული და თქვენი სისტემა იყო წმინდა, ასე ვთქვათ, იმ რესურს ცენტრში, რომელიც სადაც ყვაოდა კორუფცია და დღემდე არ არის აღმოფხვრილი. სამწუხაროდ ყველგან ვერ მოუარეთ ჩვენ კორუფციას. არასწორ ინტერპრეტაციას აკეთებთ, რომ თითქოს და მეცნიერებაზე ზრუნვა ნიშნავს მეცნიერებათა აკადემიის აი ამ ბიუროკრატიული სტატუსის შენარჩუნებას. ამიტომ მოკლედ ეს საკითხი რომ დავაყენე არის ძალიან სწორი, ძალიან სიამოვნებს, მითუმეტეს ძალიან კარგად ვიცი როგორ რეკავდნენ გუშინ წინ და სახელ და გვარებითაც შემიძლია ჩამოვითვალო ვინ ხო
Chiar vin vistul rogor el a parac, el a parac ne, am comitet și rom așteptat da da e ceva. Chiar nu tu gînda tu vin mai întâi să vă mai vin da mire cât cu asta vii tu. Aba gabi doset. Ara. Aba modi tehla. Tu aba mai vin da mire ca. Tu cât asta mai gîți cu tine da gîrica. Mă gîlet. Aia se iară. Mă min do da rom am să gîți cu tine. Sored aiesim tu avem și eu momentan, rom mi-mi xavit rom. Sakartveloshi mecnereba aris dangreuli. Sakartveloshi mecnereba aris dagopuli. Aravin mecnerebis ganvitarebaze ar pikrobs. Aravin. Da qvelas gonia rom mecnerebata ganvitareba nishnavs mecnerebata akademiisatvis ragats ai am kapikebis gamoqopas. Rom tken turme zrunavt da vin daunishna is 1600 lari. Atașecușașii lari rătum îi comesc, iar rătă academiz, academicoșii s-au năzgăureba, atișlez ganvalo băște, rătum dau matet, vorașii lari da gamua că atașe musau lăsă moți lari, mușcolo doria ta zosda sămitez bugeți. Îmi doresc scanoni dai năhet. Voi să ceți gamu vedit, mă caca urizem, mașină am atunci dau matot, ce nati procentiu. Rătum aris, sobesc mi-au nobis mesele băta academiz, academicoșii s-au năzgăureba, atașașii lari atițelizadi. Chiar tu mătiți el iar, chiar tu spui băieți, rătu arizulne, tu mă gătze, rătu arudesat gazar de tăsșinlat, îmi spui, deputat de biserică băieți, roata asta e rogăcătet, sâmi ați spus că o hotăci s-a spălat, găur maget mașinii mătați, tu spui, te-ai biurocratiul, aparatul găur maget, rătu ar găsșov dat, tu cum, e că trebuie, tu vezi, soplis meu nu bătăm, este nimeni bătăm academia, atas, asor muzdati, lari roma, academicos, așa găgășen dat, cum? Mă că zâlin cărgea, așa. Eșca nu proiecte, aritvali cine să aibă ucio, tot a finanțe bicișet, cu etas erd bășat. Mudamr ceva să aibă ucio, tot a pita finanțe băt. Grevânde la academicoșe, psisos cu zbolomde. Achali academicoșe bi. Romșem ovle, nimdro, suke sametres mai runda, daște si seti baza. Grante bi tikne bătu. Shromit, anu să aibă ucio, tot șe cu etas bita tu scuă pormit. Bi ucio ti si pormi rebi si seti cesi. Romenis achali academicoșe bi missems. Damat e biti așe tucat anazgaurul și să dălu baz. Mesnereba ta academiași, ikit șia, americași, academicoșul gahte, sa ce vreau. Ikit șia, ruhti. Da, uite. Pocret, rog. Șemdeg, ikit hoi, baton Roman. Baton Gheorghi Chakvetadze, șemdeg, baton Ladok Akhadze. Mec mogesalme vit. Microfonul i-o gaut, șot tu șeile. Nahet, cu enig anum proiecti, baton Roman, dar am denime sa kit himakus razet, kit hoas dagis, sunt. Erti mai interesat, zogadat. Șenobit rogor șeizleba, raime institutul ganuitar de sanu, ercenoba și ruarista, șemdec, meure șenoba și rogadava, es canon și radon de zero, sa erto, es mai intereseps, an, șemdec, tuen ideas rogauquet, ai rogamo iuanen, mecnereba ta academie, stam sa hurabul ca europ, sam șenobidan, șemdec, raunda șevide, sam șenoba și an, sa erto, ramid gomaris, es roma, xada clebi, a cleulebi, aris, samquani, saim. Sa informațiu da sa mecnieru institut romelic funcționireps es unda gamoviqvanot am shenobidan da shemdeg sva organizatsia unda sheviqvanot es rogor sheizleba ro romelime organizatsiis ganvitarebistvis igos mnishnalovani an raime shinarsi kondes saertot sheizleba gulismobdit im printsips rom ai tabukashvilze gigi ugulavastros shenobidan rogorc gamoqavdat khalkhi da miadgebodnen da Ridnen, albat este unda gamuqarot, mecnierebi, am shenobidan, es mai intereseps. Demagogiaši, tsaivardjishet demagogiaši, da. Megamsazvrav, ras kitkhavt, gismen, zalian guldasmit, saat nakhivari aris da, magas megamsazvrav, ra unda kitkhot, tken shemdeg shegizliat, ar mipasukhot da egets pasukhi ikneba, ra tkma unda. Aseve, mosavli akhalgazrdobis eronul sasakhlistan dakavshirebit saubrobdit, rom titkos Ormocnami tchutmedi milioni lari rom da iharja reabilitatsia ze es raime mkhriv negativi aris da meore kitkva dasvit rom ratom dadiano bavshvebi mosavli akhalgazrdobis eronul sasakhlishio rame khom ar meshleba khom ase tkvit muzeumshi ratom unda dadiodnen bavshvebi es iqo tkveni kitkva me ver mivkhdi simartle ro kitkhat da ikneb gangvimartot ras gulismobdit garda mosavli akhalgazrdobis Sasahlisa, Tbilisis municipalitet, aks 9 mosavli akhalgazrdobis sakhli da jamshi beneficiarebis raodenoba aris 50000-se meti, vinc sargeblobs am municipaluri servizit, mat shori chveni saamaqo masstavleblebi da aghzdelebi, romlebits arian mosavli akhalgazrdobis eronul sasakhlishi. Albat akats igive printsipi unda gavaketot, unda gamoviqvanot mosavli akhalgazrdobis eronuli sasakhle. Sasakhlidan da ik albat სხვა დაწესებულება უნდა გავხსნათ, ხო? ეს იყო ალბათ ამიტომ თქვით, ვერ მივხვდი და ასევე დაფინანსებაზე ამბობდით, ხელფასებზე ამბობდით და აქაც კითხვა მექნება ის, რომ ბიუჯეტის თვალსაზრისით განათლება, მეცნიერება და უკვე ახალგაზრდობა არის
მესამე პრიორიტეტი და უშუალოდ მნიშვნელობიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი პირველი. Შეიძლება პირველიც, ხო, რო ჩავხედოთ კარგად ბიუჯეტს, ამ მხრივ ის რომ 10%-იანი მატება გათვალისწინებული არის როგორც კვლევითი ცენტრების, ისე უნივერსიტეტის დაწესებულებების კვლევითი ლაბორატორიის თანამშრომლებისთვის და ასევე გათვალისწინებული უნდა ყოფილიყო ორივე აკადემიის შემთხვევაში, ეს იყო ჩვენი ინიციატივა, რომელიც კომიტეტზე დავაყენეთ, მათ შორის მასში, როდესაც განიხილებოდა 2024 წლის ბიუჯეტი და მხოლოდ კარგი შეიძლება იყოს ის, რომ ყველა ორგანიზაცია, რომელიც არის საბიუჯეტო დაფინანსებაზე, თავისი შრომის დაფასებისთვის გათვალისწინებული არის 10%-იანი მატება. აქაც ვერ გავიგე რა იგულისხმეთ. შეიძლება მე გამომრჩა და გთხოვთ, რომ განგვიმარტოთ. Მე ასევე თქვენ ბოლოს რო შევაჯამო ამ სამი კითხვის შინაარსი, ესეც შეჯამება მინდა, რომ შემოგთავაზოთ. მეცნიერება დანგრეული კი არ არის. მეცნიერების დანგრევა გადაწყვიტა იმ გუნდმა, რომლის წარმომადგენელიც თქვენ იყავით, მაგრამ არ გამოუვიდა და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ კიდევ უფრო განვითარდეს მეცნიერება. მადლობა. მადლობა ბატონ ლადო კახაძე, შემდეგ ბატონ ვახტანგ მეგრელიშვილი. კითხვა არ მექნება. ჩემი აზრის გამოთქმისთვის 2 წუთის ჩავეტარე. მე ამ კანონპროექტს ხარს არ დაუჭერ ერთი წევრი. მეორე. არის ორი ეტაპი ცივილიზაციაში. ეს არის ემპირიზმი, მე არის მეცნიერება. სამწუხაროდ არიან ადამიანები, რომლებიც მომხრე არიან, რომ ემპირიზმის დონეზე დარჩეს სამყარო და ამას მე ვერ აღუდგები წინ, ჩვეულებრივი მოკდავი ვარ. მაგრამ რაც საქართველოს აკადემიის ისტორიაშია, რამდენი ნაღვაწია, რამდენი მეცნიერული მიღწევაა, რომელიც სოფლიო დონის არის და რომელიც გამოგვარჩევს დღესა წინაპლანზე გვაყენებს და მაგალითი ხდება ახალგაზრდა თაობაში, რომ მეცნიერულ კვლევის გზას დაადგენს, უმძიმეს გზას მეცნიერულ კვლევისას. ეს სტიმული თუ მოესპობავს შთამომავალ მემკვიდრეს, ისე მუშტიკლებით უნდა გავარჩიოთ საქმე. იმიტომ რომ მეცნიერული არგუმენტაცია უკან დაიხია, დღეს აღსჩანდა. ექიმსა და პაციენტს შორის ურთიერთობაზე ურთულესი ურთიერთობა არ არსებობს. პაციენტი სანამდე ბოლომდე არ იტყვის, მე ექიმი დაუსვამს შეკითხვას და ეს მონაცვლებით არ ხდება, ექიმმა და პაციენტმა ერთად რო ილაპარაკოს, არაფერი არ გამოვა. დღეს ეს ვერ დავინახე და მწყინს. როგორიც მწავეც არ უნდა იყოს შეფასების ნაწილი, იმ თემას არ უნდა გავცდეთ, რასაც ეძღვნება დღევანდელი ჩვენი მოგზალებული საკანონმდებლო ინიციატივა. ეხლა ასეთ რამე მინდა გითხრათ. მე ბოლოს საოცარი ნაშრომის განხილვაზე ვიყავი მეცნიერებათა აკადემიაში. კავკასიის ისტორია დაიწერა, სამენოვანი. მეცნიერულად დასაბუთებული და აღიარებული მეცნიერებისა, რომელსაც ეხებოდა იმ ისტორიის ნაწილი და ის ვერ შემოვა ჩვენ ისტორიაში და წამდაუწუნ წალეკილი არის მსოფლიო ისტორიის გადაკეთებით. მეციხოვნეები არიან მეცნიერებათა აკადემიაში. ცოტახაში მსოფლიოს უარისქმა მოუწევს ანტიბიოტიკებზე. საქართველოა ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც აქ ფაგები და ეს ის მეცნიერების ნაღვაწია, რომელმაც დაუტოვა შთამომავლობას, დედამისის შთამომავლობას იმ ძოლაში, რომელიც ჭირდება ჯანდაცვაში. ეს არის ქართველ მეცნიერთა დამსახურება, ქეცვიხლი თითოეული მათაგანის წინაშე, რამე თუ მაქს პატივი. მეცნიერული აკადემია, მეცნიერების წერვალი არის აკადემია. ეხლა და თქვენი კითხვაზე ანუ ჩამეჭრებით, ძალიან გთხოვთ. მე ნუ ჩამეჭრებით. ეხლა თქვენი პოზიცია არის ხომ, რატო 11 წელიწადი ვერ გამოასწორეთ? აგერ პასუხობთ. არის ისეთი ორგანოს დაზიანება, რომელსაც 11 წელი კი არა, 10 წელიც ვერ გამოასწორებს. ნერვი რო გადაჭრა, ის არ აღდგება. აი თქვენი მცდელობა დღესაც გრძელდება სამწუხარო და გული მტკივა ამაზე, იმით რომ გიცნობთ და ცუდები არ ახართ შიგნით, მაგრამ რა გამოქმედებთ, რატო გაკეთებინებთ, ამას არ ვიცი, რა ძალაა ჩასახლებული თქვენში. ეს ნერვის გადაჭერი თქვენ. თქვენ დაანგრიეთ ის სისტემა, რომელსაც ნერვებით, მეოხებით, სინაფსების მეოხებით მუდმივი კავშირი ჰქონდა მეცნიერება აკადემიას თავის ინსტიტუტებთან და მეცნიერული პოტენციალის თავის მოკლეს ადგილს წარმოადგენს. ნუ ჩამეჭრებით, გეუნებით, იმით რომ ნუ ჩამეჭრებით. გამბაჭობა დაანგრია. ბატონო რომა. ხო ბატონო. დამთავრეთ? კი. ისე ვაგრძელებთ ხომ? რომან. ხო იცი ვისე ლაპარაკები?
Ehla, me pirikit, gamovike ne pam șans, patono givi, cen stumurobdi tam didebul alax, sasaul potențial, madobi sarkmelat miodit, hanam șomlobi scheli gauzodet, da, metken madobeli varom, im sarcio schepzoneli var, romeli samis coordinația s ahtensa, unda moahtinos girevat, upromet. Matma și moctavaze, ehla, cen gestumurobi, o gitres. Da, mi-am indarom, es didebul iadam, eu nebi tavisi nagvazit. Mobzane ჩვენთან stumrat, ის ვალდებულება მათ არ აქვს, იცით რომ კანონი ჩვენ არ ავარ ზედამხედველ იმაზე. Თვითონ შემოგთავაზეს. Მე მეკითხო თქვენ ღია კარის ღია კიმათ, შედით იმათ ბიბლიოთეკაში და ნახეთ რა ლიტერატურა დევს რა ენებზე და როგორ არის ახმული საქართველოს ინტელექტუალური პოტენციალი გასასხვისებლად, ანუ იმათვის რომ იმათ საზრდო მივცეთ დანარჩენ მსოფლიოს ხასოს. ეხლა სარგებლო შემთხვევით და Tanabarevs, când mă cunosc, tocmai telefonul tău de ore, ghid. Tu ai să-i dai niște, vin niște lucruri, cum spune, telefonul e. Ho. E scumrobit gada, ho, arăsa cu lui. Ho, e scumrobit gada. E haram, mi-te, batongi, mi-te, dat, când mi-i cavit, am ismul, se vede, mi-e mașin piroba, mi-e vesit, când ta netă. E ti sa pe hori, unda dau, mă tot, peste neba ta academia. Cam o varni li sa pe hori. E sa ri academia, se vede, corespondent și status. Ეს მე თხოვნამ ექნება ახლა გავაჟღერებ, ყველამ რომ მომისმინოს, იმიტომ რომ პირდაპირ ნახტებისებურად აკადემიკოსი არ უნდა ხდებოდეს და არ უნდა იყიდებოდეს აკადემიკოსი. არ უნდა იყიდებოდეს, როგორც თქვენ ძალეთ, ეხა ის სხვა მოდელებია და იმ მოდელს კარგად ვისწრებ. მე თქვენ იცით რომ ეს კარგად ვისწრებ ამას. ამიტომ დღეს ეს სტომა ბადონა რომანმა თავის სასარგებლოდ გამოიყენა, მე ჩემს სასარგებლოდ გამოვიყენებ და ამ ინიციატივას გავაჟღერებ, რომ მეცნიერებათა აკადემიას ერთი საფეხური დაუმატოთ. Და რა შეეხება დაფინანსებას Twinis monapovars, vercedi puli verșia pases, imhalt mesician, imhalt schoreba gamoiores, mati erti dre, milioane bigri. Akvin schetat, kola academicos imit schetat, kola smoge ferebit. Marta, tkani schoreba erti dre, milioane bigri. Dolare psihneba, tu funti stelinge vtarvic. Amitom, steloba, cemo, dvipaso roman, rom, es, istoriuli, sasauli, energetica, romali, sakatulo, sagda, gamoarcios, ragaci, davazianut. Ეს არ იქნება სწორი. Მე მგონი კომიტეტის ხვატევების დამეჭერემ ხარ და ეს კანონ პროექტი არ იქნება ხარდაჭერილი. Მადლობთ. Მადლობა ბატონ ლადო, ბატონი ვახტანგ მეგრელიშვილი. გამარჯობათ. Ის არის რა ქვია. Მე შევეცდები რომ როგორც ბატონ ლადო საჩემოდ გამოვიყენო ეს ამბავი და რაღაცნაირად შევეცადო რომ იქნებ თქვენი პოზიციები ოდნავ მაინც დავაახლოვო ერთმანეთთან და ყველა ჩხუბოთ შეიძლება. Ai მაგალითად მეცნიერებაზე რო ლაპარაკო, თითქოს ორი რაღაცა უნდა გავმიჩნოთ რა ერთმანეთისგან. Ai ადამიანები, მეცნიერები, რომლებიც პატივისცემას იმსახურებენ ვიღაცისთვის, მნიშვნელოვანია მათზე როგორც დამსახურებულ ადამიანებზე ზრუნვა ერთის მხრივ, და მეორე მხრივ აქეთ მეცნიერება, რომელზეც თქვენ ნაწილი ძახით რომ ვიღაცამ ეს თქვათ სპეციალურად გაანადგურა და ასე შემდეგ. Ეხა უბრალოდ გუგლავდი რამდენი არის 2024 წელს მეცნიერების მოთხოვნილი ბიუჯეტი ამერიკაში და არის 210 მილიარდი დოლარი ლაბორატორიებისთვის. ან მართლა ლაბორატორიებისთვის, რაც არის დაახლოებით წარმოგიდგენთ 9 ტრილიონი ლარი. 9 ტრილიონი ლარი. ხო და მე მახსოვს უბრალოდ ჩიკაგოს უნივერსიტეტის ლაბორატორია, ფიზიკის ლაბორატორია, რომლის ბიუჯეტი იყო რამოდენიმე წლის წინ იყო 900 მილიონი ლარი და დღეს დარწმუნებული მილიარდს გადააჭარბებდა უკვე ბევრად. ხო და ჩვენ გვაქვს 5 მილიონი ბატონო 5 მილიონი ლარი ამ ადამიანებისთვის და მე მგონი ბატონი რომანი საერთოდ არ ერთჩის კონკრეტულად ადამიანებს და მე არ ვიცი რაოდენობა, არ ვიცი რამდენ მეცნიერ თანამშრომელზეა საუბარი და უბრალოდ რომ გაყოთ აი ამ ადამიანებს მაგრამ 128 ადამიანს შეიძლება 3000 ლარიანი, მოდი ასე ვთქვათ, რაღაც ღირსეული პენსია დაუნიშნოთ. Და რაღაცნაირად თუ არ ვიცი რამდენია ხართ, მაგრამ თუ 128 ეს ეყოფა 5 მილიონს, მაგრამ მეცნიერებასთან ხო არაფერ შუაში არ არის. ხო და მე რას ვერ ხვდები ცით რომ ანუ რატომ დავაკავშირეთ ეს ორი ფაქტორი, მეცნიერება და ადამიანების შეურაცხყოფა? ერთმანეთსო თითქოს რაღაცა პროექტი აუცილებლად ნიშნავს ვიღაც ადამიანების შეურაცხყოფას. Რატო ნიშნავს? ბატონო? ბატონო? ერთი წამინდა, დავამთავრებ, რა, დავამთავრებ, რა. Ანუ მე უბრალოდ აი სრულად 100% შეიძლება ვეთახვები, გულწრფელად ვეთახვები იმას, რომ 5 მილიონ ლარად
Obrav, ce uzelebeli, tehnicura, ce uzelebeli, medicine, rebisketeba. Anu, e, tarmo udgeneli. Amas, mema teba, meore, tuati, spactorii, romelic, ragazne, subiectori, momenti, și am văzut, mi-am gândit, im medicine, bata, academie, zerari, sau bai, premier, ministri, ma s-au luat tu schoari. Ești sari, ho? Ho, da. Anu, ce mi-a zis? Ești sari. Dam taur dac. Am azi saubari, rodesat premier, ai saubari romovist minet, chatenili rokonda, jurnalist, premier ministru istis, academicosis, todebis, minicevis, taubas. Ho, da, tu, ragața gagebit, mi-a ubrat picul, ari tu, așa s-a zlebeliro, ertis hrev. Am ადამიანების ამ ხალხის ვინც მეცნიერებას ამდენი ხნიანი აკეთებდა ყველაზე ახალგაზრდა ადამიანი 77 წლის ყავთ რავი 80 წლის ხალხია და პატივისცემა ჭირდება ერთის ხრივ და მეორე ხრივ რომ ეს ორგანიზაცია რაშუაშია აი ზოგადად მეცნიერებასთან რაშუაშია ხო და კითხვა მაქვს რომ იქნებ მეთქი რაღაცა ტონალობის ან ტექნიკური ხასიათის გაუგებრობა როდესაც ერთმანეთს ვეჩხუბებით მაშინ როცა საჩხუბი არაფერი არ გვაქვს იმიტომ რომ იქნებ ეს ხალხის დავაფასოთ ერთის ხრევ და მეორე ხრევ ეს მეორე უცნაურობას რა შუაშია და დავეთახოთ ბატონ რომანს გაუორმაგოთ კი არა შეიძლება გაუსამაგოთ ანუ მაგალითად ჩვენ ხო იცით იდეა გვაქვს რომ ჩვენ რო ხელისუფლებაში მოვიდეთ დამათავრებინეთ ეს წამი ჩვენ რო ხელისუფლებაში მოვიდეთ ამას გავაკეთებთ ყველა საჯარო მოხელის მიმართებაში იმიტომ კი არა რომ ან ის პროფესიონალი ანუ არამედ იმიტომ რომ ამ ადამიანებს, რომლებიც ამ საქმეში იყვნენ ამდენი ხანი, იდეაში რაღაცნაირად მათი ბრალი არ არის, რა? მათი ბრალი არ არის. წინა საარჩევნო კამპანია არ დაწყებული. კი, აკი, როგორ არის დაწყებული დიდი ხანია. თქვენ ხო ამას აკეთებთ? დაწყებულია. ჩვენ სამი წელი ყოველას მივცდით ამ ხელფას, ოღონდ მსგავსი ბიუროკრატიული სტრუქტურები გაგვეუქმებინა. ასე რომ პრინციპულად ვეთანხმები უბრალოდ შეიძლება ტექნიკურად უნდა აირჩიოს ბატონმა მარმა განსხვავებული მიდგომა მაგალითად ამ ბიუჯეტის ხარჯზე შევთავაზოთ მნიშვნელოვანი ზრდა ამ ადამიანების ხელფასების და ასე შემდეგ და მეცნიერებას თავი დავანებოთ მეცნიერებას საქართველოში არც ნაცების ბრალი არ ვარ არც კოცების ბრალია ღატაკი ქვეყანა ვართ და იმის ბრალია ბატონო მან გთხოვთ დასმულ შეკითხვებზე ბატონ დავით ბატონ დავით ვიცი რომ სხვა კომიტეტებიც არის და ბატონ რომანს მივცეთ საშუალება ძალიან გთხოვთ რომ სამი კოლეგის კითხვებს და მოსაზრებებს თავის შეხედულებისამებრ პასუხი გასცეს. სხვა კითხვები არ მიფიქსირდება, ამის შემდეგ თუ დამაზუსტებელი იქნა თუ არა და გადავალთ სხვა საკითხზე. გთხოვთ. ბატონ ფრიდან, კი ბატონ. მადლობა, ვინაიდან იქ საფინანსო კომიტეტი დაიწყო და იქ ორი კაუნი გამაქვს. 1000 ჯერ მძიმე რო იცოდეთ ვიდრე ეს. იქ ასეულ მილიონებს ეხება. სამეკიდან არეგულირებლები. ესე იგი, რის თქმა შემიძლია, რომ ბიუჯეტი, რომელიც 5 მილიონისგან შედგება და 1.3 მილიონი სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა აკადემია, მისი ნახევარი არის მხოლოდ ანაზღაურება აკადემიკოსებისა, მიზერული 1100-1600 ლარი, რომელთა ასე თქვა შეურაცხყოფის და რაღაცა მორალური თემების შემოტანით გინდათ დააკნინოთ ჩემი კანონი. დანარჩენი ხმარდება ბიუროკრატიას. იქ არის 1000 თანამდებობები, განყოფილებების უფროსები, მოადგილეები, პრეზიდენტები, ვიცე-პრეზიდენტები, მანქანები, ფუფუნება, რაღაცა შენობა რო ახსენეთ, შენობის ქვედა სართული, ერთში რაღაცა ტანსაცმლის მაღაზია, მეორეში ბანკია და ასე შემდეგ და აქირავებენ მეცნიერების განვითარება არის შენობის ასე ვთქვათ არაეფექტიანი გამოყენება ამ შენობა რო ახსენეთ, პირველთა სასახლე რო ახსენეთ 8 მილიონი ჯდება ერთი სკოლის აშენება 1000 ბავშვიანი 55 მილიონი მარტო რემონტში დაიხარჯა ეს კორუფციის თემაა მაგრამ არ გადავალ 55 მილიონად 10 პიონთა სასახლეს დავაშენებთ მოსავლე ახალგაზრდებს სასახლეს მოგეთ ამ პროექტის მიზანია პერსონალურად მეცნიერების დაფასება რომლებიც ცალკე დიდ საქმეს აკეთებენ ოღონდ მათი შრომის პროდუქტი ატომღაც მეცნიერებათა აკადემიას მიიწერს ხოლმე და ბატონ ლადო თქვენ რა წიგნით ბრძანეთ დარწმუნებული ვარ რომ შეიძლება შევსდეთ მაგრამ ნახოთ გადავამოწოთ ის მეცნიერებათა აკადემიაში არ იქნება შექმნილი ეს იქნება მეცნიერებათა აკადემიის წევრის მიერ დაწერილი წიგნი ხო შეიძლება ვცდებოდი არ ვიცი ხო ამიტომ მე ვამბობ რომ ბიუროკრატიზაცია უნდა შეწყდეს ამ ინსტიტუტის მეცნიერს დაედოს პატივი
Da, martlas, mamati 5 milioane an biuget ze tu ari, ce ni momavali mesnerebis ganvitareba agebuli, da, ano 2 milioane dolari, este catastrofa martla. Da, la asta varia. Შევქნათ მაშინ კომისია, თუნდაც მეცნიერებათა აკადემიის რეფორმის განათლების კომიტეტთან, განათლების სამინისტროს ჩაერთოს. Ეს იქნება ჩემი წინადადება. Მადლობთ. ბატონ ფრიდონ ინჯია. Მოგესალმებით კოლეგებო. დიახნე, აქ მოვხვდი ჩემმა ერთმა მეგობარმა აკადემიიდან დამირეკა და მთხოვა რომ მიმიღო მონაწილეობა. Და მაგრამ მე ვერავინ მე მაკადრებს რომ რაღაცა თავისი მიმართულება და რაღაც დამეცვა რაღაცნაირად და მე რომანსაც უთხარი მაინტერესებდა ეს მასალები მაგრამ ვერ მივიღე და ისე აღმოჩნდა რომ დღეს აი ახლა აი მაგიდაზე გადავხედე და მოусმენე იმას პირველ რიგში რა უნდა თქვა ქართველი ხალხი და საქართველოსი მოსახლეობა ეს ისეთი მეცნიერებათა ტევადი გენის მატარებელი ხალხია ჩვენ ყველა და მეცნიერებათა აკადემია რომელიც იყო საბჭოთა კავშირში და მე გარკვეულ პერიოდში კიდე შერჩა იქ იყო მთელი რიგი ინსტიტუტები დაქვემდებარებაში მეცნიერებათა აკადემიის მე მარტო ჩამოვთვლით მე სამ ინსტიტუტს მაგალითად მათემატიკის ინსტიტუტი ან და ფიზიკის ინსტიტუტი. აი მე ფიზიკა და ამასთან ძალიან ახლო სავალ და ვიცი მე რამიშვილი იყო ერთი იქ პროფესორი, რომელმაც გოლოგრაფია, ეხლა ყველა მიცის რაღაც მეტნაკლებად და ამისი ერთ-ერთი ფუძემდებელია ეს ქართველი კაცი და ეხლა მე მათემატიკის ინსტიტუტის და ბეკუაზე იმაზე არ მინდა ვისაუბრო. მაშინ აკადემია იყო აი ბებერთელა რაღაცა მართლაც რო საამაყო ყველასთვის და ის შენობა და ის ეს ისტორიულია და ღმერთმა ხნას აღდგეს აი ის ძალა რაც იქ ქონდა ამ მეცნიერებს. ეხლა აქ ხაზი გაისვა იმას რომ მეცნიერების განადგურება ნამდვილად განადგურება უნდა, იმიტომ რომ ეს პოლიტიკა იყო იმ აი არ მინდა ეხლა დავასახელო და ვილაპარაკო. ეს პოლიტიკა იყო რომ აქ ყოფილიყვნენ მარტო მომსახურე პერსონალი და ისა მეცნიერება არ ყოფილიყო. ამიტომ ის ყველა ინსტიტუტი ეხლა ფიზიკის ინსტიტუტის ტერიტორიაზე იქ არის საცხოვრებელი სახლები. მეტი არაფერი არ დარჩა. Ну რა უქნეს? რა გაუკეთეს? ყველა ოჯახისთვის შვილს რო ზრდიდა იმას უნდოდა რომ მაგის შვილი ყოფილიყო მეცნიერი. ამიტომ თუ ჩვენ გვინდა ჩვენი ხალხი დავამახსოვროთ და ადგილი დაიკავოს რეგიონში და სოფლიოში აი მეცნიერება რასაც ქვია მეცნიერება ამას ჩვენ ყველანაირად ხელი უნდა შევუწყოთ ეხლა რა არის ის ორი კაპიკი რასაც იქ ის ბუმბერაზი ხალხი მეცნიერები აკადემიკოსი ყველაზე ვერ ვიტყვი იქ იქაც არის რაღაცეები ისე ნუ რომელიც მაგალითად ჩვენთვის რომ მიუღებელია ora martlatso bumberazi khalkhia ikhada ragatsaze saubrot es kidev ert mishnolovani saket baton givi ai chven saubrot mesnierebat akademiaze dges da saministroa me orjer gamovedi parlamentis stomaze saministroa romoshits aris mesniereba ganatlebisa da akhalgazul sakmeda mesniereba ai rats ekhla batonma romobarma მოგვაწოდა და დასვა საკითხი ძალიან საყურადღებოა. ბევრ რამეში, მაგრამ აი ამ გზით მე ვერ ვხედავ ამ იმას. აი ამ გზით ამის გადაწყვეტას. მე ვხედავ შემდეგი გზით. ეხლა დაფინანსება რაც მიდის განათლებაზე, რომელიც მეცნიერებასთან ერთად განათლება უნდა და განათლებაში უმძიმესი მდგომარეობა მინიმუმ 5-ჯერ მაინც უნდა გაიზარდოს დაფინანსება. როგორც არის ისეთ ქვეყნებში, რომელიც მართლაც წარმოადგენს სახეს და ჩვენ მინიმუმ. აი ავიღოთ ისრაელი, ავიღოთ კიდე სხვა ქვეყნები და ის. მაგრამ მეცნიერებათა აკადემიის ესე იგი მოდელი, რომელიც არის მაგალითად ევროპაში და ყოფილი საბჭოთა კავშირში ან ჩინეთში განსხვავდება ერთმანეთისგან. ამიტომ ჩვენ მაინც და მაინც არ უნდა გქონდეს რომ აი ეს უნდა გავაკეთოთ და იმას მიგვბაძოთ, იქ როგორც შეპენსი ან NGO ისე გავხადოთ.
ყველა ქვეყანას თავისი მიდგომა უნდა ჰქონდეს. Ai esprindu da metkva. Didi madloba. Madloba, Badon Pridon, pozicii gaziarebistvis, sva shekitvebi ar aris, damazustebeli shekitvebi tu aris. Ara, Badon Roman Rogorc, momkhsenebels, dasklinti sitqva. Ara. Me ubralot sakitqi ganxilulia. Me ert sakitqs minda gamouekhmavro. Badonma Romanma ramdenjerme akhalgazdobis sasakhleze, romosats is pionerta sasakhles utsodebs, ragats korruptsiul temebze isaubra. Martla gaugebari aris chemtvis, es aris tkveni გარკვეული ხედვები ამ თემასთან დაკავშირებით. Თუ რაიმე მტკიცებულებები გაქვთ, წარადგინეთ ეს სამართალდამცავ ორგანოებში და შეისწავლიან ამას აუცილებლად. Და ცოტა გასაკვირი არის იმ ადამიანისგან ამის მოსმენა, რომელმაც მხარი დაუჭირა 400 მილიონის ინვესტირებას პარლამენტის სრულიად გამოუყენებელ შენობაში, რომელიც ქუთაისში გაკეთდა და რომელიც აბსოლუტურად ხარჯდებექტური არ იყო და 400 მილიონი ქუთაის, რომლის ბიუჯეტიც 50 მილიონი იყო ჩვენი ხელისუფლების პირობებში და ბევრად ნაკლები 2012 წლამდე 400 მილიონი ჩაიდო ერთ შენობის მშენებლობაში. ის რომ ქუთაისის განვითარებას მოხმარებოდა, დამერწმუნეთ რომ ბევრად უფრო მეტი ეკონომიური წინსვლა და პროგრესი გვექნებოდა. Კარგით, საკითხი განხილულია თქვენის ნებართვით. Გადავალ მეოთხე საკითხზე, რის შემდეგაც ჩატარდება კენჭისყრები და მე ვიცი რომ კომიტეტები არის და ამის შემდეგ გადავალ უკვე თემატურ მოკვლევაზე. Მოგახსენებთ რომ ჩვენ მივიღეთ ახალი განაცხადები, რომელიც იმ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს, რაც დამტკიცებული კომიტეტთან არსებული საკონსტიტუციო საბჭოს წესდებით არის განსაზღვრული. Ჩვენ მივიღეთ განცხადებები უმაღლეს განათლების საკონსტიტუციო საბჭოში ბატონი გიორგი დონაძისგან, რომელიც აქ იმყოფება და ის გახლავთ საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. Ასევე ჩვენ მივიღებთ ახალგაზრდულ საქმეთა საკონსტიტუციო საბჭოში ორი განაცხადი, ეს არის ქალბატონ ნინო წულეისკირის, რომელიც არის ასოციაცია ჰერა 21-ის დირექტორი და მე ძალიან კარგად ვიცნობ ქალბატონ ნინოს საქმიანობას, რომელიც ძირითადად ჯანდაცვის სექტორის მიმართულებით არის დაკავშირებული ახალგაზრდებში და არასრულწლოვანთან მიმართებაში. ქალბატონ მარიამ ნიკოლაშვილი, საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოება ახალგაზრდული და მოხალისეობრივი საქმიანობის განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელია, რომელსაც უშუალოდ ფუნქციურად უკავშირდება ახალგაზრდული საკითხები. სკოლამდელი განათლების საკონსტიტუციო საბჭოში ჩვენ ყავდა ქალბატონი ანა ჯანელიძე, მას ჩაენაცვლება UNICEF-ის წარმომადგენელი, განათლების სექტორის ხელმძღვანელი ქალბატონი ნათია ჯოხაძე და ასევე ქალბატონმა ნათია ჯოხაძემ გამოთქვა სურვილი, რომ იყოს ზოგადი განათლების საკონსტიტუციო საბჭოში. თქვენ იცით, რომ პრაქტიკიდან გამომდინარე ჩვენ ერთ ადამიანს მაქსიმუმ ორი საბჭოს წევრობის შესაძლებლობას ვადლებთ იმისთვის, რომ რაციონალურად მოხდეს მისი საქმიანობის და რესურსების გადანაწილება. ამიტომ ყველაფერი ის, რაც მე წარმოგიდგინეთ, ამ ადამიანების მოტივაციიდან, გამოცდილებიდან, ცოდნიდან გამომდინარე აბსოლუტურად ლოგიკურად მიმაჩნია, რომ ეს ადამიანები შემოუერთდნენ იმ დიდ გუნდს, რომელიც უკვე კომიტეტთან 6 საბჭოს მეშვეობით არის ჩამოყალიბებული. შეკითხვები თუ გაქვთ? Არა. Машин თქვენის ნებართვით დღის წესრიგის პირველ, მეორე და მეოთხე საკითხებზე ჩავატაროთ კენჭისყრები და შემდეგ გადავიდეთ უკვე მესამე საკითხზე. კენჭისყრაზე ვაყენებ საკითხს საქართველოს მთავრობის მიერ რატიფიცირებისას წარმოდგენილი 2022 წლის 30 მარტის საქართველოსა და რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკშორის სასესხო შეთანხმების ნომერ 1 ცვლილების წერილის შეთანხმების თაობაზე. ვინ არის მომხრე? კი ბატონო, ერთ ხმათ არის მიღებული. Საკითხი მეორე, საქართველოს პარლამენტის წევრის რომან გოცირიძის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონების პროექტები საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე და მეცნიერების ტექნოლოგიებისა და მათი განვითარების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე განხილვა პირველი მოსმენით. არ დარჩა ბატონ რომანი, არ დაელო და განხილვის შედეგებს გასაგებია. ვინ არის მომხრე? ვინ არის წინააღმდეგი? ერთხმად წინააღმდეგი. პროექტი არ არის მხარდაჭერილი, შესაბამისად ეს აპარატმა სათანადო დოკუმენტში აღნიშნოს. და მეოთხე საკითხი, მე წარმოგიდგინეთ ბატონ გიორგი დონაძის, ქალბატონ ნინო წულეისკირის, ქალბატონ მარიამ ნიკოლაშვილის და ქალბატონი ნათია ჯოხაძის კანდიდატურები შესაბამის საკონსტიტუციო საბჭოში. ვინ არის მომხრე რომ გავიზიაროთ? კი ბატონო, ერთხმად არის დამტკიცებული. დიდი მადლობა. ახლა გადავიდეთ დღის წესრიგით გათვალისწინებული მესამე საკითხის განხილვაზე.
მოგეხსენებათ, რომ ახალგაზრდობის მიმართულებით ჯერ კიდევ სპორტსა და ახალგაზრდობის კომიტეტში დაიწყო და მას შემდეგ რაც ფუნქციურად გადმოვიდა ეს ყველაფერი განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის საქმეთა კომიტეტში და იქაც მე ვიყავი ამ თემატური მოკვლევის ხელმძღვანელი, ამიტომ შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ იცლებოდა და ახლობით ასე გამოგვივიდა. თემატური მოკვლევა დავიწყეთ ჩვენ საკითხზე მოზარდებსა და ახალგაზრდებში აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულების პრევენციისა და გამორჩამთელების პოლიტიკაზე, გამომწვევები და გაუმჯობესების შესაძლებლობები. მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით 9 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა ეს თემატური მოკვლევა. აქ ცალსახად მინდა აღვნიშნო გაეროს ბავშვთა ფონდის UNICEF-ის მნიშვნელოვანი მხარდაჭერა, რომლის ძალისხმევითაც ჩვენ ამ პროცესში ძალიან დაგვეხმარა ექსპერტი ბატონი გუგა ბესელია, რომელიც აქ იმყოფება და ვთხოვ, რომ მაგიდასთან გადმოინაცვლოს და ჩვენ დეტალურად შევისწავლეთ საკითხები, რომელიც ძირითადად მიმართული იყო პირველ რიგში 2021 წლის საკანონმდებლო ცვლილებების შემდეგ. თქვენ გახსოვთ თავრობის ინიციირებით, როდესაც ჩვენ დავამტკიცეთ საკანონმდებლო ცვლილებები 25 წლამდე შევზღუდეთ აზარტულ თამაშებში მონაწილეობა. ამით 1 მილიონ ადამიანზე ზეგავლენა მოახდინა პოზიტიურად ამ ცვლილებებმა. თუმცა ჩვენ გვაინტერესებდა პრევენციის კუთხით რა გაკეთდა, რა კეთდება და რისი გაუმჯობესება არის შესაძლებელი. ასევე ჩვენ მქონდა ამ თემატური მოკვლევის ფარგლებში შესაძლებლობა გვემჟელა იმის თაობაზე, რომ ლუდომანია მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ აღიარებული არის როგორც დაავადება, მას აქვს მინიჭებული შესაბამისი კოდი და ასევე ის სარეაბილიტაციო საშუალებები, რომელიც იძლევა შესაძლებლობას, რომ ლუდომანია განკურნებულ იქნას და ამაში მონაწილეობა, ხელმისაწვდომობა რამდენად უზრუნველყოფილი არის. სანამ ბატონ გუგას გადავცემ სიტყვას, სადაც ის უფრო დეტალურად მიმოიხილავს წარმოდგენილ საკითხს, მე ორიოდე სიტყვით ვიტყვი იმ ძირითადი მიგნებების შესახებ, რომელიც ამ კვლევასთან დაკავშირებით იქნა მიღებული და ვფიქრობ, რომ ამ კვლევამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ის საჭირო იყო და აუცილებელი იყო და მთავარი კომპონენტი არის რამდენიმე, რაც ამ კვლევით იქნა გამოვლენილი. და შემდგომში ბატონ გუგა უფრო დეტალურად ისაუბრებს და უფრო მეტ ინფორმაციას მოგაწვით ამის თაობაზე. პირველი არის ის, რომ რამდენიმე სამინისტრო არის პასუხისმგებელი ამ კანონ პროექტით ნაკისრი ვალდებულებების, ანუ განხორციელების შესაბამისად პრევენციულ აქტივობებზე. აქ პირველ და უმთავრესი როლი მაინც ძირითადად ფინანსთა სამინისტროს ეკუთვნის, შემდეგ ჩართული არის ამ პროცესებში შინაგან საქმეთა სამინისტრო, განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, ასევე ჯანდაცვის სამინისტრო, ყველა თავთავისი მიმართულებით და კომპეტენციით. თუმცა დავინახეთ, რომ არის ალბათ საჭიროება მეტი კოორდინაციის იმისთვის, რომ ეფექტიანობა გაიზარდოს და არის საჭიროება გარკვეული მექანიზმის შექმნის, რომელიც მაკოორდინირებელი რგოლი იქნება იმ უწყებების, რომელიც თავის კომპეტენციის მიხედვით საქმიანობენ, რამაც შეიძლება გაზარდოს ის ეფექტიანობა, რომელიც კანონმდებლობიდან გამომდინარეა და იმ პრაქტიკიდან, რომელიც ხორციელდება. სწორედ ამ კონტექსტში ერთ-ერთი რეკომენდაცია მიგნებებიდან გამომდინარე სწორედ ის არის, რომ თავრობის დონეზე შეიქმნას გარკვეული მექანიზმი, რომელიც აი ამ კოორდინაციის ფუნქციას აიღებს თავის თავზე და შესაძლებელს გახდის, რომ ეს საკითხები უფრო, ასე ვთქვათ, კოორდინირებული და ეფექტიანი გახდეს. ასევე საუბარი ეხება იმ მიგნებებს, რაც პრევენციასთან დაკავშირებით ცნობიერების ამაღლებას ეხება. განსაკუთრებული აქცენტი გაკეთებული არის სკოლებზე, გამომდინარე იქიდან, რომ პედაგოგებს აქვთ ყოველწლიურად ასეულობით ახალგაზრდასთან პირდაპირ უშუალო კომუნიკაცია, ამიტომ პედაგოგებთან უფრო მეტი მუშაობა და არა მარტო პედაგოგებთან, მაგრამ ერთ-ერთი ძირითადი სფერო პედაგოგებთან მუშაობა იმ კუთხით, რომ მათი ცნობიერება გაიზარდოს პრევენციის კუთხით და იმ ნეგატიური შედეგების კონტექსტში, რომელიც ლუდომანიიდან გამომდინარე არის, რასაც პრაქტიკაში არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში ვაწყდებით, ამ კუთხით დამატებითი ნაბიჯები არის გადასადგმელი და ნუ შესაბამისი რეკომენდაციები არის წარმოდგენილი.
ასევე საუბარი არის სარეაბილიტაციო პროგრამების ხელმისაწვდომობაზე. Ამ კვლევამ გამოავლინა, რომ ფაქტიურად თბილისის გარეთ, ამდენადაც მე მახსოვს, ეს სარეაბილიტაციო პროგრამები ხელმისაწვდომი არ არის. მეორე მომენტია მათი სიძვირე, რომელიც ასევე გარკვეულ დაბრკოლებებს ქმნის, და ეს არ არის ერთდღიანი და ერთკვირიანი, რამდენიმე თვიანი კურსი არის, რომელიც იძლევა იმის საშუალებას, რომ ადამიანი განიკურნოს ამ დაავადებისგან, და შესაბამისად რეგიონულ დონეზე ხელმისაწვდომობა გასაზრდელი არის ჩვენი აზრით და აქ კონკრეტული ნაბიჯები არის გადასადგმელი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის კვლევა, რომელიც ჩატარდა და რომელშიც მინდა გითხრათ, რომ ბატონ გუგას როლი არის ლომის წილი და ძალიან დიდი მადლობა მინდა მას უთხრა იმ ცოდნის გამოცდილების და ენთუზიაზმის, აი ბოლომდე დახარჯვისთვის, აი ამ კვლევის განხორციელებაში, რომელიც მისგან ჩვენ დავინახეთ მთელი ამ თვეების მანძილზე, ასევე აპარატის ის თანამშრომლები, განსაკუთრებით ბატონი ანატოლი, რომელიც უშუალოდ ჩართული იყო ამ პროცესებში, მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ, რამე თუ ამ ძალისხმევის გარეშე ძალიან რთული იქნებოდა, ასე ვთქვათ, დაზუსტებული და სწორი ინფორმაციის მიღება. ასევე მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ უწყებას, დაწყებული ფინანსთა სამინისტროდან, ყველა იმ უწყებას, რომელიც დაკავშირებული იყო ჩვენ არაერთ სამუშაო შეხვედრა გავმართეთ როგორც უწყებებთან, ასევე აზარტული თამაშების ბიზნესის წარმომადგენლებთან, ასევე ქონდა შეხვედრები იმ არასამთავრობო ორგანიზაციებთან თუ კავშირებთან, რომლებიც უშუალოდ ლუდომანიის პრევენციას და აი ამ ნეგატიური თემების კუთხით სარეაბილიტაციო აქტივობებთან არიან დაკავშირებული. ამიტომ შემიძლია სრული პასუხისგებლობით გითხრათ, რომ ამ კვლევამ აბსოლუტურად ყველა ჯგუფი მოიცვა, ვიც კი რაიმე ფორმით კავშირში არის კონკრეტულ წინადადებასთან. ჩვენ დავინახეთ და აქ შეგვიძლია დავასკვნოთ ერთი ცალსახად, რომ იმ საკანონმდებლო ცვლილებებმა, რომელიც განხორციელდა, მოიტანა თავისი პოზიტიური შედეგები, თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ ამ კვლევამ გამოავლინა კონკრეტული ასპექტები, სადაც კიდე უფრო მეტი პოზიტივის მიღწევა შესაძლებელი არის და ამ კუთხით გარკვეული ნაბიჯები უნდა გადაიდგეს. ამიტომ ვფიქრობთ, რომ მთავრობისთვის ეს რეკომენდაციები საინტერესო იქნება, ჩვენ მთავრობასთან გვართ მუდმივ კომუნიკაციაში ამ საკითხზე და სხვა საკითხებთან მიმართებაშიც, და შესაბამისად ფიქრობთ, რომ ერთობლივი ძალისხმევით შესაძლებელი არის, რომ შემდგომ პროგრესს მივაღწიოთ ამ სფეროში. ამიტომ დღეს გვაქვს ფაქტიურად დასკვნითი ეტაპი, სადაც ჩვენ წარმოგიდგენთ ამ ანგარიშს. მე ბატონ გუგას თხოვრობ დაახლოებით 15 წუთის, 20 წუთის ფარგლებში ის ძირითადი კომპონენტები წარმოადგინოს, რაც ამ საკითხთან არის დაკავშირებული, და შემდგომში თუ კი კითხვები იქნება როგორც დეპუტატებისგან, ასევე დამსწრე საზოგადოებისგან, რა თქმა უნდა პასუხები გაეცემა ყველა შეკითხვებს, და ბოლოს ცნობად უნდა მივიღოთ ეს საკითხი იმისთვის, რომ შესაბამის უწყებებში გადავაგზავნოთ როგორც ანგარიში, ასევე რეკომენდაციები. მე მინდა ბატონ გიორგის თხოვო, რომ ცხდომას წაუძღოს, იმიტომ რომ პირველ საათზე ესტონეთის ელჩთან და დელეგაციასთან მაქვს შეხვედრა. სამწუხაროდ ისე გაიწელა მეორე საკითხის განხილვა, რომ ფიზიკურად ვერ მოხერხდა, რომ მე აქ ყოფილიყავი, მაგრამ როგორც გითხარით, ამ კვლევის ხელმძღვანელი მე ვარ და ამავე დროს ის ძირითადი კომპონენტებით შევეცადე, რომ მოკლედ გამეცნო, რაზეც აქცენტები გაკეთდება. ამიტომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და კოლეგებს მინდა გთხოვოთ, რომ ცნობად მივიღოთ შემდგომში ეს საკითხი. გიორგი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მნიშვნელოვანი კვლევაა, რაც ჩატარდა, მეც გავეცანე, მინდა მადლობა გითხრათ თქვენს, გუგა, ასევე ანატოლისაც, და წარმატები უსურო კომიტეტს ამ თემატური მოკვლევის უკვე რეკომენდაციების მონიტორინგის ნაწილში, და გთხოვთ, რომ წარმოგვიდგინოთ, თუ კითხვები იქნება, სადვართო, რა თქმა უნდა, კოორდინაცია გავწიოთ. მადლობა. სალამი, მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა წარდგენისთვის და იმ შეფასებისთვის, რომელიც ბატონმა გივიმ გააკეთა იმ ჯგუფის მიმართულებით, რომელიც იყო კონკრეტულად ამ საკითხში ჩართული. რაც შეეხება თვითონ სანამუშაოდ რეკომენდაციების ნაწილზე გადავალ, მინდა რომ გარკვეულად წარმოდგენა შევქმნა, თუ საიდან მოდის ეს რეკომენდაციები და საფუძვლად რა უდევს.
Imistis rom uprom capiot tawinahot tviton tamuk idebuleba rogorc gamoțoeva mnishnelovania gaviazrot misi specifika. Da rashi mdgomareobs misi specifika. Misi specifika ari imashi rom saciro ari ertis mkhriu goniuruli sakanomdeblo tsvlilebebi da meores mkhriu tsnobierebis amagleba sazogadoebashi. Es ori componenti ძალიან მნიშვნელოვანია რომ ერთმანეთთან თანამშრომლობდეს და ორივე უნდა არსებობდეს იმისთვის რომ დამოკიდებულება როგორც გამოწვევა იყოს ნორმის ფარგლებში. Მეორე მხრივ სპეციფიკა თავის მხრივ მდგომარეობს იმაში რომ ის საკანონმდებლო ცვლილებები რომელიც კანონმდებელმა უნდა ასე ვთქვათ შემოიღოს unda იყოს კვლევით გამყარებული აუცილებლად იმისთვის რომ იყოს ზუსტად ისეთი როგორი საჭიროა რომ იყოს და ამავდროულად უნდა იყოს საკმაოდ დინამიური იმიტომ რომ დამოკიდებულება თავისი სპეციფიკით ხასიათდება სწრაფი ადაპტირებით ახალ გარემოსთან და შესაბამისად ეს ყველაფერი გარკვეულწილად ჭადრაკს გავს როდესაც ერთი მხრივ დამოკიდებულება და მისი ოპონენტი არის ის ორგანო რომელიც მუდმივად აწესებს გარკვეულ ასე ვთქვათ შეზღუდვებს ან ცვლილებებს საკანონმდებლო დონეზე. Და თუკი ეს ცვლილებები არ იქნება დინამიურ პროცესში და მუდმივი მონიტორინგის ქვეშ დამოკიდებულება ყოველთვის იმარჯვებს. Ეს არის ის ძირითადი სპეციფიკა რომელიც მინდოდა რომ თქვენამდე მომენტანაროც მკაფიო წარმოდგენა შექმნოდათ თუ რასთან გვაქვს საქმე. Საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე რომ ხა მე ვისაუბრე ზოგად დამოკიდებულებაზე, მაგრამ თამაშ დამოკიდებულება არ ფიქრობ გამონაკლისი იყოს და ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს ჩვენ ქვეყანაში. Ეხა სტატისტიკებით ყველა დროს არ წაგართმევთ, იმიტომ რომ ანგარიში ეს ყველაფერი კარგად არის ასახული, თუ რამძიმე სოციალური ფონია ამ მიმართულებით, თუნდაც ის ფინანსური ბრუნვები, რომელიც ფიქსირდება სათამაშო ბიზნესის მიმართულებით, უკვე საკმარისი არგუმენტია იმისთვის, რომ დავინახოთ ის მძიმე სოციალური ფონი, რომელიც თამაშ დამოკიდებულების მიმართულებით არსებობს. Gasul წელს 2023 წელს ჩვენ როგორც ბატონმა გივიმა განაცხადა დავიწყეთ ამ საკითხთან დაკავშირებით ასე ვთქვათ მუშაობა პრობლემის დარეგულირების მიზნით მოკლედ 2023 წელს დავიწყეთ საკითხის თემატური მოკვლევა სადაც ჩართული იყო ყველა დაინტერესებული მხარე ძირითადად ეს იყო სახელმწიფო უწყებები სამინისტროების სახით, ასევე მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები და ამავდროულად იყო არასამთავრობო სექტორი, ზოგადად ყოფილი მოთამაშეებიც იყვნენ ამ პროცესში ჩართული და შესაბამისად ასეთმა მრავალმხრივმა ასე ვთქვათ შეხედულებებმა ჩამოაყალიბეს ის რეკომენდაციები, რომელზეც ეხა გადავალ და დავიწყებ საუბარს ასე ვთქვათ. Პირველი რეკომენდაცია, რომელიც ვფიქრობ, რომ ეფექტიანად იმუშავებს ამ პრობლემასთან მიმართებაში, ეს არის ერთიანი მარეგულირებელი რაღაცა ორგანოს ჩამოყალიბების საკითხი, რადგან თვითონ პრობლემა თავისი მასშტაბურობიდან და კომპლექსურობიდან გამომდინარე გადანაწილებულია სხვადასხვა სამინისტროებში. Magalitis usam finansa saministros ekheba upro metat sakanomdeblo tsvlilobebi da zogadat satamasho biznesis kontroli daushat ganakhlebis saministros ekheba skolis mosstavlebisvis tsnobierebis amaglebis da ganakhlebis mimartulebit garkveuli politikis tsarmoeba შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ შემთხვევაში არის აღმასრულებელი ორგანო, ხოლო ჯანდაცვის სამინისტრო არის ის სამინისტრო, რომელმაც უნდა უზრუნველყოს პრევენცია ოღონდ როგორც ფსიქიკური ჯანმრთელობის მიმართულებით. შესაბამისად, ეს საკითხი ვინაიდან გადანაწილებულია სხვადასხვა უწყებებში, არ არსებობს ერთიანი პოლიტიკა თუ როგორ უნდა
მოხდეს ამ პრობლემის, ასე ვთქვათ, ნორმის ფარგლებში მოქცევა და ნორმის ფარგლებში მოქცევაც არის იგივე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის, ასე ვთქვათ, მითითება, რომ ის ფაქტი, რომ თამაშ დამოკიდებული ქვეყანაში იქნება, ეს არის მოცემულობა, თუმცა დათვლილი არის დაახლოებით საშუალო მონაცემი მოსახლეობის თუ რა პროცენტი არის ნორმა, რომ იყოს თამაშ დამოკიდებული და ეს პროცენტი მერყეობს 2-დან 2.5%-ამდე. ჩვენთან ეს მონაცემი არ არის ოფიციალური, მაგრამ იმ კვლევებიდან გამომდინარე, რომელიც საქართველოში არსებობს ამ მიმართულებით, ეს რიცხვი საკმაოდ გაზრდილი არის და საკმაოდ დიდ გადახევას წარმოადგენს ნორმიდან და დაახლოებით ალბათ ჩვენი ვარაუდით 15%-ს მაინც წარმოადგენს მოსახლეობის, რაც არის დაახლოებით ნორმიდან 6-7-ჯერ გადახევა. შესაბამისად ასეთი მძიმე ფონი გამპირობებულია მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში სათამაშო ბიზნესი უფრო მეტად შეზღუდული არის ვიდრე დაუშვათ ბრიტანეთში. ბრიტანეთში მოთამაშეთა მონაცემებს თუ დავეყნობით, მერყეობს 2-დან 2.5%-ამდე და ასე ვთქვათ, ნორმის ფარგლებშია. მარტო იმიტომ, ჩვენი დაკვირვებით, რომ იქ დაახლოებით 20 წელიწადია, რაც არსებობს მარეგულირებელი ორგანო, რომელმაც აიღო სრული პასუხისგებლობა პრობლემის მოგვარებაზე. არსებობს ერთიანი პოლიტიკა და თვითონ ეს მარეგულირებელი ორგანო მუშაობს ამ საკითხთან დაკავშირებით საკმაოდ ეფექტიურად. საქართველოში მიუხედავად იმისა, რომ სათამაშო ბიზნესი უფრო მეტად შეზღუდული არის, რეკლამის აკრძალვას გულისხმობ, ასაკობრივ ზღვარს გულისხმობ, მონაცემებზე დაყრდნობით შეგვიძლია ვთქვა, რომ ეს პრობლემა უფრო მძიმედ დგას ვიდრე ბრიტანეთში. და რეალურად მთავარი, ასე ვთქვათ, განმასხვავებელი ფაქტორი თუ რატომ არის ჩვენთან უფრო მძიმე სოციალური ფონი ამ მართულებით ვიდრე ბრიტანეთში, სწორედ არის იმაში, რომ იქ არსებობს მარეგულირებელი ორგანო, ხოლო ჩვენთან მსგავსი ორგანო სამწუხაროდ ჯერჯერობით არ არის და სწორედ ამიტომ რეკომენდაციებში ეს მომენტი არის ჩადებული. ასევე არსებობს საერთაშორისო გამოცდილება ამ მიმართულებით. დასავლეთ ევროპის ძირითად ქვეყნებში არსებობს მარეგულირებელი ორგანო, რომელიც სრულად იღებს პასუხისგებლობას პრობლემის მოგვარების მიმართულებით. ვინაიდან და რადგანაც პრობლემის კომპლექსურობიდან გამომდინარე არ ხდება ამ პრობლემის გადანაწილება სხვადასხვა უწყებებში და ინსტიტუციებში და საბოლოო ჯამში, ასე ვთქვათ, მოქმედებაც მარეგულირებელი ორგანოს მხრიდან ბევრად უფრო აქტიური და დინამიურია, ვიდრე იქნებოდა იმ შემთხვევაში, რომ ეს პრობლემა, როგორც ჩვენთან არის დღეს, გადანაწილებული იყო სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სამინისტროებში. პლუს ამას, ეს იმ ფონზე, როდესაც საქართველოში არ არსებობს ერთიანი პოლიტიკა, კიდევ უფრო აჭიანურებს მოქმედების შესაძლებლობას ამ მიმართულებით და ამ დროს დამოკიდებულება და თამაშ დამოკიდებულება ამ შემთხვევაში კიდევ უფრო აქტიურად მოქმედებს და მარტივად ერგება იმ და ადაპტირებას ახდენს იმ გარემოზე და, ასე ვთქვათ, ახალ ხვრელებს აჩენს ამ მიმართულებით. და მეორე რეკომენდაცია, რომელიც შემუშავებულ იქნა, ეს არის ის, რომ, ასე ვთქვათ, ფინანსთა სამინისტრომ მოახდინოს ამ მარეგულირებელი ორგანოს ფინანსური დათვლა, მარტივ ენაზე რომ ვთქვა, ანუ გავიგოთ თუ რასთან გვაქვს საქმე და რამდენად შესაძლებელია, რომ ასეთი ორგანო არსებობდეს. და აი ეს ორი რეკომენდაცია, ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ რო კიდევ დაგვეწყო საუბარი იმაზე, რომ ვთქვათ, რაღაცა კონკრეტული შევცვალოთ, ან ასაკობრივი ზღვარი კიდევ ავწიოთ, ან რაღაც, ეს იქნებოდა ერთჯერადი მოქმედება ჩვენი მხრიდან და საბოლოო ჯამში ზუსტად იგივე სურათს მივიღებდით რაღაც პერიოდის მერე, იმიტომ რომ დამოკიდებულება, კიდევ ერთხელ ვამბობ, მარტივად ახდენს ადაპტირებას ახალ მოცემულობაზე და ისევ იგივე მდგომარეობას მივიღებდით რა მდგომარეობაში ვართ. ამიტომ აუცილებელი არის აი ამ ორი კომპონენტის ერთდროული და სინქრონული მუშაობა, რომელიც გულისხმობს ერთის მხრივ საკანონმდებლო ცვლილებებს, მეორეს მხრივ ცნობიერების ამაღლებას საზოგადოებაში და თუ არ იქნება კონკრეტულად რაღაც ორგანო, ან ორგანიზაცია, ან CP, ან IP, რომელიც იმუშავებს კონკრეტულად და აიღებს პასუხისგებლობას ამ სინქრონულ მუშაობაზე და ამ ეფექტურ მუშაობაზე,
კარგი იქნება თუ ასეთი ორგანო იმუშავებს და დაუშვათ შექმნის იმ ეფექტურ გარემოს და საბოლოო ჯამში თამაშ დამოკიდებულება როგორც სოციალური პრობლემა მოექცევა გარკვეულ ნორმებში იმ ნორმებში რომელსაც თუნდაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ამბობს. Რა ვიცი, თუ კითხვები გვაქვს, მაგრამ დიდი მადლობა ამ უმწურავი ინფორმაციისთვის და პრეზენტაციისთვის. მხოლოდ ერთი კითხვა მექნება საზოგადოებისთვისაც კიდევ უფრო გასაგები იქნება. Რა ტიპის ორგანიზაციის შექმნაზეა საუბარი, რომელიც კოორდინაციას გაუწევს, რა თქმა უნდა, სამთავრობო კომისიაზეა საუბარი. Უბრალოდ ამაზე რა უფრო დეტალურად გვითხრა თუ შეიძლება. ეს კითხვა მექნება მე. Კოლეგებს თუ აქვთ კითხვები ან ასევე აპარატის თანამშრომლებს, ჯერ კომიტეტის წევრებს მივცეთ საშუალება თუ აქვთ კითხვა, რომ დასვან, შემდეგ თქვენ გთხოვთ. კი ბატონო, მარეგული თუ ესეთი კითხვები არ არის, ბარე მოусმინოთ კითხვას და შემდეგ ერთიანად უპასუხოთ. მოგზავნით და აი მიკროფონით ისარგებლეთ. მარეგულირებელი ორგანოს მთავარი ფუნქცია კი ბატონო. მოგესალმებით, არაფორმალური განათლების ახალგაზრდული ცენტრი მზიანი სახლი ნოდარ მამინაიშვილი. საბჭოს ერთ-ერთი წევრი. ძალიან მნიშვნელოვანია საკითხი, პრობლემატურია, ძალიან კარგი შეთავაზებაა, რომ იყოს ერთი ასე თქვათ ორგანო, რომელიც კოორდინაციას გაუკეთებს და ჩამოყალიბებს პოლიტიკას, სტრატეგიას, შემუშავებს და ასე შემდეგ, მაგრამ აქტორების ჩამოთვლას რო გააკეთეთ, იქიდან გამომდინარე, ჯანდაცვას თავისი ფუნქცია აქვს, თქვათ, შინაგან საქმეთა სამინისტროს განათლებას, აი ეგ მინდა შემოვიტანო ერთი ასე თქვათ არ ჩემი მგონი არამატო ჩემი, არამედ ჩემი კოლეგების ხედვა ამასთან დაკავშირებით. ბატონმა გივი მახსენა განათლების სამინისტროში მასშტაბებელი რომელსაც გავლენა აქვს ასობით მოსწავლეზე. თუმცა თუ კი მათემატიკის ან ქიმიის მასშტაბებს კიდევ დავუვალებთ კიდევ ამას, რომ ცნობიერება აუმაღლოს ლუდომანიასთან დაკავშირებით, ცნობიერება აუმაღლოს ნარკომანიასთან დაკავშირებით, ცნობიერება აუმაღლოს ალკოჰოლისთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ძალიან გადავტვირთავთ ასე ვთქვათ იმ საგაკვეთილო პროცესს, რომელიც უნდა წარიმართოს სკოლაში მათემატიკის გაკვეთილს. ამის მხრივ, ამ მხრივ ბუნებრივია მნიშვნელოვანია ამაღლდეს ცნობიერება მოზარდებში პირველ რიგში, ხო? უებარი გამოსავალი არსებობს, რომელსაც ქვია არაფორმალური, არა ქვია ახალგაზრდული მუშაკის ინსტიტუცია, რომელსაც აქვს მუდმივად შეხება მოზართან, რომელიც მუშაობს მისი კომპეტენციების, ცოდნის, უნარების, დამოკიდებულებებისა და ფასეულობების განვითარებაზე და რომლის საქმიანობის ფარგლებში ხდება ზოგადად სხვადასხვა სახის ცნობიერების ამაღლება და სხვადასხვა სახის კომპეტენციების განვითარება მოზარდების და ახალგაზრდებში და თუ კი მოხდება აი ამ ასე ვთქვათ გამოსავლის მოძებნაში კიდევ ერთხელ იმის გააზრება და მე მგონია ბატონ გიორგი რომ სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლებს არ აქვთ გაცნობიერებული თუ რა რესურსი აქვს ახალგაზრდული მუშაკის ინსტიტუციას. რომ მგონია რომ ვერ ხედავენ, არ იციან ამის გლობალური მასშტაბები თუ რა შედეგები შეიძლება მოიტანოს მან ქვეყნის მასშტაბით, სულ რაღაც 5 წელიწადში რადიკალურად შეცვლილი შეიძლება იყოს და აი ყოველთვის იცოდეთ, ჩემგან იქნება პედალირებული ეს თემა. ახალგაზრდული მუშაკის ინსტიტუცია, რომელზეც შეიძლება დაეკისროს, დაევალოს და რომელმაც შეიძლება იმუშაოს არამარტო ახალგაზრდების განვითარებაზე, არამედ უამრავი პრევენციული მიმართულებითაც გადადგას ნაბიჯები რომელიც თავს აგვაშორებს მათ შორის ლუდომანიას და აი ამ ასე ვთქვათ აი უამრავ მანკიერას. კი, აი კითხვაც რო დასვათ ბოლოსკენ და შევაჯამოთ. თქვენ კითხავთ პირველ რიგში, თუ იცნობთ ისეთ ინსტიტუციას, რომელიც ევროპაშიც ყველა ქვეყანაში მოქმედებს, როგორც არის ახალგაზრდული მუშაკის ინსტიტუცია, თუ იცნობთ მის განშტოებებს და ნაირსახეობებს, როგორც არის მობილური ახალგაზრდული საქმიანობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, თუ იცით რა გავლენას ახდენს აი ეს ინსტიტუციები ზუსტად იმ პრობლემაზე, რომელსაც ქვია ლუდომანია და აღარ ჩამოუთვლით ნარკომანიას და ალკოჰოლის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და თუ იცნობთ ამ ინსტიტუციას და თუ იცით მათი როლი თქვათ ევროპულ ქვეყნებში აი ამ პრობლემასთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ ახსენეთ. მადლობა კითხვისთვის. შეგიძლიათ რომ მარიამსაც მივცეთ საშუალება, შემდეგ ამ სამ კითხვას რო უპასუხოთ. კი ბატონო. მოგესალმებით. პირველ რიგში
picrop from Zalian Nishnolovani Sakit Heda, Zalian Kim Neuli Sakit Heromosats, Storida, Sistemuri, Setquat Gamajan Sarabelli, Procedure B, Sajereba. Made it Bodismo, Victimanam de Ancondashes as Rebel Barum Gouts, nobody, Tumtahla, Eti, Masetquat Gada Head with Ramdenimek, it Huamekne, Bada, commentaries. Eti picrop from Aikamirat Snah, Zilitat, Uri, recommendatia. Ერთი შეხება დამო ასე ვთქვათ პოლიტიკის შემუშავებას და სტრორი ინსტრუმენტების გაჩენას და მეორე არის რომ შეიქმნას ეს მაკოორდინირებელი ორგანო. მე პირადად ვისურვებდი რომ ცოტა უფრო დეტალური ყოფილიყო, ანუ რა კუთხით, აი თუნდაც ის პრევენცირებელი, ვთქვათ რა ტიპის აქტივობები, აი თუ ვთქვათ მაგალითად თავრობას გავეცით ეს რეკომენდაცია და მეორე დღესვე იწყებენ ამის შექმნას, ხომ? აი ეს ფიქრობ რომ ეს თემატური მოკლება ერთგვარი სახ ხმძღვანელად შეიძლება აეღოთ და ვთქვათ წესდებათ თუ რაიმე შეიძლება ვთქვათ ამის გადაქნა, რომელიც პირდაპირ განსაზღვრავდა აქედან ამიგნებებიდან შესაბამის აქტივობებს და უფრო გამარტივდებოდა, უფრო დროში შევიწროვდებოდა ის პროცესები იმისათვის, რომ აი რა კონკრეტული მიმართულებები იყოს გაწერილი და მაკოორდინირებელ ორგანოშიც, ანუ გასაგებია რომ ეს საერთაშორისო მაგალითია და აქაც ალბათ კარგი იქნებოდა რომ რა ტიპის ფინანსური ხარჯი არის სახელმწიფოს მხრიდან იმისათვის, რომ ეს არის ხომ გაწერილი. კი ბატონო, დიდი ბოდიში ამიტომ კითხვისათვის და ჩვენც როგორც კომიტეტს აქვს ასე ვთქვათ ფუნქცია იმის, რომ რაღაცა პერიოდულობით იმის მიხედვით როგორც შევთანხმდებით, გარკვეული ასე ვთქვათ შესრულების მონიტორინგი განვახორციელოთ. გასაგებია რომ ვთქვათ ახლა შექმნას გარკვეული დროები ჭირდება მას შემდეგ რაც შეთანხმდება ასე ვთქვათ პარლამენტი და მთავრობა რომ შეიქმნას ეს ორგანო, თუმცა კარგი იქნებოდა რომ ჩვენ მანამდეც ვქონოდა გარკვეული აქტივობები, აი ვთქვათ რაღაც გარკვეული რეკომენდაციები ყოფილიყო მანამდე, სანამ შეიქმნება რა ტიპის აქტივობები დაიგეგმებოდა და მე უკვე ამ აქტივობების ასე ვთქვათ მონიტორინგი გაგვეხორციელებინა და თვითონ შექმნის ნაწილშიც ხო ეს პრინციპში ნუ სახელმწიფოსთან არის გასავლელი და ერთი კითხვა მექნება, რამდენად მოიაზრებთ ასევე თვითონ ყოფილ დამოკიდებულ ადამიანს აი ამ ორგანოში. კარგით, დავიწყოთ თქვენით, ანუ საუბარია იმაზე, რომ ეს ორგანიზაცია, ასე ვთქვათ, უნდა მუშაობდეს რამდენიმე მიმართულებით. ერთი მიმართულება არის პრევენციის მიმართულება და საგანმანათლებლო მიმართულება, რომელიც იმუშავებს სკოლის მოსწავლეებთან, მათ მშობლებთან, იმიტომ რომ კვლევებმა გვაჩვენეს, რომ მაგალითად მოზარდების 10% იძახის, რომ დაუშვათ მათი მშობლები თვითონ აფინანსებენ მათ თამარს ოღონდ მიზან მიმართულად. დანარჩენებისაც მშობლები აფინანსებენ, მაგრამ აი მათმა არ იციან. ამ 10%-ის მშობელმა იცის თუ რისთვის აძლევს ფულს თავის შვილს და თვლის მოტივაცია რა არის? თვლის რომ ამ მოქმედებით მისი შვილი უფრო დაცული იქნება, ვიდრე დაუშვათ გავიდეს გარეთ და თანატოლებთან ითამაშოს ფეხბურთი ან სხვა რამე. ურჩევნია თავისი შვილი იჯდეს სახლში და პოკერს თამაშობდეს. ანუ ამ ცნობიერებაზეა ლაპარაკი. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ არა მარტო მოზარდის მიმართულებით, არამედ უნდა ვიმუშაოთ სკოლის პერსონალის, მშობლების და სრულიად საზოგადოების მიმართულებით, იმიტომ რომ მაგალითის ვისვამობ, სარეაბილიტაციო ცენტრებთან კომუნიკაციის შედეგად ფიქსირდება ესეთი რაღაც, რომ მშობლებს არ აქვთ გააზრებული, რომ მათი ოჯახის წევრი, ან მათი ქმარი, ან მათი ცოლი არ აქვს მნიშვნელობა. არის დაავადებული და არა ცუდი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გააზრება, იმიტომ რომ როდესაც მე ვფიქრობ, რომ ჩემი თქვათ ოჯახის წევრი, რომელსაც ეს პრობლემა აქვს, არის ცუდი, ის კიდევ უფრო დიდხანს მალავს ამ პრობლემას და ეს პრობლემა კიდევ უფრო მწვავდება მასში. იმიტომ რომ მოლოდინი აქვს რომ მე ვფიქრობ რომ ის არის ცუდი და ამ სიცუდეს ის მალავს. თუ კი ცნობიერების ამაღლების მიმართულებით განხორციელდება ის მნიშვნელოვანი როლი რომ თქვათ საზოგადოებამ სრულად გაიაზროს რომ ეს არ არის ადამიანის პიროვნულ სიცუდეზე არ მეტყველეს და არის უბრალოდ დაავადება, ამ შემთხვევაში
ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მერე საბოლოო ჯამში მოხდეს დროული ჩარევა, დროული მოქმედება იმ მიმართულებით, რომ დამოკიდებულმა ადამიანმა იმუშაოს საკუთარ თავზე და საბოლოო ჯამში გამოჯამრთელდეს. Prevenciis garda mnishnelovani ari am organizatsiashe arsebobdes ase vtkvat maregulirebeli rgoli romelits monitorings gauzeus im sariabilitatsio programebs romlitats xteba dges sakartveloshi mushaoba benefitsiarebtan imitom rom arasebobs rame standardi nebismier adamians khvalve sheuda chventagans nebismier sheguizlia davirkvat khvalve rom vart psikhologi imitom rom amis kontroli ar xteba da დავიწყოთ ბენეფიციარებთან მუშაობა, რაც საბოლოო ჯამში არასწორმკურნალობას კიდევ უფრო მძიმე შედეგები მოყვება. ამიტომ ამ მიმართულებით მონიტორინგი ძალიან მნიშვნელოვანი არის. მესამე მნიშვნელოვანი როლი ეს არის მუდმივი, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო ცვლილებებზე ფიქრი და ინიცირება. იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვამბობ, პრობლემის დამოკიდებულების როგორც სოციალური გამოწვევის ხასიათი არის და სპეციფიკა არის ესეთი, რომ ის მალევე ადაპტირდება იმ გარემოსთან, რომელიც იქმნება კანონმდებლის მიერ და ასე ვთქვათ, ხელის პულსზე დაჭერით არის აუცილებელი მუშაობა იმისთვის, რომ ჩვენი კონტრნაბიჯები დამოკიდებულებასთან მიმართებაში იყოს დროული და იყოს ასე ვთქვათ დინამიური. რა თქმა უნდა, აქ იქნება რგოლი, რომელიც იმუშავებს საერთაშორისო დონორებთან გარკვეული ფინანსური რესურსების მოზიდვის მიმართულებით, იმისთვის, რომ ის პრევენციული პროექტები, რომელიც უნდა განხორციელდეს ამ მიმართულებით, იყოს მხარდაჭერილი ფინანსურად და არ ვიყოთ მხოლოდ, თქვათ, საბიუჯეტო სახსრებზე დამოკიდებული. და უნდა არსებობდეს აუცილებლად რგოლი, რომელიც იმუშავებს საერთაშორისო გამოცდილებასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ამ კუთხით არსებობს ევროპული გამოცდილება, იგივე ბრიტანეთის, იგივე გერმანიის, იგივე სკანდინავიის ქვეყნების და მნიშვნელოვანია მათთან კოორდინაცია, მათგან გამოცდილების წამოღება და ამ მიმართულებით მუშაობა. აი ეს არის ის ძირითადი გოლები, რომელიც იქნება, ასე ვთქვათ, ამ ორგანიზაციაში ჩაშენებული. რაც შეეხება თქვენი სახელი ნოდარ. ბატონო ნოდარ, მე ესე კონკრეტულად არ ვიცნობ ამ ჯგუფების მუშაობის სპეციფიკას. პირდაპირ გულწრფელად რო გითხრათ, თუმცა აქ პრევენციის დროს არ არის საუბარი იმაზე, რომ კონკრეტული მათემატიკის მასწავლებელი ან ქიმიის მასწავლებელი დაიწყებს საუბარს თამაშ დამოკიდებულების საკითხზე. აქ არის საუბარი იმაზე, რომ საზოგადოებრივი, თქვათ, ცნობიერების მიმართულებით უნდა მოხდეს შესაბამისი ადამიანების მხრიდან მოზარდებთან საუბარი. ხო არსებობს საზოგადოებრივი რაღაცა, ზუსტად აღარ მახსოვს დასახელება, ბოდიშს ვიხდი რა, სკოლაში ისწავლება რაღაც საზოგადოებრივი სამოქალაქო, ხო, ბოდიში, ვერ გავიხსენ. ამ მიმართულებაზე არის საუბარი, რომ თუნდაც სკოლის პერსონალი, თუნდაც სკოლის დირექტორი იქნება ეს სასწავლო ნაწილი, თუ პედაგოგი, თუ უბრალოდ მანდატური, იცოდეს დაუშვათ მიდგომები, თუ რა დროს როგორ მოიქცეს. რა თქმა უნდა, მე მარტო მივესალმები, თუ ასეთი ჯგუფები არსებობენ და მარტო გამიხარდება, თუ ამ ჯგუფებთან მოხდება გარკვეული კომუნიკაცია და შესაძლო თანამშრომლობის ფორმირებაზე საუბარი, იმიტომ რომ თუ მე არ ვიცოდი ამის შესახებ და თუ კი ასეთი ჯგუფები არსებობენ და თქვათ ისინი მზად არიან როგორც ადამიანური რესურსით, ისე ინტელექტუალური რესურსით, რომ ჩაერთონ ამ პროცესში, ეს იქნება მარტო სასიამოვნო ამბავი ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის. კი ბატონო, თქვენ გაეცეთ პასუხი ქალბატონი მარიამის კითხვებს. რა შეეხება ქალბატონ მარიამის კითხვებს, ნუ როგორც ვთქვი, იქ ფინანსურ ნაწილზე არის რეკომენდაცია გაცემული და რა შეეხება უშუალოდ თუ რას გულისხმობს ეს ორგანიზაცია, ანუ რა უნდა აკეთოს პრინციპში,
Baton Gheorghis ეს კითხვა ამ კითხვაზე პასუხი გავეცი და მან თვითონ ანგარიშიც არის მითითებული თუ კონკრეტულად რას ფუნქციის მატარებელი უნდა იყოს ეს ორგანიზაცია და ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ ვამბობ ამ ორგანიზაციამ სრულად აიღოს რაღაც მომენტში საკუთარ თავზე მთლიანი პასუხისგებლობა საწყის ეტაპზე რა თქმა უნდა ის სრულად ვერ აიღებს პასუხისგებლობას იმიტომ რომ პილოტშია ანუ პილოტურად უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი და ნელ-ნელა უნდა ხდეს მისი ფუნქციების გაზრდაც, იმიტომ რომ რეალურად ადამიანური რესურსის დეფიციტიც არსებობს ამ მიმართულებით ეგრევე და მაშინვე ვერ მოხდება ამ ორგანიზაციის სრულად ამოქმედება და ამუშავება. ეს რა ჩემი აზრია, შეიძლება ცოტა პესიმისტურად უყურებ ამ ყველაფერს, მაგრამ ვფიქრობ, რომ გაკეთებიდან პირველივე თვეს ვერ იქნება იმ მასშტაბზე გასული ეს ორგანიზაცია, როგორზეც იქნება ვთქვათ რაღაცა სტაჟის შემდეგ. Madloba, Anatolis Tchovot, Kitho Konda, Shemdek, Tchovot, Tchovot, Mariam, Isev, Tugek, Gheorghi. Mi albat Kitho Anaklevat, Imtoro Chartului, Gheorghi, Vosta, Nertat, da, Mokle Komentar, Zgava, Kajteb, Sazuga, Dobistuis, im aspekte, Zerac, Zerac, Tchovot, Iho, Aka, Saubari. Pirul Rikši, Mina Vahsenoro, Anu am temat, Uri Moklevis, ideea, da, Sapuzveli, Iho, Ahalgazuli politica, da, Ahalgazuli politica, da, Gaun din Areob, da, Escola Perida, Magitomac, Kansazuletro, Samizne auditorie, Iho, tot pe Dan, Ozda, Schratlis Chatului, Ahalgazdevi, Vicitro, Taurobis Mir, Damtkicebuli, Ahalgazuli politica, documente, parlamentul smer, ahalgazul concepția s-a dat, ertherti, nușnalovan mizani, eheba ahalgazdevis jamtelobas, macioris, mentalur jamtelobas, da, gransasubile concretului miznebi, romilic, aseo, șemheblobași, atuat azartul tamașeptan, atuat ahalgazdevis, ahalgazul tamașepși, da, damok i debule bis prevenția, moklet, atuat es miznebi, aș da ca uși debule. Punebrivia, ciuen, rodesa zvatare, vditam kulevas, ta interese buharevtan, consultațiile დროს ერთ-ერთი იყო ასეთი ზეპირი მოსმენის ფორმატი, სადაც ჩვენ დავიბარით ახალგაზრდობის სააგენტო, რომელიც მონაწილეობდა და საკმაოდ ცლად ისაუბრეს ზოგადად მათ მიდგომებზე და ასევე შევეხეთ ახალგაზრდული მუშაკების საკითხს, სადაც წარმომადგენლებმა ისაუბრეს, რომ მათ შესაძლებლობებზე და მათი გამოყენების სხვადასხვა ასპექტზე და ბუნებრივია აქ ერთ მნიშვნელოვნად უნდა ვთქვათ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი რესურსი, რომ წვლილი შევიტანოთ ამ ვთქვათ ახალგაზრდების ცნობიერების ამაღლების პროცესში და ზოგადად ვთქვათ ხედავთ დამატებით added value ინგლისურად რომ ვთქვათ, ან დამატებითი ვთქვათ კონტრიბუციის შედანის შესაძლებლობას უშუალოდ ახალგაზრდული მუშაკების მხრიდან. აქ ერთი რაზეც ვთქვათ ხაზი და ყურადღება მინდა გავამახვილო, ერთი არის რომ ვთქვათ ახალგაზრდულ მუშაკს როგორც წესი რა თქმა უნდა ახალგაზრდასთან მუშაობის ძალიან მნიშვნელოვანი ვთქვათ როლის შესრულება შეუძლია, თუმცა როგორც გუგამახსენა, აქ ახალგაზრდის გარდა არის აი ამ გარემოში, ეკოსისტემაში კიდე სხვა აქტორები, რომელთანაც მუშაობა იქნება მნიშვნელოვანი, როგორც არის მშობლები, პედაგოგები, ექიმები, მათ შორის გამოიკვეთა თვითონ სამედიცინო პერსონალში აი ამ საკითხებში ცნობიერების ამაღლების აუცილებლობა, იმიტომ რომ დიაგნოზს ვერ სვავენ სწორად, იმიტომ რომ ვიცით ჯანმო აღიარებს, რომ კონკრეტულ კოდი აქვს მინიჭებული, მაგრამ ჩვენთან თქვათ პირველად ჯანდაც პირველ რგოლში რთულია დიაგნოზის დასმა, რომ აი ეს ნამდვილად არის თქვათ ამ და ამ კოდის მიხედვით და ამიტომ ამ კონტექსტში ძალიან ბევრი სუბიექტია, ვისთანაც სამუშაო გვაქვს ცნობიერების ამაღლების კუთხით. ასევე მინდა შევეხო და უფრო საჯარო პოლიტიკის ჭრილში ვისაუბრო აი ამ რეგულირებულ ორგანოზე და ქალბატონმა მარიამმა რაც კითხვაც დასვა უშუალოდ თქვათ უფრო მეტი დეტალი და კონკრეტიკა ამ რეგულირებულ ორგანოსთან დაკავშირებით რომ ყოფილიყო კარგი იქნებოდა. ჩვენ რაც შევძელი ჩვენ მიმოვიხილეთ სხვადასხვა ქვეყნის მაგალითი და იქ დავინახეთ ანუ ჯერ ვიტყვით ჩვენთან გამოწვევა არის ჩვენთან არის ერთიანი პოლიტიკის შემუშავების და განხორციელების აუცილებლობა და საჭიროება დგას რომ ეს ერთიანი პოლიტიკა იყოს დღეს განათლების სამინისტროს ძალიან ბევრი საინტერესო პროგრამა აქვს ცნობიერების ამაღლების კუთხით ჯანდაცვის სამინისტრო ამ შემთხვევაში საზოგადოებრივი NCDC-ის პროგრამები არის რომელიც ცირე დოზით, ცირე მასშტაბით, თუმცა ახორციელებენ თქვათ აი ამ პროგრამებს. იუსტიციის სამინისტროს აქვს ძალიან საინტერესო პროგრამა, როგორც არასრულწლოვნებთან, ასევე სხვადასხვა პროგრამები აქვს, ახლა დეტალებში არ შევალ, გვაქვს განხილული ეს ანგარიში, ეს საკითხები, უბრალოდ აქ იმის თქვა მინდა, რომ
სხვადასხვა ორგანო რაღაცებს აკეთებს, მნიშვნელოვან საქმეებს აკეთებს, თუმცა ამის ძალისხმევის ეფექტიანობის გასაზრდელად მნიშვნელოვანია ერთიანი მიდგომის ჩამოყალიბება და რესურსების გაერთიანება. და ამას ვხედავთ რაში, რომ ჩამოყალიბდეს ერთიანი პოლიტიკის შემუშავებაზე, დაგეგმაზე პასუხისმგებელი ორგანო. ერთი ვარიანტია, რომ ეს შეიძლება იყოს სიპის სახით, იყოს სიპის შეიძლება ფინანსთა სამინისტროში თუ ნებისმიერ თქვა სხვა სამინისტროს დაქვემდებარებაში, რომელიც გააკეთებს ამას. გვაქვს მაგალითები სხვა ქვეყნების, როდესაც ეს უბრალოდ ყალიბდება როგორც თქვა მთავრობასთან არსებული საკოორდინაციო საბჭო და ამ ფორმატში აგრძელებენ მუშაობას. ჩვენ რეკომენდაციების შევთავაზდა, ეს არის მთავრობის პრეროგატივა, რომელ გზას აირჩევენ. უბრალოდ თქვით, რომ ეს მაგალითი არის და კარგი იქნება, რომ ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომ დაითვალოს ფინანსურად, თქვა იმ შემთხვევაში თუ სიპი ჩამოყალიბდება, რა იქნება დანახარჯი და ასევე თქვა მეორე ალტერნატივა, რომ თქვა საბჭო ჩამოყალიბდეს, რა დანახარჯებთან არის ეს დაკავშირებული და თქვა თავისი პლუსები და მინუსები რომ აიწონოს. ამაზე ჰქონდა საუბარი და ამიტომ ანუ ეს მეორე რეკომენდაცია ეხება, რომ თავრობამ შეისწავლოს და დადოს დასკვნა, რომ თქვა რომელ გზას აირჩევს. ასევე კონკრეტულად გვაქვს მიმოხილული რა უნდა გააკეთოს ამ ორგანომ, ანუ სად გვაქვს გამოწვევები და რა გვაქვს გამოსასწორებელი და ამ კუთხით ხო ძირითადად აი ეს იყო იმ რეკომენდაციების თქვათ ნაწილზე რაც მინდოდა მეთქვა. კეთილი, მადლობა. მარიამა დამისვა კიდე კითხვა. დავაგროვოთ, ჯობია ეს რაუნდი. თქვენ გქონდათ კითხვა ხომ ასე არის? მაგიდასთან რომ მობრძანდეთ და მიკროფონით ისარგებლოთ და თავი რო წარგვიდგინოთ. ლია სირაძე, პედიატრი ვარ პროფესიით, პროფესორი, საქართველოს სკოლის ექიმთა ასოციაციის დამფუძნებელი და ესე იგი თქვენ მინდა რომ არაჩვეულებრივი წინადადებაა და მინდა რომ გაგიმარტივოთ ამ ფუნქციის განხორციელება და ჩვენ გვყავს სკოლის ექიმების უზარმაზარი არმია, ეს არის 1400 ექიმი სკოლაში და საერთოდ 2400 იქნება საბოლოო ჯამში. ექიმის პროფესია ამ შემთხვევაში, როგორც პედიატრი სკოლაში და ოჯახის ექიმის სკოლაში არის არამარტო დაავადებების და ქრონიკული დაავადებების მეთვალყურეობა, მონიტორინგი, არამედ პრევენცია. და მეორე ფუნქცია ეს აქვს სკოლის ექიმს განათლება ჯანმრთელობის შესახებ. სკოლაში არის საათი სკოლის ექიმისთვის. სკოლის ექიმი იყენებს ამ საათს, იმიტომ რომ ეს ძალიან რისკ ფაქტორია სკოლისთვის, ის ასაკი, რაც თქვენ თქვით, 14 წლიდან ზუსტად ამ პერიოდში იწყება ეს დამოკიდებულება, ნარკოდამოკიდებულება, ლუდომანია, თამაშის დამოკიდებულება, ემატება ახლა ინტერნეტის დამოკიდებულება, ეს ყველაფერი ფსიქიკაზე და შესაბამისად მომავალი თაობის ინტელექტუალ განვითარებაზე ახდენს ეგავლენას. ამიტომ ეს დიდი რესურსი გაქვთ თქვენ და შეგიძლიათ გამოიყენოთ კოორდინირებული რომ იყოს და ისე ცალცალკე რომ არ იყოს. მადლობა დიდი. ქაბოტო მარიამს თხოვოთ ბოლო და საინტერესო იქნება საერთაშორისო გამოცდილების კუთხით, ანუ ორგანიზაციური ფუნქციების ერთი რო თქვა ბიუჯეტის ნაწილი, მაგრამ მეორე ნაწილი, აი როგორ ვახდენთ ან საერთაშორისო პრაქტიკა რა არის თვითონ სათამაშო ბიზნესის მხრიდან ზეწოლის ასე თქვა მართვას. იმიტომ რომ თქვა შეიძლება იქნა ორგანო და აპირებენ რომ დაინიციონ კანონი და ამ დროს სათამაშო ბიზნესი თავისი ძალიან დიდი რესურსით შეიძლება თქვა ზეგავლენა სხვადასხვა ინსტრუმენტით მოახდინოს ამ ორგანოზე ან კონკრეტულად ინდივიდუალურ იმაზე. რაც ესე თეორიულად შეიძლება ძალიან რთული ამაზე საუბარი, მაგრამ შეიძლება იგივე იმ საერთაშორისო პრაქტიკაში არსებობს რაიმე მექანიზმი. შეიძლება ეს იყოს თქვა საერთაშორისო ორგანიზაციის ჩართულობა ამ მართვის პროცესში ან სხვა რაიმე ისეთი მექანიზმები. ერთი ეს და მეორე კუთხით, როდესაც ვამბობდი აი კონკრეტულ აქტივობებზე, არ ვიცი ახლა ზუსტად მე როგორ არის, მაგრამ აი თუ და საჯარო სფეროში მუშაობის დაწყების რაღაცა წინაღობათაც რომ იქცეს, ვინც იმ რაღაცა სათამაშო ბიზნესში თავისი პირადობით არის დარეგისტრირებული. არ ვიცი ეგ რამდენად პირადი მონაცემების თემა არის დაცვის ამბავში, მაგრამ აი რაღაცა
თქვა ბერკეტები ის რაც თქვა შესაძლებელია იმისთვის რომ თქვა არ მოხდეს ეს თუ შეგვიძლია ამაზე საუბარი. კი ანუ რეალურად ესეთ საკითხებზე იმუშავებს ზუსტად ეს ორგანო როგორც ბოლოს თქვით რომ თქვა რა შეზღუდვების განხორციელება შეიძლება რომ ინიცირებულ იქნას რაც შეეხება წინაზე გამორჩა რო პასუხი გამეცა რამდენად იქნებიან ყოფილი მოთამაშეები ჩართული ამ ორგანიზაციაში და აუცილებლად იქნებიან ეს მათთვის იქნება კარგი შესაძლებლობა რესოციალიზაციისთვისაც და მათ აქვთ კიდეც ამის სურვილი იმიტომ რომ არაერთს ასეც ვიცნობ და რაც შეეხება თქვა სათამაშო ბიზნესის მხრიდან ასე ვთქვა შემოტევებს ეს ნებრივად აუცილებლად იქნება მოცემულობა არის და ვთქვათ ზუსტად ამისათვის არის კარგი რომ მივიღოთ საერთაშორისო გამოცდილება იმიტომ რომ იქაც ზუსტად ის გზა გაიარეს რაც ეხა ჩვენ უნდა გავიაროთ და აუცილებლად ექნებათ ის რაღაცა გარკვეული გამოცდილება რომელზე დაყრდნობითაც ჩვენ მერე შევძლებთ უფრო მალე და ეფექტიანად გავიაროთ ის გზა რომელიც უკვე მათ გავლილი აქვთ აქედან გამომდინარე ნარე საერთაშორისო გამოცდილების მიღება ძალიან მნიშვნელოვანი არის ხა განსაკუთრებულად მეპირადად ჩემს სუბიექტურ აზრს დავაფიქსირებ რომ ბრიტანეთის მოდელი ჩემთვის ყველაზე უფრო მისაღები არის იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია მუშაობენ ამ პრობლემასთან და მიუხედავად იმისა რომ სათამაშო ბიზნესი იქ ნაკლებად არის შეზღუდული ვიდრე საქართველოში ფაქტი მოწმობს რომ იქ მოთამაშეთა რაოდენობა ნობა არის ნორმის ფარგლებში. იმიტომ რომ მუშაობს ეს ორგანო და მუშაობს კონკრეტულად ცნობიერების ამაღლების მიმართულებით და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთან 25 წელი არის ასაკობრივი ზღვარი, იქ 18 წელია რეკლამაც არ არის აკრძალული როგორც ჩვენთან და ბევრად უფრო სუბუკ ფორმებში ხდება სათამაშო ბიზნესის რეგულირება და მიუხედავად ამ ასეთი ტიპის გარემოსი იქ საკითხი ნორმის ფარგლებშია და სწორედ აი ამ გამოცდილების მიღებაზეა საუბარი. კეთილი. პრინციპში გთხოვთ, რომ ერთ-ერთი წუთიანი კითხვები შემოვიფარგლოთ. თქვენ ერთად ზანდებით თუ? მაგიდასთან რომ მოგზანდეთ, თუ შეიძლება და თითო წუთს დაგითმობთ შეფასებისთვის. არა, ნახეთ როგორ არის ჩვენ წვეთ, როგორ მოგცემთ განხილვებში მონაწილეობის საშუალებას, რეგლამენტს გთხოვთ რომ დავიცვათ. შესაბამისად, ერთი ან მაქსიმუმ ორი წუთის განმავლობაში გთხოვთ რომ პოზიცია დაგვიფიქსიროთ. მიკროფონით ისარგებლეთ და ჩართეთ თან თქვენი თავის წარმოგვიდგინეთ. მე მგონი ყველა მიცნობს. დედები აზარტული თამაშების წინააღმდეგ ხელმძღვანელი და დამფუძნებელი 8 წელია ჩვენ ამ საქმეზე ვმუშაობთ 8 წლის მანძილზე ჩვენ ძალიან გულწრფელი და მართალი დამოკიდებულება გვაქვს და ჩვენ ძალიან ბევრი კვლევა ვაკეთებთ და ძალიან ბევრი ვიმუშავეთ და ეს ყინული რაც დაძრულია და დღეს აქ ეს თემა რომ შელობის საგანია ზუსტად ჩვენი ორგანიზაციის და ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციის დამსახურება დღეს აქ წარმოდგენილი არიან დოქტორი ქალბატონი ქეთუსი ჩიგოგიძე კავკასიის უნივერსიტეტის ლექტორი ფსიქოლოგი და ბატონი გოგი ყეფიანი ფსიქოლოგი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი დოქტორი რომლებიც ამ საკითხზე წლებია მუშაობენ ჩვენთან ერთად ახლა რაც შეეხება ამ ასე ვთქვათ ამ თქვენს ახალ ინიციატივას მე გუგას წლებია ვიცნობ და გუგამ ჩემ შემდეგ შექმნა ორგანიზაცია და ჩვენ თანამშრომლობთ ერთმანეთთან და ახლა რატომღაც ცოტა არცდით თანამშრომლობაში ჩვენი ძირითადი ღირებულებების გამო და შეხედულებების გამო მაგრამ ერთი რამე მინდა გითხრათ ბატონებო და ქალბატონებო უნიშნელოვანისი საკითხი იხილება დღეს და დღეს არის კომიტეტის ხდომა, არ ვიცი ყველგან კომიტეტის ხდომა, მაგრამ არის წარიელი. მე მოვედი თქვენთან. მე ის კანონი, რომელიც დღეს თაროზია შემოდებული და 22 წლის 1 მარტს მივიღეთ კანონად. დღეს ის კანონი უმოქმედოა. შეიძლება რომ მომხსენებათან კითხვა დასვათ, ქალბატონო, მე გთხოვეთ თავიდანვე რომ
Ara batoane reglamente da visot. Mi ara va. Tu momxsenebeltan kitva ar geknebat shefasebis shemdeg. An chventan kitva tu ar geknebat. Eto dagsrulelis mekanizmi. Khotro bolos ken tsavidet da upro shevajamot. Ki batone, zalyan khot akhagarda bzandebi chvilebs dit da mimdaro tkveni shvilebi, chemi shvili shvilebi bedner kveqanashi iqvnen. Ai es ari fakt. Khotro kitvebi dasvat da shemdeg ipasukhet gaotsilebot. Ekhla me maqs aseti kitva. Modi davitqot bolodan. Tkven ak dia თქვენ ჩემთან მოდის პირადად ეს შეტყობინებებიც გუში ნეულიშინგელმა მე ის რომ არის სათამაშო ბიზნესმა სამუშაოთაც მე მიწვია მე თქვენ გეკითხებით და მე ვეკითხები გუგას მე ვეკითხები ბატონ ანატოლს ვრასტურებ ჩემს ხმა პატივის ცემას ამ ახალგაზრდას და გეკითხებით არ ვიცი ვინ ხართ დეპუტატი მე ვეღარ გავგე ხალბატონ მარიამს ხედავ და თქვენ ხედავთ მე ვერ შევხედავ აქ ქალბატონო ბოლოჯერ მე მაინტერესებს ერთი რამე მე მაინტერესებს მიკროფონს მე მაინტერესებს ერთი რამე 22 წელს არ ნახეთ დავასრულებ, ნახეთ. ძალიან გთხოვთ, მე მოგეცით საშუალება, რომ თქვენ აზრი დაგეფიქსირებინათ. და გთხოვთ, რომ კითხვები დასვათ და პარლამენტის წევრები ვინ იმყოფებიან კომიტეტის ხდომაზე და ვინ არა, გთხოვთ, რომ კითხვა დაგვისვათ. და შემდეგ უპასუხებთ ერთი წუთიან რეგლამენტს დაგიმატებთ, ერთი წუთის განმავლობაში, რომ ჩამოგვიყალიბოთ. მომისმინეთ ფაცო. თქვენ თუ ერთ წუთს მეუბნებით, რომ ერთი წეთონი ალაპა, გუგამ ლაპარაკობთ 15 წუთი. გუგაზე ნაკლები არც ექსპერტი ვარ, არც მემუშავია და არც საქმიანი კეთებია. არანაკლები საქმე უკეთებია ქალბატონ ქეთუსის და ბატონ გურგის. ამიტომ თუ მოგვიწვიეთ და გინდათ მოგვისმინოთ, მაშინ მომისმინეთ თუ არა და მაშინ დავტოვებ დემონსტრაციულად გაასვათ. არ მინდა კარგად გესმით, უყოლოდ არა ხარ ხარ ხომ გესმის ბატონებო და ქალბატონო. მაშინ კი ბატონო, მაშინ დავტოვებ მე დემონსტრაციულად დარბაზს. მომის აი ეს ფაქტარღვევები რომელიც კანონი მადროვეთ და მივალ კითხვამდე ბატონო გიორგი ეს ფაქტარღვევები რომლებიც თქვენ ამ წუთში ხელთა გაქვთ როდის გამოსწორდება და შექმნის თუ არა იმის პრეცედენტს ახალი მარეგულირებას რომ აყალიბებთ და თანხებს ითხოვთ შექმნის თუ არა იმის პრეცედენტს ეს ყველაფერი გასწორდება შექმნის თუ არა პრეცედენტს ზემოდან გადაშერები ხართ მართველი ძალა და შანგრილას კედლები ბდღიალებს. შექმნით თუ არა იმის პრეცედენტს, თქვენი კოლეგა პირდაპირ თუ ირიბათ, ბატონი ისკო დასენი მფლობელია 3-7-იანის და 5 წერილი მაქვს პარლამენტში შემოტანილი. ბატონი პაპუაშვილის სახელზე 18 დეკემბერს შემოტანილი წერილი 100 მშობლის ხელმოწერით დღემდე დადის კაბინეტიდან კაბინეტში. პრემიერთან შეტანილი წერილი, მოწყობილი აქციები, პერფორმანსები. მეტი რაღა უნდა გააკეთო სამოქალაქო ორგანიზაციამ, რომელსაც არცეთი ცენტი არ გააჩნია. ეს კენული ჩვენი დაძრულია, ეს კენული ამ ადამიანების დაძრულია. მე ძალიან დიდ უნდობლობას უცხადებ. და კატეგორიულად მოვითხოვ შეიქმნას ის შაბჭო სადაც აბსოლუტურად მაქსიმალური მაკოორდინირებელი იქნება და რისი კანონის ინიცირებას აპირებთ ესიც ძალიან მაინტერესებს და გაგვიმხილეთ ასეთი მარეგულირებელი კომისია და სამსახური თუ გინდათ შექმნათ ეს ჩვენი წინადადება იყო მაგრამ ჩვენ ვაპელირებდით რომ ფინანსთა სამინისტროში არსებობს ბატონი ლაშა პიტნავას უწება რომელიც შესანიშნავად მუშაობს და აღარ იყო საჭირო ამდენი გაწელა და გამოწელა მასთან შექმნილიყო და შექმნილიყო ეს კოორდინაციო საბჭო და მას ქონოდა ეს გადაბარებული და მისი მართველობა ჩვენ უამრავი ფაქტდარღვევები გამო ავლინეთ და მიც გადაცემულია შემოსავლების სამსახურში უამ თქვენ ამბობთ რომ ჩვენ დავწიეთ ცენზე ახლა თქვენ გუგას მიყავს შელობა ეგეთ რომ საზღვარგარეთ 21 წელია ჩვენთან 25 წელია მაგრამ მაინც არაფერი შეცვლა ისეთ რატომ არ შეიცვალა ბატონებო იმიტომ რომ თქვენ ხელისუფლებამ კანონი უნდა მიიღოთ არა იმისთვის რომ პოლიტიკური ნიშანი გაატაროთ არამედ იმისთვის რომ საზოგადოებაზე იყოს მორგებული მოქალაქეებზე იყოს მორგებული და საზოგადოება მიგნოს შვება რომ შევაჯამოთ ქალბატონო გუშინ რომ მე წერილი მომიწერე რომ შევაჯამოთ ბოლოს ანუ უსასრულოდ ხო ვერ ისაუბრეთ რომ შევაჯამოთ რამდენჯერმე დაგიმატეთ რომ
რომ შევაჯამოთ, ნახევარწუთს გაძლევთ, რომ შევაჯამოთ. Რომ შევაჯამოთ, მე თქვენ გეკითხებით. Ყველას ვეკითხები, ვინც ამ მიმართულებებს და ამ სამუშაო საბჭოში ხართ ჩართული. Მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ბრძოლის შედეგად ჩვენი ორგანიზაციებიდან, ჩვენი პარტნიორებიდან, საპატრიარქოდან ასეთი ორგანიზაცია არ არის ჩართული. Მე გარკვეულ წილად მაინტერესებს. Თუ რეკლამების საკითხს შევეხებით, რეკლამა არ არის შანგრილა? Რეკლამა არ არის სამშვიდიანი ბატონო გუგა? Თუ თქვენ ფსიქოლოგიურ მომენტებს გაასახელებს სკოლებში და აუცილებელია ფსიქოლოგების ტრენინგი მოდულები, 8 წელია ქალბატონი ქეთევანი ითხოვდა, რომ არ მინდა თქვენი არაფერი, დოქტორია, საერთაშორისო დონის დოქტორია. Პოტენციალურ სისტემებში ნამუშევარი ფსიქოლოგია. ითხოვდა, რომ მე მაქვს შექმნილი ეს დოკუმენტები, ეს ტრენინგი მოდულები და მომეცით საშუალება, რომ შევიდეთ. არ მიეცით, ბატონებო. მადლობა კითხვებისთვის. რა საფუძვლებს ეყუდნობა თქვენი კვლევა, ბატონო ანატოლი? რა მეცნიერულ საფუძვლებია ეს დაფუძნებული? არა, მე ბოლომდე უნდა ჩავიდე. სკოლებში ფინანსური რესურსების მოძიება. ხალხოს ხტომა მეფასმე, რატომ არ მისმით როგესაუბრებდი? რატომ არ მისმით როგესაუბრებდი? იცით რატომ არ მისმით? მე ძალიან აღშფოთი. ის რაც შეიძლება. რით აღშფოთით მითხარით? რით აღშფოთი, იცით, რომ მიქმნება სამსახური. ყველამ მიცი ჩვენი ორგანიზაციის საპატრიარქოს როლი და ამ საპატრიარქოს როლის გარეშე რაიმე ამ კუთხით მუშაობა მე მიმაჩნია. თქვენი პოზიცია გასაგები არის, მე შევეცად, რომ მაქსიმალურად მომეცა საშუალება, რომ დაგესრულებინათ. მე მაინტერესებს, რატომ ქნით ახალს? გასაგები. რატომ ვაკეთებთ ახალს, როცა არის და შესაძლებელია ეს ფიქციები მას გაუგზავნოთ? მადლობა კითხვებისთვის. Ხოთრო დაიკავოთ თქვენი ადგილი, მიკროფონი რო გამორთოთ და შემდეგ კითხვა თუ არსებობს ესეთი, დიდი სიამოვნებით მოუსმენთ შემდეგ კითხვას. Და სათამაშო თქვენ ხო არა ფიქრობთ, რომ ასაკი შეამცირეთ 25 წელი? კეთილი გასაგებია. გასაგებია თქვენი კითხვები. გავიგე. კითხვა. Ну, რა ვიცი ახლა. თქვენ გინდათ რომ მე არ მომისმინოთ, ეს ამებრუნეთ კეთაყვა, გადაცანი. 15 წუთია გისმენთ. მადლობალი ვარ. მომხსენებელზე გაცილებით დიდი ხანი ისაუბრეთ. კეთილი, სხვა ფორმატში ჩვენ. იმიტომ რომ ეს აუცილებელია. თუ ჩვენ არ მოგვისმენთ, ჩათვალეთ რომ ეს არის თვალებში ნაცრის შეყრა. მეტი არა. კეთილი, მადლობა. რა შეეხება გამოთქმულ აზრებს, მე დავამატებ. ქაბოდონ, თქვენ ალბათ იცით, რომ ეს არის თემატური მოკლევის დოკუმენტი არის და ჩვენ არაფერს არ ვქმნით ჯერჯერობით. ეს არის თემატური მოკლევის დოკუმენტი, რომელიც შესაბამისი რეკომენდაციებით გადაეგზავნება ყველა შესაბამის უწყებას და ამის შემდეგ რაც იქნება მიზანშეწონილი, იმ ტიპის უწყება ჩამოყალიბდება ან არ ჩამოყალიბდება. აქ ასევე ანატოლიც საუბრობდა, რომ შემოთავაზებული არის ალტერნატივებიც, რა ფორმით ჯობია გადაწყვეტა და მე ძალიან გულახდილად გისმენდით, გულდასმით მოგისმინეთ ყველა ის აზრი, რაც თქვენ ბრძანეთ. კონკრეტულ პირებზე, რა თქმა უნდა, განცხადებას არ გავაკეთებ, მაგრამ იმასაც შეგახსენებთ, რომ ზუსტად ამოწევის პარლამენტის და წინამოწევის პარლამენტის ძალიან დიდი დამსახურება არის, რომ კანონი მიღებულია, არსებობს მთელი შეზღუდვები. ჩვენ ნახეთ, საბჭოთ შევქმენით, მესმის არ ჩანს და გავეცნობი აუცილებლად, წერილობით რომ მოგვაწოდოთ, აუცილებლად გავეცნობით. კი. მე რომ ბატონ ზაზალოვი გასაგებია. მე გულდასმით გისმენდით, მე გულდასმით გისმენდით. ჩვენ ასევე კომიტეტის ფარგლებში სხვა საკონსულტაციო საბჭოებთან ერთად შევქმენით ახალგაზრდულ საქმეთა საკონსულტაციო საბჭოს, ძალიან დიდი სიამოვნებით გავეცნობი ყველა იმ ინფორმაციას, რასაც თქვენ მოგვაწვდით წერილობით. ეს ფორმატი უბრალოდ ამის საშუალებას არ გვაძლევს, გაუფრთხილდეთ ასევე კოლეგების დროსაც და გთხოვთ რომ ექსპერტს თუ კი აქვს გუგას საბოლოო შეფასებები მოუსმინოთ და შემდეგ შეგვიძლია რომ ეს დოკუმენტი ცნობათ მივიღოთ. მადლობა კიდე ერთხელ. ბატონო გიორგი, მე რა პარლამენტის შენობის კედლების ნახვა მაინტერესებს და კიდევ რა 800 მეტრო სარეაბილიტაციო ცენტრისთვის და 600 მეტრო. არ ვიცი, კითხვა მითხარ ვიღებ ის ფულს. ის ძალიან საკაისა მომისმინე და შემდეგ შევკრიბი და გავუმით. გისმენთ, უკვე და შევაკეთე. არ ვიცი, მე ერთი რაღაცის თქვა მინდა უბრალოდ რომ აქ არის საუბარი უბრალოდ
პასუხისგებელი ორგანოს ჩამოყალიბებაზე, რომელიც იმუშაობს შემდგომში იმ გამოწვევებზე, რომელიც თამაშ დამოკიდებულებით არის გამოწვეული. ერთი წამით რა ორგანოს შეძლებს ჩანგრილას კედლების დაბრუნება. ზუსტად ბანონი ის პოზაცენის იმას ხო, სწორედ ამ გამოწვევებისთვის და ამ პრობლემების მოსაგვარებლად იმუშავებს ეს ორგანო. ასაკი აიწევა, დაიწევა ეს აბსოლუტურად ეხა კონტექსტიდან ამოვარნილი საკითხი არის. ჯერ არის საუბარი იმაზე, რომ რეკომენდაცია არის გაცემული და ეს ორგანო რა ადამიანებით და რა ადამიანური რესურსით იქნება დაკომპლექტებული, ეს კიდე საერთოდ ცალკე სალაპარაკო თემა არის. მე ვერ ხვდები პათოს, ანუ თუ ვლაპარაკობთ პრობლემის მოგვარებაზე, ვინ ვიზე ადრე დაიწყო ამ პრობლემაზე მუშაობა, ჩემი აზრით აბსოლუტურად კონტექსტიდან ამოვარდნილი არის და აქ თუ ჩვენ რაღაცა პიროვნულ დონეზე გადავალ საკითხზე, რომ ვინ გააკეთებს ამ ყველაფერს და არა ზოგადად გაკეთდება თუ არა, ფიქრობ ამ ეს საერთოდ არაფერ შუაში არ არის საკითხის მოგვარებასთან. მოკლედ, ლაპარაკია კიდე ერთხელ ხაზგასმით ვამბობ უბრალოდ ორგანოს, პასუხისგებელი ორგანოს ჩამოყალიბებაზე, რომელიც მიმდინარე საკითხებს მიხედავს, რომელიც არის გამოწვეული თამაშ დამოკიდებულების პრობლემით. აი, ეს არის ჩემი პასუხი იმ. მე მინდა რომ შევაჯამო ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. მე მინდა გადაგიხადოთ მადლობა იმისთვის, რომ თემატურ მოკვლევაზე ძალიან მნიშვნელოვანი მე გითხარით, რომ კითხვები თუ ქონდათ შეგეძლოთ დაგესვა. თქვენ არ გვახსენეთ, ჩვენ აუცილებლად შემდეგი შეხვედრა დავაორგანიზოთ. შეგახსენებთ, რომ რეგლამენტური არის კომიტეტის ხმობა. მე რამდენჯერმე მოგიწოდეთ, რომ თუ კი კითხვები ქონდათ და ქალბატონს მოუსმინეთ 15 წუთის განმავლობაში. კიდევ უფრო მეტი. არა, ნახეთ, თქვენი გამოსვლა დაიწყეთ იმით. კი. არა, რა ზანებს? არა, საერთოდ არ გიზღუდოთ. პირიქით, საშუალება მოგეცით, რომ რამდენჯერმე დაგიმატეთ დრო. წინასწარ მოგიწოდეთ, რომ რეგლამენტი დაგეცვათ და შემდეგ დაგიმატეთ რამდენჯერმე. ჩვენ ეს პროცესი მხოლოდ ეხლა დაიწყო, გრძელდება, რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელი არის ყველა აზრი, რომელიც არსებობს ამ თემასთან დაკავშირებით. მინდა რომ იუნისეფს მადლობა გადაუხადო ამ თემატური მოკვლევის მხარდაჭერისთვის, ასევე გუგას ვუთხრა დიდი მადლობა იმისთვის. კეთილი, მიბრძანდით. რომ კითხე კითხვა თუ ქონდა, რატომ არ მანიშნეთ? ნახეთ. კი ბატონო, დატოვეთ, კი ბატონო. დატოვეთ, კი ბატონო. ეს არის ხალხი ფინანსის შეკრა, მოგარტყა. მიბზანდით, ქალბატონო, ხომ გადიოდით, კი ბატონო. კეთილი, თქვენი აზრი აბსოლუტურად გასაგებია, მე კითხვები აღარა მაქვს თქვენთან დაკავშირებით. მობზანდით, მობზანდით. ესე იგი, ჩვენ გავეცანით მოკვლევის მთავარ დასკვნებს და რეკომენდაციებს, უბრალოდ ნაკლობის განცდა გაგვიჩნდა. ფაქტობრივად ქალბატონმა მარიამმა რაც გამოხატა პოზიცია, რომ აი რა იქნება სანამ ეს ორგანო შეიქმნება, ამასთან დაკავშირებით გვინდოდა რომ წინადადებები და რეკომენდაციებში ყოფილიყო ასახული, ესე იგი არა ორი, მხოლოდ ორი რეკომენდაცია ყოფილიყო, არამედ მეტი რეკომენდაცია, იმიტომ რომ დღეს კანონი ირღვევა, მოკლევაშიც არის ამის ფაქტები და თქვენ შეგიძლია ნახოთ ინტერნეტში სავსეა რეკლამით, ქუჩაში სავსეა რეკლამით, ესე იგი კანონის აღსრულება არ ხდება. კი ბატონო, თქვენ შემოიღებთ ამ მარეგულირებელ ორგანოს, ამას დაჭირდება მინიმუმ 6 თვე, ხო? აი ხო ნათელია. მსგავსი მარეგულირებელი ორგანოები არსებობს, მაგრამ ამის შექმნას უნდა ცალკე კანონის შექმნა. მერე იმ კანონი იმ ორგანომ და დაიწყოს მუშაობა და დღეს სახეზე გვაქვს ჩვენ რომ კანონი ირღვევა ყოველდღიურად, ხო? ნებისმიერი ფილმის ყურება თუ გინდა თქვენ ინტერნეტში, ამას წინ უძღვის ორი სხვადასხვა კაზინოს რეკლამა. ბატონო, მე გთავაზობთ, რომ რეკომენდაციაში უპირველეს ყოვლისა უნდა იყოს ჩაწერილი პირდაპირ რეკომენდაცია, რომ კანონის აღსრულება არ ხდება. ამას გთავაზობთ. ხო, ესე იგი კი ბატონო, ესე იგი აქ რაზეა ლაპარაკი, რომ ის ორგანო რო შეიქმნება, იგივე არსებულ ორგანოებს, არსებულ სახელმწიფო დაწესებულებებს დაავალებს კანონის აღსრულებას. ამიტომ ეს არის უბრალოდ
Троис дакарго, ра. Ме ара вар цинавдеги ро шекнас ес органо, шекнеба ес органо, маграм игиве проблемеби дарчеба. Амденат ту чуен гвинда ро марта шеопасот, хо, моклевис рекомендаци унда чацерелико ро ахсрулеба ар хдеба. Та рекомендаци унда копилико шинага сакменда самизос. Мети Ragaz Honizeve, Mirol, Canon, Arsulo, Bolico, Mitro, Chenecha, accent, Gada, uite, în timpul modului organo, Sheikh Nas, dar este că exitul este mere Sheikh Neba, este organo, dar problema e că e dar ce, dar exitul este gamalo, bași, e schahi, e se ve mirebzda, Chenec, ide, atasubit, potențialul, tamaș damokit de boli, goleba, dar ce nu droși, imitoro, agen, Pavlovic Kuchaze, mi uite, tam nahod, Uzar Mazari, Casino se reclama, Orsartulis, maștabit, gaier, drezda, nahet, ho, tam telia, halgazdu, mama, sucure, bzama, se izdeva, se vede internetic. Am tenat, este ghi, zangulit, guda, se scotiero, ai batonua, cerepanua, guitharo, verahtens, pactiurat, psihiatre, diagnozis, dasmas. A, carte, este psihiatre, are sreba, deci, ce, schideveți să vă duc, nu dau cu atima zero. Ce întotdeauna te ceri amușa o tam să fie, dar am arceti. Ești să zică doar inițiativa ta platforma. Are ce întotdeauna organizații de anevat. Întotdeauna te ceri amazi mușe, pentru că oricât dai cu azar tul tamașebis propaganda mașinii David Scott tânăm și obloba să fim tipul organizat. Ce Ce-i? Șefuna de organul magram, esic neba, exitit, gada deba, inisetip, mișuani, probleme, romeți, ovo driurat, hahi, avat deba. Imitoro, cuen, șeleba, ozda hutit la ambe șezgutulia, verimidis magram, ozda exit lis, romeți, hedav, sim reclamas, internet și cuciași, izare potențialul dava debuli. Martiva da, se va amtina. Tkveni chenishnaro, ai ramukhdeba ikamde, kabatoni Mariam, tkven geunebit ese. Tkveni chenishnas. Tavari magashia ro, ra khdeba sanam es maregulirebul organo sheikneba. Ekhsi tve, chven vaqtent khakhis atasobit adamianis chatrevas azarto tamashobshi. Ai es gvatsokhebs chven da. Gasagebi. Esegi imis natsvat ro zan guldasetqot ro rekomendashi atsere ro kanonis akhsulebaze unda qopiligo tavari Satauri ro avigot, am moplevis ra, ratia satauri. Satauri aris ro arasuntsvanebshi da mozartebshi gamoçvevebi, gamoçvevo ari ro reklama midis. Isegi mtavari rekomendatsia ro ikunda chatseriliqo ro dges katastrofuli situatsia da rashits vetakhvebit chven moplevas ro dges ari katastrofuli situatsia chven mash vetakhvebit. Magram ez rekomendatsiashi agara isakha da. Ki, ro davasrulo tkveni kitkva to she. Ai davasrulo. 10 tsami tu sheileva ro davasrulo. Isegi თქვენ დაუგზავნოთ ამ რეკომენდაციას და რეკომენდაციას ვინ წაიკითხავს? აიკითხავენ ბოლოში რომ ახალი ორგანო შევქოთ, მაგრამ თავარი რომ დღეს კანონის ახსნა არ ხდება, ეს ჰაერში დარჩა. კეთილი, გასაგები. გასაგებია. თქვენ სხვა არ ქონდათ პოზიცია. Კეთილი. Მე ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანი განხილვები იყო, ყველას მიეცა საშუალება რომ თავისი აზრი დაეფიქსირებინა, თუმცა ერთი დაზუსტებაც საჭირო არის. Მე ვფიქრობ ეს არის თემატური მოკვლევის ანგარიში, რომელიც წარედგინება კომიტეტს. Შესაბამისად, აქამდე მათ შორის ყველას ჰქონდა საშუალება, რომ ამ თემატურ მოკვლევაში ჩართულიყო, თავისი პოზიცია დაეფიქსირებინა, კითხვარიც იყო დაგზავნილი ამასთან დაკავშირებით, ასევე იყო ზეპირი მოსმენის ეტაპიც. Წარმოდგენილია ინფორმით, რომლითაც წარმოდგენილი არის. Მე მინდა რომ კიდევ ერთხელ მადლობა გამოვხატო კომიტეტის აპარატის მიმართ. Ეს კარგად ვიცით, რომ ჯერ კიდე სპორტის კომიტეტთან ერთად, როდესაც იყო ახალგაზრდული საქმეები, ამ კომიტეტის ინიციატივით ბატონი გივი მიქანაძის და ანატოლი თქვენი ხელმძღვანელობით დაინიცირდა და მადლობა გუგას დეტალური მუშაობისთვის. Ამ თემატურ მოკვლევაზე ჩვენ როგორც საკონსულტაციო საბჭოს, ისე რა თქმა უნდა კომიტეტის ზედამხედველობის ნაწილში გავაგრძელებთ ამ რეკომენდაციების შესრულების ანალიზს. Მინდა მადლობა გითხრათ დღეს მობრძანებისთვის. Ეს დოკუმენტი, რომელიც ანგარიშის ფორმით არის წარმოდგენილი, ცნობათ მივიღოთ და დღევანდელი კომიტეტის ხდომა დავხუროთ. Დიდი მადლობა.